მშვიდობისა, საქმიანი ვიწყებს 16 მარტის დილას და პირველზე BMG-ს გუნდის წევრებთან ერთად. პრემიერ-მინისტრის დავალებით შექმნილია ქვეყანაში სურსათის მარაგების და ფასების რეგულაციის სამუშაო ჯგუფი, რომელსაც ვიცე-პრემიერი მაია ცქიტიშვილი ხელმძღვანელობს. გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროში გამართულ შეხვედრას ლევან დავითაშვილის ხელმძღვანელობით მსხვილი სასურსათო ქსელების იმპორტიორების და დისტრიბუტორთა კომპანიების წარმომადგენლები გუშინ დაესწრნენ. ქვეყანაში კორონავირუსის გავრცელების საშუალების გამო დაწესებული შეზღუდვების მიუხედავად სურსათის დეფიციტის საფრთხე არ არსებობს. გერმანიაში საქართველოს ერთ მოქალაქეს COVID-19 ინფექცია დაუდასტურდა. ცხადი ამ ამბავსაც მოვიკითხავთ სიახლეებსა სხვა დანარჩენ თემებზე. პარტნიორი ქვეყნის მორიგი დახმარების პროგრამაზეც მოგიყვებით საინტერესო დეტალებს. გერმანიის ელჩი საქართველოში საქმიანი დილის ეთერში შემოგვიერთდება. განათლების სისტემას სხვა ბევრ სექტორთან ერთად თუ დისტანციურ მუშაობაზე გადაწყობის შესაძლებლობა აქვს. ზოგიერთი სფერო თეორიულადაც კი შეუძლებელია, რომ გამკაცრებული პირობების ფონზე ვითარებას მოერგოს ან სტრატეგია შეცვალოს. ასეთია ავიაცია, რომელმაც მილიონობით ზარალი მთელ მსოფლიოში უკვე აჩვენა. გაუქმებული თუ შეჩერებული ფრენების განრიგი კი ყოველდღიურად ახლდება. კორონავირუსი და ავიაცია. გიორგი მოლოდინაშვილის საავიაციო საკონსულტაციო ჯგუფის ხელმძღვანელი, ლევან კარანაძე სამოქალაქო ავიაციის სააგენტოს დირექტორს უმასპინძლებს დღეს სტუდიაში. კორონავირუსის გამო ბანკებისა და მთავრობის ერთობლივი მუშაობის შედეგად შემოთავაზებული სამთვიანი საშეღავათე პერიოდი მათთვის, ვისაც სასესხო ვალდებულებები აქვს, ჯერ ერთსულოვანი აღტაცების და მალევე კრიტიკის მიზეზი გახდა. იყო არარეალური მოთხოვნებიც, მათ შორის COVID-19 საფუძველზე სრულად საბანკო ვალდებულებების გაუქმებისა. საქმიანად განვიხილავთ საკითხს დავით კლდიაშვილთან და ეროვნული ბანკის მომხმარებელთა უფლებების დაცვის და ფინანსური განათლების დეპარტამენტის უფროსთან ლაშა გზირიშვილთან ერთად. ჩინეთი კორონავირუსის გამო ქვეყნის შიგნით გადაადგილებაზე დაწესებულ შეზღუდვებს აუქმებს. ბოლო 24 საათში ქვეყანაში ვირუსის მხოლოდ 20 ახალი შემთხვევა დაფიქსირდა. ახალი შემთხვევები ქვეყნის მასშტაბით აღარ ვრცელდება, უმეტესი შემთხვევები საერთაშორისო მგზავრებშია. ამბობს ჩინეთის მთავრობა, გადაადგილება აღდგენილია ქვეყნის შიგნით და ჩაკეტილი 1119 გზიდან მოძრაობა მხოლოდ 2 გზატკეცილზეა ამ დროისათვის შეჩერებული. ეს უკვე ოფიციალური ამბავია, ძალიან მალე გვეყოლება ორი გამოჯანმრთელებული პაციენტი, მიუხედავად იმისა, რომ პირველ პაციენტს პირველადი ტესტირების განმეორებითი შედეგი ძალიან სუსტი დაინფიცირებით გამოუვლინდა. ბევრი ფინიშამდე ნამდვილად არ გვაკლია. მოვლენებს მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაცია მაინც გაუსწრო და საქართველოს გრაფაში მითითებულია, რომ ერთი ადამიანი გამოჯანმრთელდა. საქართველოში ამ დროისათვის 33 ინფიცირებული პაციენტია იდენტიფიცირებული. მადლობა ყველას ამ დღეებში ქართულ ექიმებს, დისტრიბუტორებს, მაღაზიებს, კონსულტანტებს და მოლარებს, ბენზინგასამართის სადგურების ოპერატორებს, ყველას, ვინც ეკონომიკის ფერხულშია ჩართული, დანარჩენი ამბებისათვის კი ვიწყებთ საქმიან დილას. და ყველას უნდა გახსოვდეთ, რომ დილა უნდა იყოს საქმიანი. დილა მშვიდობისა, ანა ლაპიაშვილთან ერთად მოგესალმებით და ვიწყებთ 16 მარტის საქმიან დილას. ვიწყებთ ჩინეთიდან, ჩინეთის ყველაზე ავტორიტეტული და უძველესი საინფორმაციო სააგენტო სინხუა. დიახ, შაბათ საღამოსკენ ავრცელებს ის ინფორმაციას, რომ ჩინეთში ყველაზე ხანში შესული დაინფიცირებული გაწერეს საავადმყოფოდან 100 წლის პაციენტი დედათა და ბავშვთა ჰოსპიტალიდან 13 დღიანი მკურნალობის შემდეგ გაეწერა, რაც მიმდინარე სტატისტიკით და სამედიცინო ისტორიების მიმდინარე წარმოებით COVID-19-ის ყველაზე ხანდაზმული პაციენტის გამოჯანმრთელების დაფიქსირების ფაქტია. პაციენტი იმ 80 დავირუსებულთა შორის იყო, რომელიც COVID-19-ის განკურნების დასტურით აი საავადმყოფოდან გაეწერა, რომელიც კორონავირუსის სამშობლოში, ანუ უჰანში, ანუ ჰუბეის პროვინციაში მდებარობს. იმ კონკრეტული საავადმყოფოდან მხოლოდ შაბათ დღეს 80 ადამიანი გაწერეს. 1920 წლის თებერვალში დაბადებულმა პაციენტმა გამოჯანმრთელება აღნიშნა თავისი 100 წლის თავი სწორედ კლინიკაში და სინჰუაზე დაყრდნობით ექიმები გვაჩვენებენ იმ ოფიციალურ ცნობებს და ფოტოებს მისი გამოჯანმრთელებისა, ასევე ადასტურებენ, რომ პაციენტის კორონავირუსით დაინფიცირებას ართულებდა თამდევი გულსისძახვა და ქრონიკული დაავადებები ალცგეიმერთან ერთად. ვერთო შემოშველი იმ კაცს. და ვციტირებ ჩინელ ექიმებს, სხვადასხვა ტრადიციული ჩინური მედიცინის კორონავირუსის საწინააღმდეგო კურსის და პლაზმური თერაპიის წყალობით, იმედია ინგლისურადაც სწორად თარგმნე. თუ არა და ეხლა პაციენტული ექიმები გამისორებენ, ვიცი ამ დროს ჭარბად გვიყურებენ. მოკლედ ეს ბიძიაბაბუა ჯანზეა და გაწერილია როგორც ჯამთელი და მოქმედი.
კორონავირუსის გამო საზოგადოება სააღდგომო მესას და აღდგომასთან დაკავშირებულ სხვა აღონიზიებებს ვერ დაესწრება. ეს არის ვატიკანის განცხადება, როგორც CNN-ი იუწყება მორწმუნეებს არც ტრადიციულ ფეხების გამბანის რიტუალის დასწრებაზე საშუალება მიეცემათ. ისინი ვერც კოლიზეუმში, ეგრეთ წოდებული ჯვრის გზის რიტუალს დაესწრებიან და ვერც ბზობას. გარდა ამისა, ოთხშაბათობით რომის პაპი ფრანცისკე საკუთარ მიმართვას საზოგადოებისადმი 15 აპრილამდე და ეს დადასტურებულია ონლაინ რეჟიმში ჩაატარებს. ჯერ კიდევ შაბათს საქართველოს საპატრიარქომ გაავრცელა განცხადება, რომელშიც საქართველოს ეკლესიაც მოუწოდებს რევს თავი შეიკავონ საზღვარგარეთ წასვლისგან, მათ შორის მოსალოცად და ურჩევენ ყველას უკიდურესი აუცილებლობის გარდა ნუ გაემგზავრებიან საქართველოდან, ხოლო გაზრდილი რისკის ქვეყნიდან ჩამოსულებმა განსაკუთრებით უნდა დაიცვან იზოლაციის წესები. პასუხისმგებლობით მოექცნენ მათაც, რომელნიც გრიპით ან გრიპის მსგავსი ვირუსით არიან დაავადებულნი და დარჩნენ სახლებში. სურვილის შემთხვევაში მათ მოძღვარი ბინაზე აზიარებს. ამავე განცხადებით ცნობილი გახდა, რომ ქვეყანაში კორონავირუსის გავრცელების გამო ზიარების შემდგომ პროცედურაში ერთჯერადი ან საკუთარი ჭიქის გამოყენება იქნება შესაძლებელი. ანუ ღვთისმსახურება ტაძრებში აღევლინება ჩვეულებრივი წესი, თუმცა დასაშვებად მიიჩნევს საქართველოს საპატრიარქო, რომ ზიარების შემდგომი სასმელის, ანუ სიტყვების მიღება მოხდეს საკუთარი ან ერთჯერადი ჭიქებით. სხვათა შორის საპატრიარქოს ეს განცხადება გავრცელდა მანამდე იყო ერთ-ერთი ქართველი სასულიერო პირის არქიმანდრიტი იოანე ხელაიას რომის სამრევლოს წინამძღვრის დასავლეთ ევროპის ეპარქიიდან ძალიან საინტერესო ვიდეო, რომელიც ახლა სურს შემოგთავაზოთ შუაგულ რომიდან. სამები ჩემო საყვარელო მეგობრებო. ახლა მიემგზავრები აუცილებელი საქმისთვის და აი ამ ყოველი მგზავრობისთვის აუცილებელია კონდეს დამადასტურებული საბუთი, რომ შენი მოძრაობა არის მიზა შეწოლილი. ვითარება არის ძალიან დაძაბული და გთხოვთ ჩემო საყვარელო ქართველო თანამემამულეო, ყველანი დარჩით სახლში, ნურავი ნუ გამოხვალთ, თუ რამე დაგჭიდათ, გზად ვარ რომ მოგემსახუროთ, გზად ვარ მოგიტანოთ წამლები, გზად ვარ მოგიტანოთ საკვები, ისე რომ თქვენ სამსახურში ვარ და ძალიან გთხოვთ მიხედოთ თქვენ თავს, პირველ რიგში თქვენ ჯანმრთელობას. ღმერთმა დალოცოს ჩვენი ქვეყანა საქართველო, ღმერთმა დალოცოს იტალია და მთელი სამყარო. ყველაფერი კარგად იქნება ღვთის წყალობით. მამაო ჯანზე და მაგრად ყავდეს იტალიაში და აქ ყოფებით ყველანი, სადაც სრულად დაფიქსირებულია როგორც კორონავირუსის ახალი კერა, ანუ იტალია, საკმაოდ მძიმე სტატისტიკა არის ამ ქვეყანაში, რომელიც ეკონომიკით და კონკრეტული ჯანდაცვის სისტემებით გამორჩეულია მსოფლიოში. ბოლო მონაცემებით იტალიაში 21147 შემთხვევა ფიქსირდება, ეს ჩვენ გვაქვს დაფიქსირებული გუშინდელი დღის მდგომარეობით. ამ დროისთვის კი იტალიაში არის დაფიქსირებული უკვე 25000-მდე შემთხვევა, დიახ, 24747, რასაც ლაივ რეჟიმში ვიღებთ. და მათ შორის არის საუბარი 3000, რომელიც ბოლო 24 საათიანში გამოვლინდა. ეს CNN-ის გუშინდელი ინფორმაცია, კვირაშუა დღის დადასტურებული, თუმცა როგორც ახლა გითხარით, იტალიაში ამ დროისთვის 25000-მდე დაინფიცირებულია. სტატისტიკის მიხედვით COVID-19-ის გავრცელებით იტალია მსოფლიოში მეორე ადგილზეა, თუმცა ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაცია იტალიას დიდი ხანია ასახელებს უკვე როგორც კორონავირუსის გავრცელების ახალ კერას მსოფლიოში, იმ ფონზე, რომ ჩინეთში და სამხრეთ კორეაში ცალსახად გაუმჯობესებული მაჩვენებლებია. რაც შეეხება სხვა ქვეყნებს, ამ დროისთვის ჯამურად კორონავირუსით დაინფიცირებულთა რაოდენობა 179605 შემთხვევა არის. ეს ამ დილისთვის გავაახლეთ. ვირუსით გარდაცვლილი არის 5393 ადამიანი. ჩინეთში ახალი დაავადებულთა რიცხვი სულ უფრო მცირდება და ბოლო მონაცემებით 91048-ს აღწევს. იტალიის შემდეგ დაავადებულთა რაოდენობის მიხედვით მესამე ადგილზე არის ირანი, სადაც კორონავირუსით 12700 ადამიანი არის ინფიცირებული. მათი რაოდენობა ამ დილის მდგომარეობით უკვე 14000 აღწევს,
13.928 ამ დროისთვის შეგახსენებთ რომ საქართველოში COVID-19-ის ამ დრომდე 33 ადამიანს დაუდასტურდა ეპიდემიოლოგები და ამ რთულ ვითარებაში თემაზე გამოყოფილი სპიკერები მოგვიწოდებენ მაქსიმალურად დავიცვათ თვითიზოლაციის რეჟიმი მათ შორის საქართველოს ფარგლებში რათა არ გავხდეთ მესამეული გადაცემის ობიექტი მსხვერპლი თუ თავად კერაც რაც ნიშნავს რომ ყველა აქტივობა მაქსიმალურად დისტანციურად უნდა გავაკეთოთ არც თუ უსაფუძვლოდ მთავრობა და შესაბამისი საკოორდინაციო საბჭო არ მიიჩნევს ამ ეტაპზე საჭიროდ გამოცხადდეს საგანგებო ვითარება მთავრობამ პარასკევს პირველადი ანუ ამ ეტაპზე გარანტირებული ეკონომიკის სტიმულირების გეგმა წარმოადგინა ეს გეგმა არის არსებული ვითარების გათვალისწინებით მაქსიმალურად ფრთხილი, მოზუმილი და დაბალანსებული. არსებულ ვითარებაში გულისხმობა ლარის ტურბულენცს, რომელიც გასული დღეების გაუფასურების ფონზე აუცილებლად დაიწყებს გამყარებას დღეს და ამის წინაპირობები ბოლო 2 დღეა გამოჩნდა, თუმცა მთავრობას მოუწევს ხვალ, ანუ სამშაბათს დაარწმუნოს სავალუტო ფონდი ბიუჯეტის დეფიციტის გაზრდის აუცილებლობაში, რაც მას მეტ თავისუფლებას მისცემს განკარგოს დამატებითი თანხები. გეგმა, რომელიც გიორგი გახარიამ და მისმა კაბინეტმა წარმოადგინეს, როგორც გითხარით, არის დაბალანსებული ამ ეტაპზე და ის არ ითვალისწინებს დამატებით ხარჯებს, რაც დააწევოდა ლარს, რომელიც რთულ ვითარებაშია და ერთადერთი, რაც მას არსებულ ვითარებაში უმაგრებს ზურგს, მიმდინარე ვითარებას გულისხმობს, ნავთობპროდუქტებზე შემცირებული ფასებია მსოფლიოში, რომელიც ჩემი აზრით და პროგნოზით მარტის ბოლოდან ან აპრილის დასაწყისიდან აისახება, ანუ შემცირდება ფასი ქართველი მომხმარებლებისთვის. რაც კარგია ჩვენი ეკონომიკისთვის, რადგან ნაკლებ ფულს დავხარჯავთ ნავთობპროდუქტების იმპორტისთვის. ის ერთი კითხვა მაქვს. მათთვის, ვინც პანიკამ მოიცვა და დაიწყო სუპერმარკეტებში სხვადასხვა პროდუქტების მასიური შეძენა, განსაკუთრებით ტუალეტის ქაღალდზეა საუბარი, რომელსაც იმედია ყველა დანიშნულებისამებრ იყენებს. ბენზინზე ან დიზელზე მომარაგებაზე კანისტრებით რატომ არ გიფიქრიათ ან რატომ არ არის ესეთი პანიკური შისები ამ ვითარებასთან დაკავშირებით. ანუ სწორადაც გიფიქრიათ, გაქვთ იმედი და რწმენა რომ ბენზინი და დიზელი ამ ქვეყანაში არ გამოილევა. რომელსაც ასევე არ ვაწარმოებთ და მაშინ მაინტერესებს, როცა დიარეა ან ჩვენებურად ფაღარათი არ ახლავს არც ამ და არც სხვა მოქმედ ვირუსებს, სად მიგაქვთ ამდენი ტუალეტის ქაღალდი, ან ის რარიტეტული კონსერვები და რისთვის ვაკეთებთ, ან აკეთებთ ამას ესეთ მარაგებს 21 საუკუნეში. მე ამის ყველაფრის ახსნა ნამდვილად მაქვს, რომ ეს ის რეფლექსია, რომელსაც მომხმარებელი პანიკის ფონზე გამოიმუშავებს და საქართველოს არ არის გამონაკლისი სხვა ქვეყნებს შორის. თუმცა მართლა აქვს ყველაფერს საზღვარი, მათ შორის იმ სპეკულაციებს და პერიოდულად კორონო რეიტინგების მადევართ, რომლებიც წამოიჩიდნენ ამ ბოლო დროს ტრადიციული უსაქმურობის ფონზე, რომელსაც პერიოდულად თვით თუ იზოლაციას არქმევენ და თავისი ბრიყული იდეების ტირაჟირებას სოციალური მედიის საშუალებით ახდენენ. ამ ადამიანების ეგრეთ წოდებულ სოციალურ ქსელებში დასაქმებულთა ვითომ ექსპერტების და სხვათა მოსაზრებების უდიდესი ნაწილი არათუ მცდარია, არამედ ხშირად დანაშაულებრივიც და ეს ეხება ფოტოების გავრცელებას სუპერმარკეტებიდან თუ სხვა დეტალებს. გააქვთ კითხვები ბანკებთან, მაგალითად, რომელთა უდიდესმა ნაწილმა მინიმუმ 3 თვით გადაავა და თქვენი მიმდინარე გადასახდელები. აიღეთ ტელეფონი დღეს დილიდან და დაუკავშირდით ბანკს. მიიღეთ აუნწურავი ინფორმაცია თუ როგორ უნდა იმოქმედოთ ან დაელოდეთ და ზუსტად 10 საათზე დათო კლდიაშვილი ეროვნული ბანკის წარმომადგენელთან ერთად აგიხსნით ყველაფერს. გააქვთ კითხვები ონლაინ სწავლებასთან დაკავშირებით. აქაც მოქმედებს შესაბამისი ცხელი ხაზი სამინისტროსთან და ყველა სასწავლებელი, რომელთა დიდ ნაწილს უწევს დანერგოს ონლაინ სწავლება ფაქტიურად ონლაინ ვითარებაში, გაგცემთ პასუხს. იქნება ეს სწავლება ისეთივე გამართული, მაგალითად, როგორც ჰარვარდში ან MIT-შია, ცხადია არა. რადგან საქართველოს ცალკეული შემთხვევების გარდა ამის გამოცდილება ონლაინ სწავლებისა კორონავირუსამდე მასიურად არ ქონია და მხოლოდ ეხლა ფორსმაჟორულად ვცდილობ დავამკვიდროთ ეს სიახლეც, რომ ბავშვები არ გადაგვიგიჟდნენ სახლებში ჩვენი ჩათვლით და სწავლასაც არ მოსწდნენ. ხაზია საგარეო საქმეთა სამინისტროს და აქვეყნებს ვითარებებს საზღვარგარეთ, ხაზია აეროპორტი და რკინიგზა. ტავჯორჯია შეგიძლიათ მიმართოთ ნებისმიერ დროს და გეტყვიან სიახლეებს, როგორ ხდება გადადება ცალკეული რეისებისა და რა ემატება მას. გაქვთ კიდევ დამატებითი კითხვები, დაელოდეთ დღეს გიორგი მოლოდინაშვილის საუბრებს
ავიაციაზე, მას ლევან კარანაძე ეყოლება სტუმრებს და აი ამ ვითარებაში ყველაზე იოლი არის კრიტიკა. მათ შორის იმ ფონზე, რომ საქართველომ ჩვენთან ერთად უნდა დადოს ის გამორჩეული შედეგები და ეს უნდა იყოს პოზიტიური. სტატისტიკა გამოჯამთელებულთა და პრევენციული ზომების ეფექტურობა, რომელიც საქართველოს მისცემს საწინდარს, რომ დაფიქსირდეს ქვეყანა მსოფლიოში, რომელიც ყველაზე ეფექტურად ებრძვის უხილავ მტერს ვირუსის სახით და აღწევს შედეგებს. არ ვიცი, გაიგებთ თუ არა, მაგრამ ეს არის ფაქტიურად წინაპირობა იმისი, რომ საქართველოს შედარებით იოლად გამოძრეს პოსტკორონავირუსული პერიოდიდან, რომელიც ძალიან მძიმე დაისახება ეკონომიკურ ვითარებაზე მსოფლიოში და მათ შორის ჩვენთანაც. დიახ, საქართველოს რომ იყოს წარმატებული და სწრაფად დაქაჩოს კორონავირუსიდან მიღებული ზარალი, რომელიც აუცილებლად გვექნება, ამის რეცეპტი და ფრონტის ხაზი ახლა გადის ვირუსით დაინფიცირებულთა გამოჯამთელებაზე. ინფრასტრუქტურულ მზაობაზე და ლეტალური შედეგების ღმერთმა დაგვიფაროს არ ქონაზე. ეს არის რეალობა და ვისაც აქვს პრეტენზია, რომ ეს მის ეკონომიკა იმედია მიხვდება და გაიზიარებს, რომ წამიერი ვითომ პოპულარობა სოციალურ ქსელებში გაქრება ერთჩვენიერ დღეს, როგორც მაისის თოვლი და მაშინ, როცა COVID-19 მძიმე, მაგრამ მოგონებად იქნება სრულიად შეცვლილი მსოფლიოსთვის, ჩვენ არ დავივიწყებთ ამ ანტიგმირებს, რომლებიც დღეს გუშინ მათი მდარე პირადი რეპუტაციის მორიგი ამაღლების მიზნით ათასგვარ სისულელეებს ატირაჟირებენ. იცით რა გქენით, მე მაგალითად ვარ ძალიან ბედნიერი, რომ თითქმის აღარ მაქვს კონტაქტი ეგრეთ წოდებულ მოლოპარაკე თავტანებთან, იქნება ეს ხელისუფლების თუ ოპოზიციის წარმომადგენლებთან. ეკონომიკაზე ვსაუბრობ, ცხადია. ან თავად გამშორდნენ, ან მადლობა ღმერთს ვნახე დრო და მივაშალე იმ სიიდან და იცით რატომ არანაირი სხვაობა ამ ადამიანებს და მათ, ვინც ფიზიკურად არიან კორონავირუსის გამავრცელებლები, არ არსებობს. სიმძიმით და შედეგებით კაცმა არ იცის, რომელს უფრო მეტი ზიანი მოაქვს საზოგადოებისთვის, ვინც ფიზიკურად არის შესაძლო რისკი კორონავირუსის გავრცელებისა, თუ ის ტრადიციული უსაქმურები, რომელიც სახელისუფლებო თუ სხვადასხვა მნიშვნელობა არ აქვს პარტიებიდან ელიან მოწყალებას, რომ მათ საარჩევნო სიაში აღმოჩნდნენ, ან ელიან გაღებულ მოწყალებას დააურეკონ მომრავლებული სატელევიზიო გადაცემებიდან და შოუებიდან და მოიწვიონ სხვადასხვა ტელევიზიებმა, რომ მეტი ან ნაკლები ასპარეზი მისცენ საკუთარ ბრიყულ აწ უკვე მავნებლურ იდეებს. მგონი დროა ქვეყანა იცნობდეს ამ ანტიგმირებსაც, რითაც ამ პერიოდში ჩვენც აქტიურად დავკავდებით. მე ყოველ დილით არ ვზივარ საქმიან დილაში, რომ საკუთარი თავის პიარი დავკავდე. ღმერთმა დავიმფაროს, არც პოლიტიკოსი ვარ. გეტყვით ერთს, რომ დღეს საქართველოში და მთელ მსოფლიოში არის ურთულესი ვითარება და ეს ხდება იმ ფონზე, რომ ჩვენ არ გვყავს ხილული მტერი. COVID-19 არის კორონავირუსი, რომელსაც აქამდე ამ დრომდე, დღემდე არ ვიცნობდით და მის ქცევებსაც ვსწავლობთ სწორედ ამ დღეებში. ვირუსი, რომელსაც მსოფლიო უახლოეს მომავალში აჯობებს, როგორც ვაქცინის შემუშავებით და ტესტირებით, ასევე უმთავრესით გაჯანსაღებულთა რაოდენობით და პოზიტიური სტატისტიკით, ის უმძიმეს კვალს დატოვებს ეკონომიკაში და სრულად გადააწყობს მის ქცევას, მათ შორის საქმიან ურთიერთობებშიც და ყველგან და ეს ყველაფერი აისახება საქართველოზე, სადაც დღეს ყველას გმართებს მაქსიმალური სოლიდარობა და მათ შორის ყველა ღონისძიებისადმი, რომელიც ტარდება დღეს, ეს ყველაფერი ისე მიუყვეთ, რომ ზარალი იყოს მინიმალური. ჩვენ ვერ ავსდებით კორონავირუსის უმძიმე შედეგებს საქართველოს ეკონომიკაზე და დღეს უმთავრესი არის ჩვენი მოქალაქეობის ჯანმრთელობაზე ზრუნვა. როგორც აწყოში, ანუ კორონავირუსთან პრევენციული ბრძოლით და აქ მსოფლიოს უნდა დაუმტკიცოთ, რომ ყველაზე მაგრები ვართ და ამის წინაპირობები არსებობს და ასევე უნდა გამჭვირთოთ და გვერდში ამოუდგეთ გადაწყვეტილებების მიმღებთ ხელისუფლებიდან იმ ვითარების შედეგების მინიმიზაციაში, რომელსაც კორონავირუსიდან გამომდინარე მძიმე შედეგებით დაეტყობა გაცილებით ვიდრე მიმდინარე ვითარებაა. დიახ, ვირუსს ექნება გაცილებით მძიმე შედეგები და ეს შედეგები არ არის ბოლომდე განჭვრეტილი. ეკონომიკის განვითარების პროგნოზებიდან გამომდინარე დღეს ვერ და არ კეთდება პროგნოზები, რადგან ეს არის სრულიად შეუძლებელი და წარმოუდგენელი. თუმცა ჩვენ გვიწევს გაუფრთხილდეთ თითოეულ სიტყვას, პარამეტრს, ციფრს, რიცხვს, რომელსაც ვაქვეყნებთ, რადგან არ მივაყენოთ გამოუსწორებელი ზიანი ეკონომიკას, რომელსაც 2008 წლის რუსეთ-საქართველოს საომარი მოვლენების შემდეგ ესეთი მძიმე დროება პირველად დაუდგა. ჩვენს ეკონომიკას ყველა შემთხვევაში დასჭირდება ფინანსური ბალიშიც და გადაზღვევად, რომლისთვისაც ყველა საშრომი გვექნება და ბოლოს არ ვარ დარწმუნებული,
რომ სწორია ამ დოზით თემის აქტუალიზაცია მაგალითად ტუალეტის ქახალზე ან კილკის კონსერვებზე დახარბებული მომხმარებლებისათვის მოხდეს სხვადასხვა თემატიკის განხილვა და ესეთი მუდმივი საჯარო შეხვედრები. სუპერმარკეტები COVID-19-ის გამო ის ცალკეული საახალწლო რეჟიმში ვაჭრობენ დღეს დაახლოებით აი ესეთი რეჟიმი აქვს და მათთვის ეს არ არის უცხო ვითარება. შესაბამისად, იმაზე მეტი ტირაჟირება სამთავრობო გავლენების ამ პროცესებზე შესაძლოა უკვე ეფექტიც მოხდეს, ამიტომ წყნარად და მშვიდად მივყვეთ არსებულ ვითარებას. და მაინც ამსგავსებაა და კავშირი კორონავირუსის გადადებას და დაინფიცირებული ფორმებს და პანიკას შორის, რომელიც ცალკეულ შედარებით დიდ სუპერმარკეტებში შეიქმნა გასულ კვირაში. დიახ, მარკეტებში, რადგან მცირე ზომის მაღაზიები წყობრად და დაგეგმილად ვაჭრობდნენ განსხვავებით შედარებით დიდი ქსელებისგან, რომელთა წარმომადგენლებმაც პრემიერ-მინისტრის საკოორდინაციო საბჭოზეც კი არიკადრეს მისვლა. საუბარია კარფურის ქსელის წარმომადგენელზე, რომელმაც გავრცელებული ინფორმაციით ეს არისო შიდა წესების, ანუ გლობალური კომპანიის დაწესებულ შიდა წესებს ეხება. ოღონდ ეს წესები ვინ გავრცელა საქართველოს იურისდიქციაზე, მე ჯერჯერობით წარმოდგენა არ მაქვს, ისე როგორც ვეხვდები, რატომ დააყენეს მხოლოდ და მხოლოდ მარკეტების წარმომადგენლები ამ თემაზე რიგრიგობით. არა და არ იყო მაგალითად კარფური, რომელიც ერთ-ერთი უმთავრესი კერა იყო პანიკისა. დიახ, პანიკისა, რომელმაც ძალიან დიდი მსგავსება აქვს ვირუსის მესამეულ გავრცელებას და გადაცემას და პროდუქტების პანიკურ შესყიდვას შორის. რა მსგავსებაა და გეტყვით ფოტოები, რომელიც ვრცელდებოდა სოციალურ ქსელში და სოციალურ მედიაში, სხვათა შორის ეს კიდევ ცალკე თემა არის. მას აქვს გაცილებით დიდი დამსახურება COVID-19-ის უფრო მძიმე გავრცელებაზე, ვიდრე მის ანალოგებს წინა წლებში, როცა სხვა ვირუსებისგან გაცილებით მძიმე და ლეტალური შედეგები ჰქონდა მთელ მსოფლიოში, მაგრამ არ იყო ისეთი აქტიური სოციმედია, როგორიც არის დღეს. ტყუილმართალის გაცილებით სწრაფად გავრცელების თვალსაზრისით. ამ ფოტოების გავრცელება არც მეტი და ნაკლები ყოველთვის წარმოადგენდა ცალკე კერას, ანუ ეგრეთ წოდებული მესამეული გადადება პანიკისა, რაც იწვევს დახლების დაცარიელებას და პანიკას თითქოს საქართველოს შესაძლოა სასურსათო-სანოვარგის გარეშე დარჩეს, რაც ისეთივე სისულელეა, არ ვიცი, წარმოდგენაც არ მაქვს. სიფრთხილე ცხადია გვმართებს არა იმაზე, რომ აღმოჩნდა, რომ საერთოდ არ გვეშინია კორონავირუსისა, თუმცა გვეშინია, რომ არ დავრჩეთ მაგალითად ტუალეტის ქაღალდის ან თევზის კონსერვის თუ სხვა რარიტეტის გარეშე, რომელიც მრავლად იყო თვეების განმავლობაში წარმოდგენილი სუპერმარკეტების, სამუზეუმო ექსპონატებისთვის და უცვლელი რეკვიზიტებით და ფასებით. ასე რომ ესეთი ვითარება გვაქვს, რომელიც კვირის განმავლობაში ხდებოდა, საკოორდინაციო საბჭო აგრძელებს მუშაობას, მათ შორის ხდება მუდმივად ქსელურ მარკეტებში და უკლებრივ ყველა დონეზე დაფიქსირებულია, რომ საკმაოდ მეტობით არის პროდუქტი, არის საკმაოდ დიდი მარაგები და ეს მარაგები არ არის მხოლოდ ამ შემთხვევაში ქსელებში, ეს მარაგები აქვს საკმაოდ ჭარბად იმპორტიორებს, რომელიც არიან დაკავებული ამ ყველა. კვირა დღე მიღმა თავისი შინაგან წესებისა, ასევე ინფორმაცია გაავრცელა კომპანია კარფურმაც, რომ რამდენიმე თვის საკმაოდ დიდი მარაგი აქვთ, როგორც ადგილობრივი სადისტრიბუციო კომპანიებიდან, ასევე იმპორტირებული პროდუქტი იქნება თაროზე, საკმარისი რაოდენობით და შენარჩუნებული ფასით, გამომდინარე აქედან მომხმარებლები მომატებული მოთხოვნის დაკმაყოფილების არანაირი საფუძველი არ გაქვთო. აქვე თუ იქვე აღნიშნავენ კიდევაც, რომ კარფურის ყველა ფილიალი განაგრძობს ოპერირებას დატვირთული, მაგრამ ჩვეულ სტაბილურ რეჟიმში, ხოლო შემდგომში რა ვითარება გვაქვს სადისტრიბუციო სექტორში, ვინ რა შეუძლებს და იგებს თუ როგორ აგებს ამ ვითარებაში და როგორია დინამიკა ციფრებში და რიცხვებში, რომელსაც Forbes-იც დაადასტურებს, ამას კიდევ დამატებით და ცალკე შემოგთავაზებთ იმ რეიტინგების სახით, რომელსაც ამ დღეებში ალბათ უკვე ხვალიდან შემოგთავაზებს BMG-ს გუნდი. კორონავირუსი იყო, რჩება და კიდევ იქნება ალბათ ბევრი დღის განმავლობაში ერთ-ერთი გამოწვევა და ისევე როგორც BMG ქართული ეკონომიკის სადარაჯოზე ამ პერიოდის განმავლობაში მოგაწვდით სანდო ინფორმაციას მიმდინარე პროცესებზე ეკონომიკაში. უნდა ვიყოთ აქტიურები, მოქმედების მიუხედავად ურთულესი ვითარება, რომელიც წინგველის კიდევ შემდეგი თვეების განმავლობაში გასული კვირის მთავარ მოვლენებს კი ჩვენმა რეპორტერებმა მოუყარეს თავი და მოდი მოვისმინოთ რა იყო კორონავირუსის გარდა მნიშვნელოვანი გასულ კვირაში. ლონგურაშვილი გვერდება გუნდის სხვა წევრებთან ერთად დილა მშვიდობისა.
დილამშვიდობისა, ანა გიორგი მივესალმები საქმიანი დილის მაყურებელს. ჩემთან ერთად იქნებიან სულ რამდენიმე წამში ანუკა ჯოხაძე და თათია ჩაფიჩაძე და სწორედ მათთან ერთად შევაჯამებ განვლილ კვირას თუ რა ხდებოდა საქართველოში და მის ეკონომიკაში და ძირითადი თემები, რომლებიც ჩვენს რუბრიკაში მოხდა და ის აქტუალური საკითხები, რომლებიც წინა კვირას ხდებოდა, იყო დაკავშირებული კორონავირუსთან. ნუ ის ანტიკრიზისული გეგმა, რომელიც მთავრობამ შეიმუშავა, ის კომერციული ბანკების გადაწყვეტილება სამთვიან საშეღავათო პერიოდზე თუ ტურიზმის სექტორში საშეღავათო გადაწყვეტილებებზე, მოკლედ ყველაფერი იყო კორონავირუსთან დაკავშირებული. შესაბამისად, ჩვენ ვერ ავწდებით აი ამ საკითხს და ანუკა ჯოხაძეს და თათია ჩაფიჩაძეს ჩავისვამ და სწორედ მათთან ერთად გავშლით აი ამ საკითხებს. მოვედი მათთან. დილა მშვიდობისა. რაღაცა პირველად ზიხარ ჩემ მანქანაში. დღეს მოწყალება გავიხე. ქვეყანაში არსებული მდგომარეობა გავიფიქრე და თათია ჩაფიჩაძე დავსვიცი. კარგი. მოდი წინა კვირა გავახსენოთ ესე რომ იყო რომ ანტიკრიზისული გეგმა წარმოადგინა მთავრობამ 6 პუნქტისგან შედგება და ჯამურად 1 მილიარდზე მეტი მობილიზება იქნება ეკონომიკაში. საუბარია როგორც ბიზნესისთვის შეღავათებზე, ასევე ტურიზმის სექტორში ჩართული კომპანიებისთვის გადასახადების შემსუბუქებას და ასევე სამომხმარებლო სესხებს თვალისწინებს ეს სამთვიანი საშეღავათო პერიოდი. ეს დაიბნა სხვათა შორის მოსახლეობა რა ხდებოდა, ვის შეეხებოდა, ვის არ შეეხებოდა და BMG ამომწურავი იყო. კი, ბანკების კიდე არაერთი ბანკი გამოვიდა ამ შეღავათებზე და ამ ინიციატივას არაერთი ბანკი. არა. კი. ხო, რაც მთავარია, ნუ სამთვიანი საშეღავათო პერიოდი აქვს ფიზიკურ პირებს, ვისაც სესხი აქვს საქართველოში მოქმედ კომერციულ ბანკებში. გასულ კვირაზე თუ ვლაპარაკობთ, ერთ-ერთი ყველაზე ტრაგიკული და მძიმე იყო ლარის კურსის ამბავი, ფაქტობრივად 20 თეთრით გაუფასურდა, თითქმის 20 თეთრით ორშაბათინა პარასკევში ვაჭრობის შედეგად და თითქმის 3 ღირს ფაქტობრივად არაფერი აღარ აშორებს ოფიციალური კურსით 2.99 და 20. თუმცა ხო, ეს კვირაც გამოწვევა იქნება, ესე რომ ვთქვათ, ლარისთვის და ჩვენც მეუყვებით კი. ტრადიციულად ვაშუქებთ. კარგი, კიდე კორონავირუსი აი რა შეიძლება რომ გავხსენება და ფრენებამდე მოდი იცი რა ვთქვათ, რომ მაყურებელი დავამშვიდოთ დილიდან. ხო, აუცილებელი ურიკების გავსება. არ არის აუცილებელი. ხო, აი ის სურათები კიდე არსებობს არ გვეუქრება არანაირი დეფიციტი, იმიტომ რომ ამაზე კომენტარი არაერთხელ გაკეთეთ. კი, ნათია თურნავას შეხვდა სავაჭრო ობიექტების წარმომადგენლები და თქვენს რომ არანაირი მარაგის დეფიციტი და მომარაგებაში საშიშროება არ არსებობს. არსებობს. გვეშინოდეს. არ უნდა ვიყოთ მშვიდად ამიმართულებით. კი. და მარაგები არ მოიჩევიათ. რამდენიმე თვის მარაგია და რამდენიმე საბაჟოზია, უკვე რამდენიმე თვის მოკლედ არავითარი ამ მხრივ პრობლემები არ არის. ტონობით მოკლედ სუპერმარკეტებიდან გამოტანა შეძლოთ ყიდვა და ეკონომიკა მუშაობდეს ისე რომ საშუალება იყოს ამ ყველაფრის შეწესს. არ მგონია დეფიციტი. კარგი, რა ხდებოდა ფრენებზე? რადგან ჩაგვეჭერი. გასულ კვირას სტატისტიკა განაახლა აეროპორტების გაერთიანებამ და გასული წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით მგზავრთა ნაკადი შემცირებული 4%-ით, რეისების რაოდენობა კი 11%-ით შემცირებული. ნუ ეს მოსალოდნელიც იყო. მოსალოდნელი იყო, იმიტომ რომ ფრენები გარკვეული მიმართულებით, როგორც იცით, გასულ კვირას მთავრობის გადაწყვეტილებით შეჩერდა. ნუ ეს რა თქმა უნდა რისკის ქვეყნებს ეხებოდა. ნუ მათ შორის იყო იტალია, ირანი, ჩინეთი და ასე შემდეგ. და ასევე ვიზიარმა და რაინერმა ასე ვთქვათ თავის სტილი პასუხისმგებლობა აიღო და რაინერის შემთხვევაში 8 აპრილამდე შეწყდა იტალიის მიმართულებით ფრენები, ხოლო ვიზიარის შემთხვევაში 3 აპრილამდე არის შეწყვეტილი ფრენები საფრანგეთის, იტალიის, ავსტრიის მიმართულებით. როგორც ჩვენი გადასახედიდან და ასევე კომპანიების გადასახედიდანაც ყოველდღიურ აი ამ ვითარებებზეა დამოკიდებული რა და როგორ იქნება, ხო, ისეთი გადაწყვეტილება, რომელიც შესაძლოა თავარი და მნიშვნელოვანი თემა ეხებოდა დისტანციურ მუშაობაზე, სწავლებაზე გადასვლაზე. რაღაც მომენტში შეიძლება დადებითადაც გამოწვევად მივიღოთ ეს ყველაფერი. ხოთა შორის ახლა სიახლე არც არ იქნებოდა რომ მზად ნამდვილად ვერ იქნებოდით ამისთვის და გაგებით უნდა მოვკიდებოდით, მაგრამ სხვა ქვეყნებისგან განსხვავებით. შეგვიძლია რა ეს 21 საუკუნის რეალურად ტექნოლოგიების მთელი მსოფლიო ჩვენ ამდენად შეგვიძლია ეს ყველაფერი დისტანციურ რეჟიმში გავაკეთოთ, სწავლება განხორციელდეს და ასე შემდეგ. ბევრმა სკოლამ დაიწყო. ამიტომ დადებითად შევხედოთ, იმიტომ რომ ძალიან დიდ გამოცდილებას ავიღებ, დარწმუნებული ვარ ამ რაღაც გამოწვევიდან. გავუმკლავდეთ ამ ყველაფერს. ჩვენ ხა ჯერ არა დისტანციურად წავიდეთ ეთერში, შევუერთდეთ ბევრი საინტერესო თემა გვექნება თქვენ. კი, დისტანციურ სწავლებაზე ვისაუბრებ სხვათა შორის და განათლების სამინისტროს გეგმებზე ამ კუთხით რას და როგორ გეგმავს. კი, 10 საათში დაელოდეთ ანუკას ოღონდ სტუდიიდან უკვე. ასე რომ დროებით და იმედს ვიქონიებ რომ 7 და წარმატებული კვირა გვექნება ყველას.
TV პირველი თანამგზავრზე. სატელიტური მაუწყებლობის ყველაზე თანამედროვე DVB-S2 სტანდარტის MPEG-4 ფორმატში. თანამგზავრი Azerspay 1, აღმოსავლეთის 46 გრადუსი, სიხშირე 11094 MHz, პოლარიზაცია ჰორიზონტალური, სიმბოლური სიჩქარე 30000 კილობიტი წამში, შესწორების კოდი 5/6. TV პირველი, საქართველოში და მსოფლიოში. ჩვენ ვართ იქ, სადაც დუხს მოვლენები. სადაც ამბავს არ აქვს მხოლოდ ერთი მხარე. ჩვენ ვართ რეალური ცხოვრების შუაგულში და ვიცით თავისუფლების. პრემიერ-მინისტრის დავალებით შექმნილია ქვეყანაში სურსათის მარაგებსა და ფასების რეგულაციის სამუშაო ჯგუფი, რომელსაც ვიცე-პრემიერი ხელმძღვანელობს. უწყობის ინფორმაციით გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტროში გამართულ შეხვედრას ლევან დავითაშვილის ხელმძღვანელობით მსხვილი სასურსათო ქსელების იმპორტიორებისა და დისტრიბუტორი კომპანიების წარმომადგენლები დაესწრნენ და მათი ინფორმაციით სურსათის მარაგები ამ დროისათვის ქვეყანაში საკმარისია. კორონავირუსის გავრცელების საშუალების გამო დაწესებული შეზღუდვების მიუხედავად დეფიციტის საფრთხე არ არსებობს, ამბობენ სხვა სუპერმარკეტების წარმომადგენლები. საქართველოს საქმეთა სამინისტრო საქართველოს მიმართულებით საერთაშორისო ფრენების განრიგს აქვეყნებს და უწყობის მიერ გავრცელებულ განცხადებაში აღნიშნულია, რომ მსოფლიო მასშტაბით კორონავირუსის გავრცელების სწრაფი დინამიკის გათვალისწინებით მსოფლიოს სხვადასხვა სახელმწიფოები და სატრანსპორტო კომპანიები იღებენ გადაწყვეტილებას საერთაშორისო მგზავრებისათვის და უცხო ქვეყნის მოქალაქეებისათვის შეზღუდვების დაწესების შესახებ. საქართველოს წითელი ჯვრის საზოგადოება აქტიურად განაგრძობს მოხალისეთა მობილიზებას ახალი ვირუსის გავრცელების რისკის შესამცირებლად, მოსახლეობის ინფორმირებულობისათვის და პრევენციული ზომების გასატარებლად. ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტის ინფორმაციით COVID-19 გავრცელების პრევენციისათვის ვიზიარი 2020 წლის 3 აპრილამდე აეროპორტიდან ფრენებს აჩერებს ავსტრიის, საფრანგეთის, გერმანიის და ესპანეთის მიმართულებით. ბიზნეს ასოციაცია პრემიერ-მინისტრის მიერ დაანონსებულ ეკონომიკის სტიმულირების გეგმასთან დაკავშირებით ავრცელებს განცხადებას და აღნიშნავენ, რომ ბოლო დღეების განმავლობაში მთავრობასა და ბიზნეს შორის ინტენსიური კომუნიკაცია მიმდინარეობდა იმ მიზნით, რომ შესაბამისი გადაწყვეტილებების მიღებამდე მთავრობას ჰქონოდა სრულყოფილი ინფორმაცია კონკრეტული მომენტისათვის ბიზნესის წინაშე არსებული გამოწვევების შესახებ. ეროვნული ბანკი კი მოსახლეობას ნაღდი ფულის გამოყენებისას ჰიგიენის რეკომენდირებული ნორმების დაცვისკენ მოუწოდებს. სების ინფორმაციით, მიმოქცევიდან შემოსული ლარის ფულის ნიშნები საკასო ცენტრში განთავსდება და შეინახება ცალკე სპეციალურად გამოყოფილ ადგილას 14 დღის განმავლობაში და მათი გაცემა მხოლოდ ამ პერიოდის გასვლის შემდეგ მოხდება. კიდევ ერთხელ მოგესალმებით და განახლებული ინფორმაციით მინდა რომ დავიწყოთ ჩვენ დღევანდელი საქმიანი დილის ეს ნაწილი. თვალი ალუბალი გუდაურიდან ავრცელებს განცხადებას, რომელშიც აღნიშნული არის, რომ მათ მიიღეს საქართველოს ჯანდაცვის შესაბამისი უწყებების მხრიდან ინფორმაცია, რომ 6 ტურისტი ჩეხეთის რესპუბლიკიდან, რომელიც მათთან 4 მარტს იმყოფებოდნენ, მათ ნაწილს დაუდასტურდათ კორონავირუსი და შესაბამისად თვალი ალუბალი ყველა სტუმარს მოუწოდებს, რომ ვინც ამ დღის შემდეგ იმყოფებოდა მათთან სტუმრად, იყვნენ ყურადღებით, იყვნენ თვითიზოლაციაში, გაიარონ ყველა შემოწმება შესაძლო სიმპტომების გამოვლენის შემთხვევაში, აცხადებენ იმასაც, რომ მათი სტაფი, რომელიც მუშაობდა ამ შესაბამისად ამ დღეების განმავლობაში, კარანტინში არის გადაყვანილი და ამ დროისათვის ახალი ვიზიტორების მიღება აქ არ ხდება. ეს ინფორმაცია მე მგონი მშვიდად მისაღები ამბავი არის, მნიშვნელოვანი და საინტერესო არის იმ მხრივ, რომ ჯერ კიდევ გვაქვს შესაძლებლობა, რომ მივყვეთ დაინფიცირებულების იმ არეალს, სადაც ისინი გადაადგილდებოდნენ, ვისთანაც შეიძლებოდა კონტაქტი ჰქონოდათ და ის წრე, რომელიც ამ დრომდე მართვით რეჟიმში არის, ანუ ეგრეთ წოდებული კლასტერები, მაქსიმალურად იყოს ცნობილი ჯანდაცვის შესაბამისი სამსახურებისათვის, რომ გავრცელება არ მოხდეს, ისე რომ მესამეული და მეოთხეული შემთხვევები გაჩნდეს ქვეყანაში აქტიურად. პასუხისმგებლიან ბიზნესებზე, მათ ნაწილზე მაინც მოგაწვით ინფორმაციას, დილიდან ამ თემაზე მინდოდა თქვენთვის მომეყოლა, მათთვის, ვისთვისაც ალბათ ერთ-ერთი ყველაზე რთული პერიოდი დგას დღეს და ვისთვისაც ყველა გადაწყვეტილება თუ გადაწყვეტილების მიუღებლობა შესაძლოა არსებობა არარსებობის ზღვარზეც გადიოდეს. კომპანიებზე, რომლებიც საკუთარი თანამშრომლების უსაფრთხოებასთან ერთად სოციალური პასუხისმგებლობის ფარგლებში ძალიან მაღალი თვითშეგნება გამოიჩინეს და იმედი მაქვს, რომ არ უსეს დაგჭირდება ისეთი კომპანიების დასახელება, როგორც ის პაატა იმნაძემ აღნიშნა,
აღინიშნა, რომლებიც თვითიზოლაციაში თუნდაც მინიმალური რისკის მატარებელ დასაქმებულებს სამსახურში გასვლას აიძულებენ. იმედი არც დაავადებათა კონტროლის ცენტრისგან გახდება სახელობითად ამაზე მითითება საჭირო და არც სხვა ვინმესგან, იმიტომ რომ ახლა ყველამ თანაბრად უნდა გაიზიაროს პასუხისმგებლობა, რომ საკუთარ ჯანმრთელობასთან ერთად მოსაფრთხილებელია ის ყველა და თითოეული ადამიანი, ვინც ჩვენს გარშემოა. მადლობა ეკუთვნის ყველას და თითოეულ კომპანიას და სასტუმროს, ვინც იზოლაციისა თუ კარანტინისათვის საკუთარი სივრცეები გამოყვეს, სადაც ქვეყნის საზღვრებს გარეთ მყოფი თუ მათთან კავშირში მყოფი ადამიანები არიან. ამ დროისათვის განთავსებულები და იმედია ყველას და თითოეულს ასევე ექნება მის პასუხისმგებლობა, რომ არ მოხვდნენ შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ იძულებით კარანტინში გადასაყვანები. ძალიან ბევრმა კომპანიამ დაგონახა ამ დღეებში სოლიდარობის ძალიან კარგი მაგალითები, რომ მათი პასუხისმგებლობა არ გადის მხოლოდ კონკრეტული ბიზნესის გამართულ საოპერაციო ნაწილზე. გუშინ მაგალითად აჭარა ჯგუფმა გაავრცელა განცხადება, რომ კორონავირუსის შემდგომი გავრცელების პრევენციის მიზნით დამატებით ზომებს იღებენ და თბილისის დასტუმროებში არსებული შიდა თავშეყრის სივრცეებში დროებით აჩერებენ მუშაობას, ღია სივრცეებში არსებული რესტორნები, მათ შორის ლოლიტაში და ასე შემდეგ გააგრძელებენ ჩვეული განრიგით ოპერირებას და ასევე მსურველებს ექნება შესაძლებლობა, რომ სხვა აპლიკაციით შეუკვეთონ კერძები ლოლიტაში, ჰოლიდეი ინ თბილისში რესტორნების მენიუებიდან და ძალიან მალე ჩამონათვალს დაემატება მათი ინფორმაციით სტამბას მენიუც, ამაზე ცოტა მოგვიანებით გაავრცელებენ კიდე ინფორმაციას. დიცენზიურად საჭირო ნივთების შესაძენად აქტიურობს ვენდუც ონლაინ სავაჭრო პლატფორმა იმ პირობებში, როცა სოციალური იზოლაცია ვირუსის გავრცელების ხელშემშლელი ფაქტორი არის და ერთ-ერთი მთავარი აქცენტი ბავშვთა კვებაზე ეკეთება, აუცილებელ ინვენტარზე აკეთებენ აქცენტს ისინიც და რაც მთავარია კომპანიის მიტანის სერვისი მთელი საქართველოს მასშტაბით მოქმედებს, რაც რიგში დგომასა და ვირუსის ასე გავრცელების რისკებს დამატებით კიდევ ამცირებს. კორონავირუსის გავრცელების თავიდან ნაცილების მიზნით ვოლტმა უკონტაქტო მიტანის ფუნქციაც აამუშავა. ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის რეკომენდაციების გათვალისწინებით გლოვომ შეკვეთის ჩაბარებისას აპლიკაციაში ხელის მოწერის ფუნქცია გათიშა და გასული კვირის ბოლოს მათივე ინფორმაციით ყველა კურიერს კომპანიამ ანტიბაქტერიული ხსნარები დაურიგა, მათ ასევე ისარგებლეს ევექსის მოძრავი კლინიკის სამედიცინო და საინფორმაციო მხარდაჭერით. დათო მაინც ადგილზე მისვლა და პროდუქტის ისე შეძენა გსურთ, კომპანიების ნაწილმა ჰიგიენის ნორმების დასაცავად ანტიბაქტერიული ხსნარები და ერთჯერადი ხელთათმანები დაახვედრა მომხმარებელს. სხვათა შორის იყო ძალიან კარგი მაგალითები, როდესაც ჰუალინგ ჯგუფმა სოციალური პასუხისმგებლობის ფარგლებში ასევე სახელმწიფო სამედიცინო ჰოლდინგს გადასცა სამედიცინო პერსონალისათვის საჭირო ბიოლოგიური უსაფრთხოების 500 სრული კომპლექტი და სასიამოვნო იყო სხვა კომპანიის მხრიდან გადაწყვეტილება იმის შესახებაც, რომ ეიზრუნათ ინფექციურში მომუშავე ადამიანების ჯანმრთელობაზე, მათ კვებაზე, მათზე ვინც თავად არიან 24 საათიან რეჟიმში სხვების ჯანმრთელობის ადარაჯოზე. ასეთებით ბევრი აღმოჩნდნენ უჯაფოს პარი, ისლანდია, ლოტო, ბაკურიანი, ძალიან ბევრი იყვნენ და შესაძლოა ყველას ვერ გავწვეთ და ჩამოვთვალოთ კიდეც. გამოჩნდნენ ადამიანები, რომლებმაც ორგანიზებულად გადაწყვიტეს დახმარებოდნენ პენსიონერებს და სხვა მოწყვლადი ჯგუფების წარმომადგენლებს იმაში, რომ მათ არ დასჭირდეთ სახლიდან გამოსვლა და აფთიაქებსა თუ მარკეტებში სიარული და ეხმარებიან ამ საჭიროების მქონე ადამიანებს, რომ თავად მიუტანონ სახლში საჭირო პროდუქტები და ინვენტარი მედიკამენტებთან ერთად. იმისთვის, რომ ხანდაზმულებისათვის არ გაიზარდოს COVID-19 დაინფიცირების რისკები, შეცვლილი არის საერთო სასადილოებში დახმარების გაწემის წესიც. თბილისის მერიის გადაწყვეტილება, რომ საზოგადოებრივ ადგილებში, თავშეყრის ადგილებში შემცირდეს შესაბამისი მობილიზება, კახაკალაძემ გააცნო მედიის საშუალებით. ორშაბათიდან უფასო სასადილოები ამ სერვისით მოსარგებლე ადამიანებს კუთვნილ საკვებს სასადილოში აღარ მიართმევენ, არამედ გაატანენ სახლში, რათა ადგილზე არ მოხდეს ბევრი ადამიანის თავშეყრა და დავიცვათ ჩვენი მოქალაქეები ვირუსის გავრცელების დამატებითი რისკებისგან. განსაკუთრებული რისკის მქონე, ქრონიკული დაავადებების მქონე ბენეფიციარებისთვის, ასევე მარტოხელა მოხუცებულებისა და თვითიზოლაციაში მყოფი ბენეფიციარებისთვის იმუშავებს დამატებითი საკვების სახლში მიტანის სერვისი. იმაქ სახლში და სახლში ვიწავ აკრედიტები და რა თქმა უნდა, იგი ჯობია. აქ არის კოდებია. აქ არის კოდები. დიდი ხანია უკვე რაც არის. კი, საკმაოდ დიდი ხანია. რაც ეს მოხდა, იმის მერე აღარ იკოდები. ახლა არ ჭავს ხალხი საჭმელს შეშინებულია და მიაქვს სახლში. კონტეინერებში უსხამთ საჭმელს და მიდიან, არ შეგდებიან. თავადაც ასუხდა. არა, ხო ხედავთ სკამებიც მივალაკეთ გვერდზე. თვითონაც მიხვდნენ ახლა რომ ეს ძალიან დიდი პასუხისმგებლობა, რომ აქ შდებოდნენ, ჭამდნენ, ერთმანეთს ელაპარაკებოდნენ. ხო აი კონტაქტშიც რომ არ იყვნენ, თუმცა მიხვდებიან რომ ეს ესეა საჭირო და არავითარი პრეტენზია არ გამოუცხადებათ პირიქით.
მოსკოვის დედაქალაქის მერმა კიდევ ერთი გადაწყვეტილების შესახებ გვამცნო საბავშვო ბაღების აღსაზრდელებს არა მალფუჭებადი პროდუქტი, რაც მათ მიმდინარე პერიოდში უნდა მიეღოთ, თუმცა არცდეგების გამო ამას ვერ ახერხებენ, დაურიგდებათ. მისივე განმარტებით პროდუქტების მიღება ბავშვების მშობლებს ხუთშაბათიდან 2 კვირაში ერთხელ შეეძლებათ. გადავწყვიტეთ, რომ ბაღებში სასწავლო პროცესის აღდგენამდე თბილისის მერიისა და საბავშვო ბაღების მართვის სააგენტოს გადაწყვეტილებით ის არა მალფუჭებადი პროდუქტები, რომლებიც მიმდინარე არდადეგების პერიოდში უნდა გამოყენებულიყო ბავშვთა კვებისთვის ბაღებში მოხმარდეს ისევ ჩვენს პატარებს. დაფასოვებული პროდუქტების პაკეტების გაცემა მოხდება 2 კვირაში ერთხელ. ჩვენი ბაღების ადმინისტრაციები თავად დაუკავშირდებიან მშობლებს და ჰიგიენის წესების დაცვით ეს არა მალფუჭებადი პროდუქტები გადაეცემათ ოჯახის წევრებს. 61,000 აღსაზრდელი გვყავს ჩვენ რეგისტრირებული ბაღებში, აქედან გამომდინარე ეს შეეხება ყველას. მოხალისეები ამ პროცესში ჩაერთვებიან და თბილისის მერის განმარტებით პროცესი, რომელიც ხუთშაბათს დაიწყება, გულისხმობს დაფასებული პროდუქტის 2 კვირაში ერთხელ გაცემას. არ ვიცი, რას უნდა შევედაროთ და შევადაროთ, მაგრამ მობილიზებამ ნაშკარად არის. ფსიქოლოგიურად ჩემზადებულები უნდა ვიყოთ გართულებებისათვის და პანიკაში არ უნდა ჩავარდეთ. მეტი პასუხისმგებლობა და სიფხიზლე კი აუცილებლად აღჭირდება. ოღონდ გჭირდება თუ არა საგანგებო მდგომარეობის გამოცხადება, ამაზე დისკუსია მაინც გრძელდება. ამ დროის მონაცემებით საქართველოში საგანგებო მდგომარეობა განსხვავებით შეერთებული შტატების, ჩეხეთის, ლატვიის, უკრაინის, ბულგარეთის, ესპანეთის და კიდევ რამდენიმე ქვეყნისა გამოცხადებული არ არის. თუმცა მოქმედებს არაერთი შეზღუდვა, მათ შორის რამდენიმე ქვეყანასთან, როგორც საჰაერო, ასევე სახმელეთო მიმოსვლისა, გაცემული არის რეკომენდაცია დისტანციურ მუშაობასთან დაკავშირებით და კიდევ არაერთი. ამავე დროს მსოფლიოში გავრცელებული ახალი კორონავირუსის პრევენციისათვის მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაცია და ადგილობრივ დონეზე პასუხისმგებელი პირები მოქალაქეებს აქტიურად მოუწოდებენ, რომ თავი შეიკავონ ხალხმრავალ ადგილებში სიარულისაგან. ბევრჯერ დაისვა კითხვა მთავრობის წევრებთან, მათ შორის მთავრობის თავმჯდომარესთან საგანგებო მდგომარეობის გამოცხადების აუცილებლობაზე და საჭიროებაზე. პასუხი კი ასეთია, თუ საჭირო იქნება საგანგებო მდგომარეობა გამოცხადება, თუმცა ამის აუცილებლობა ჯერჯერობით არ დგას. როდის შეიძლება ეს აუცილებლობა დადგეს? ამაზე ჯანდაცვის მინისტრმა თქვა, რომ მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ დაფიქსირდა ისეთი პაციენტები, რომლის დაინფიცირების წყაროს დადგენაც გაუჭირდებათ შესაბამის სამსახურებს. ერთ-ერთი მიზეზი, როცა ხელისუფლება საგანგებო მდგომარეობას აცხადებს და შეუძლია ასეთის გამოცხადება, ეპიდემიის დროს უსაფრთხოების დაცვაა. ეპიდემიის თავიდან არიდების მიზნით საქართველოს ერთ ნაწილში საგანგებო მდგომარეობა 2006 წელსაც გამოცხადდა პრეზიდენტის ბრძანების მიხედვით ფრინველის გრიპიდან თავის ასარიდებლად, მაშინ ლოკალურად ხელვაჩაურის რაიონში მოსახლეობას და საწარმოებს ფრინველი ჩამოართვეს და გაანადგურეს. გარდა ამისა მოეწყო შესაბამისი დეზობარიერები და დაწესდა სხვადასხვა შეზღუდვებით. როგორც ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის ადამიანის უფლებათა პროგრამის დირექტორი მერაბ ქართველიშვილი რადიო თავისუფლებასთან ამბობს, საგანგებო მდგომარეობა ხელისუფლებას აძლევს საშუალებას, რომ უფრო მოქნილი იყოს, რადგან იზრდება რიგი კონსტიტუციური უფლებები და მცირედი ჩამონათვალი და აღწერილობა საგერმანიკოს. რას გვაძლევს, რას ამბობს კანონი საგანგებო მდგომარეობასთან დაკავშირებით საქართველოში? საგანგებო მდგომარეობას რომელიმე ქვეყნის ნაწილში ამ მთელ ტერიტორიაზე პრემიერის წარდგინებით აცხადებს პრეზიდენტი. შემდეგ ეს დოკუმენტი პრემიერს უბრუნდება და მას აწერს ხელს. სწორედ ამ მომენტიდან აქვს ამ დოკუმენტს მოქმედების ძალა. თუმცა პროცედურული ნაწილი ამით არ სრულდება. დოკუმენტს პარლამენტმა უნდა უყაროს კენჭი. საგანგებო მდგომარეობის გამოცხადების შესახებ პრეზიდენტის ბრძანების ძალაში შესვლის შემდეგ მისი ტექსტი ცხადდება საქვეყნოდ და ის მთელი დღის განმავლობაში ყველა ხელმისაწვდომი საინფორმაციო საშუალებით გადაიცემა. გარდა ამისა, პრეზიდენტი პრემიერის წარდგინებით გამოსცემს ორგანული კანონის ძალის მქონე დოკუმენტს, ეგრეთ წოდებულ დეკრეტს და ეს დოკუმენტი ხელისუფლებას მისცემს უფლებას, რომ შეზღუდოს მოქალაქეთა კონსტიტუციური უფლებები. მაგალითად, მიზნებიდან გამომდინარე სასამართლოს გადაწყვეტილების გარეშე ადამიანების დაკავების უფლება ჩნდება, გადაადგილების აკრძალვის უფლება, შეზღუდვა პირადი სივრცის ან კომუნიკაციის საშუალებების ასევე დასაშვები იქნება. საზოგადოებრივი ჯანდაცვის შესახებ კანონის მიხედვით კი საგანგებო მდგომარეობის დროს ადამიანის იზოლაციის ან კარანტინში მოთავსების გადაწყვეტილებას უკვე შინაგან საქმეთა სამინისტრო იღებს. უწყებას იგივე ფუნქცია ეკისრება ეპიდემიისა თუ პანდემიის შემთხვევების დროსაც. პრეზიდენტის გამოცემული დეკრეტით შესაძლებელია სიტყვის თავისუფლების შეზღუდვა, კერძოდ
უბრალოდ მასობრივი ინფორმაციის საშუალებების თავისუფლებასთან დაკავშირებით კონსტიტუციური ჩანაწერის შეჩერება, გარდა ამისა, შეიძლება შეიზღუდოს საკუთრების უფლება კერძო საწარმოებს განსაკუთრებული რეჟიმი დაუწესონ და ისარგებლონ მათი ქონებით შესაბამისი ანაზღაურების გაწევის სანაცვლოდ. კანონში წერია, რომ საგანგებო მდგომარეობის მოქმედების პერიოდისთვის საწარმოების დაწესებულებებისა და ორგანიზაციების ხელმძღვანელებს უფლება აქვთ საჭიროების შემთხვევაში მუშა მოსამსახურენი მათ დაუკითხავად დროებით გადაიყვანონ ისეთ სამუშაოზე, რომელიც არ არის შრომითი ხელშეკრულებით გათვალისწინებული და საგანგებო მდგომარეობის გამოცხადება ხელისუფლებას უფლებას მისცემს მანამდე კორონავირუსით გაცემული რეკომენდაციები მეტად გაამკაცროს და სავალდებულო გახადოს. კერძოდ შემოიღოს მოხალხეთა შესვლა, შემოსვლის და გასვლის განსაკუთრებული რეჟიმი, აუგზავნონ თავიანთი საცხოვრებელი ადგილის ან სხვა ადგილსამყოფელის დატოვება სათანადო ნებართვის გარეშე, აკრძალონ კრებების, მიტინგების, ქუჩის მსვლელობების, დემონსტრაციების, აგრეთვე მასობრივი სპორტული სანახაობების და მასობრივი ღონისძიებების მოწყობა. იგივე რადიო თავისუფლებასთან საიასი იურისტი ამბობს, რომ თუ მოქალაქეთა მასობრივ შეკრებაზე აკრძალვა დაწესდება, იგივე რეგულაცია შეეხება ყველა რელიგიურ შეკრებასაც და საგანგებო მდგომარეობა ცხადდება კონკრეტული ვადით, რომლის შესახებაც საგარეო საქმეთა სამინისტრო გაერთიანებული ერების ორგანიზაციის გენერალურ მდივანს აცნობს და ვადის გასვლის შემდეგ კი ყველა მოქალაქეს ყველა კონსტიტუციური უფლებებით შესაბამისად სარგებლობა შეუძლია. იმედი არ დაგჭირდება საგანგებო მდგომარეობის გამოცხადება და შეძლებთ თავიდან ავერიდოთ ეპიდემიური ვითარება, რაც უპირველესად პასუხისმგებლიანი მოქმედებით ჰიგიენის ზომების მაქსიმალური სიზუსტით დაცვით და რეკომენდაციების შესაბამისი ქცევით შეგვიძლია რომ მოვახერხოთ. თავარია კორონა არ დაგვეცესო, ამბობს პრემიერი და აგერ ის მომენტიც. გარდა ამისა, თავარია კორონავირუსი არ დაგვეცეს და ამას როგორმე გადავიტანთ. დაცემა არ ვიცი და კორონასთან დასაპირისპირებლად აღჭურულები ვართ თუ რამე არისო, ეს უკვე პატაიმნაძე თქვა. ზარბაზნები გვაქვს, მეზარბაზნები ბევრი გვყავს. ხო, გახარიას ნამდვილად არ უმართლებს ინფრასტრუქტურის თვალსაზრისით კანცელარიაში უკვე მეორე თუ მესამე შემთხვევა არის, მათ შორის ბოლოს წინა აქამდე იყო მიკროფონთან და გახმოვანებასთან დაკავშირებული თემები, არ უჩივის არც იუმორს და მართალია თავარია კორონა არ დაგვეცეს. ისე ქართველი სამედიცინო მუშკეტერების კიდევ ბევრი ისტორიას მოგიყვებით. ეხლა ბოლოს პაატაიმნაძის შესახებ ვიდეო და მათ შორის მაგალითად ისტორია, რომელიც მანა მაჯგალაძემ გასულ კვირაში მოგვიმზადა, მას თითქმის მილიონი ნახვა აქვს უკვე. ვამზადებ სხვა ისტორიებსაც, გმირებზეც ისტორიას, მანამდე მინდა ესეთ ცოტა როგორ ვთქვა, მუსიკალური ამჩატება არ გვაწყენს, მით უმეტეს, როცა ამის საფუძველს 70 წელს გადაშორებული არაჩვეულებრივი გლორია გეინორი გვაძლევს. ვიდეო მან სოციალურ ქსელში გაავრცელა და გარდა იმისა, რომ ლეგენდარული ამერიკელი არაჩვეულებრივ ფიზიკურ ფორმაშია, მან ასევე მისი საუკეთესო ჰიტის I Will Survive-ის საშუალებით მოგვიწოდა მთელ პლანეტას, რომ კორონაზე გამარჯვება თუ გინდათ, ჰიგიენის წესები მეტად დაიცავით. I Will Survive გლორია გეინორის შესრულებით 78 წელს დაიწერა, იგი ფრედი პერენის და დინო პეკარისის ერთობლივი ნამუშევარია, არქის შემონახული აქვს დინო პეკარისის განსაკუთრებული წვლილი ამ კომპოზიციის შექმნაში. ბევრი სიმღერა აქვს გლორია გეინორისთვის დაწერილი და შექმნილი, მაგრამ არც ერთ მათგანს არ ჰქონდა ისეთი წარმატება, როგორც I Will Survive. ალბომის გამოსვლისთანავე მისი 14 მილიონი, დიახ, არ მოგესმათ, 14 მილიონი ალბომი გაიყიდა და დღემდე გამორჩეული სიმღერა კომპოზიცია. აქვე ამ არაჩვეულებრივი კომპოზიციის ფონზე გეტყვით, რომ ბოლო მონაცემებით თვითიზოლაციაში, ბრაზილიაში ვიზიტის შემდეგ ნიკოლ პაშინიანი და მისი მეუღლე, სომხეთის პირველი პირი და მისი მეუღლე იმყოფებიან. მიუხედავად დავირუსებული ბრაზილიის პირველი პირისა, რომელთანაც ასევე ჰქონდა კონტაქტი, შევმოწმდი და სრულიად ჯანმრთელი ვარო დონალდ ტრამპმა. ხო.
თვითიზოლაციის რეჟიმშია პლანეტის ბევრი პოლიტიკოსი და ვარსკვლავი, ბოლო სიახლეებიდან ლეგენდარული ფეხბურთელი კრისტიანო რონალდუ ასევე თვითიზოლირებულია. და მარტო არ იქნება, ამაზე არ იდარდოთ, თუმცა ის მზად არის მის საკუთრებაში მყოფი ყველა სასტუმრო, კრისტიანო რონალდუ, ნიკოლ პაშინიანს სასტუმრო არ აქვს, კორონავირუსით დაინფიცირებულთა დასახმარებლად გამოყოს. აი ესეთი გადაწყვეტილება მიიღო ლეგენდარულმა ფეხბურთელმა, პორტუგალიელმა ფეხბურთელმა. მოკლედ ამას წინათ გადავიკითხე სხვადასხვა მიმოწერა სოციალურ ქსელში, სადაც პაატა იმნაძე ხუმრობს, რომ ისეთი პირობები აქვს შექმნილი ეგრეთ წოდებულ კარანტინებში გადაყვანილებს, რომ სიამოვნებით წავიდოდა ესეთ იზოლაციაში რამდენიმე დღით. ფაქტია, რომ ერთ-ერთი რითაც ცდილობს სახელმწიფო სხვადასხვა სასტუმროების მხარდაჭერას, რომლებიც სრულიად დაცარიელდნენ ტურისტებისგან, ეს არის საიზოლაციო ფართების გამოყოფა, სადაც ძირითადად უცხოეთიდან დაბრუნებული ჩვენი მოქალაქეები არიან განთავსებული. მინდა გითხრათ, რომ ეს არის გამორჩეულად კარგი ინფრასტრუქტურის მქონე სასტუმროები მთელი საქართველოს მასშტაბით და მათ პარალელურ რეჟიმში აცხადია მეთვალყურეობენ ადგილობრივი მედიკოსები და მმართველობის წარმომადგენლები. ყველაფერი კარგად იქნება, მიუხედავად იმისა, რომ დაინფიცირებულთა რაოდენობა გაიზრდება. მთავარია, უმთავრესია არავისთვის ამ ვირუსის ტარების მძიმე თუ მსუბუქი პროცესი არ დასრულდეს ლეტალური შედეგით და შევძლოთ რაც შეიძლება მეტი ადამიანების და დროულად გამოჯანსაღება. მადლობა კიდევ ერთხელ ყველას, განსაკუთრებით ქართველ ექიმებს შრომისთვის და თავდადებისთვის. მადლობა მათზე ბევრი გვექნება კიდევ სასაუბრო და ახლა გადავხედოთ იმ ამბებს, რომელიც რეკომენდაციებისთვის სხვადასხვა განახლებული ინფორმაციის ფონზე ამ ბლოკისათვის მოგიმზადეთ. მთავრობის მიერ დღეს წარდგენილი ეკონომიკური მხარდაჭერის ღონისძიებები დაახლოებით მილიარდ დოლარის ოდენობის სტიმულს იძლევა ფისკალური კუთხით. ასეთი არის ფინანსთა მინისტრის შეფასება ეკონომიკის სტიმულირების გეგმაზე, რომელიც მან მედიასთან გააკეთა. ვფიქრობ, რომ საკმაოდ ჯანსაღი და მდგრადი ეკონომიკური ფონის წყალობით და საფუძველზე, მათ შორის ლარის კურსის დინამიკაზეც სტაბილურდება. ეს უკვე ეკონომიკის მინისტრის ნათია თურნავას განცხადება ჟურნალისტებთან. პოლონეთის ეროვნული სამგზავრო შეზღუდვების გამო კი ვიზიარი პოლონეთის მიმართულებითაც აუქმებს ფრენებს და ამასთან დაკავშირებით კომპანია თავად აახლებს ინფორმაციას. ახლა რეკომენდაციები ეროვნული ბანკისგან. ეროვნული ბანკი მოსახლეობას ნაღდი ფულის გამოყენებისას ჰიგიენის რეკომენდირებული ნორმების დაცვისკენ მოუწოდებს, ვინაიდან ნებისმიერ საგანს და მათ შორის ფულის ნიშნებს შეუძლია ბაქტერიის თუ ვირუსის გადატანა. საქართველოს ეროვნული ბანკი მოუწოდებს მოსახლეობას, რომ ნაღდი ფულის გამოყენებისას ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციისა და საქართველოს დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის ჰიგიენის რეკომენდაციები დაიცვან. ბანკნოტებისა და მონეტების გამოყენების შემდეგ კვების პროდუქტებთან შეხების წინ გულდასმით დაიბანეთ ხელები. ბანკნოტებთან და მონეტებთან კონტაქტის შემდეგ ხელის დაბანის გარეშე არ შეეხოთ სახეს. შესაძლებლობის მიხედვით გამოიყენეთ უნაღდო ანგარიშწორება, უკონტაქტო მობილური გადახდებით და ასე შემდეგ. შესაძლებლობის მიხედვით დისტანციური საბანკო მომსახურება აირჩიეთ, ამბობს ეროვნული ბანკი. კომპანიებმა კი გაყიდვის წერტილში პერიოდულად გაუკეთეთ დეზინფექცია პოსტ-ტერმინალის ზედაპირს, აცხადებენ ეროვნულ ბანკში და უწყება რამდენიმე რეკომენდაციას დამატებით კიდევ გასცემს და აღნიშნავს, რომ ეროვნული ვალუტა, რომელიც იქნება საცავებში მოხვედრილი 14 დღიან კარანტინს გაავლიან და მხოლოდ ამის შემდეგ დაუბრუნდებიან მიმოქცევას. საქართველოს ეროვნული ბანკის საბჭოს წევრთა და ეროვნული ბანკის ვიცე-პრეზიდენტთა რაოდენობის გაზრდა და გეგმელი ეს კიდევ ერთი ინფორმაცია ასებისგან. შესაბამისი ცვლილებები ეროვნული ბანკის შესახებ კანონში შედის, რომელიც ინიციატორით საქართველოს მთავრობა გახლავთ. ამ ცვლილების ინიცირება 16 მარტის ბიუროს სხდომაზე, ანუ დღეს მოხდება და კანონპროექტში აღნიშნულია, რომ ეროვნული ბანკის საბჭოს წევრთა რაოდენობა 7 წევრის ნაცვლად 9 წევრით განისაზღვრება, ხოლო ვიცე-პრეზიდენტთა რაოდენობა 2-ის ნაცვლად 3-ით. ამასთან ინიციატივაში ნათქვამია, რომ ეროვნული ბანკის საბჭოს წევრთა რაოდენობის სრულებიდან გამომდინარე, საბჭოს უფლებამოსილების განსახორციელებლად საჭირო საბჭოს წევრთა მინიმალური რაოდენობაც იცვლება და 4 წევრის ნაცვლად ის 5-ით განისაზღვრება. მინდა გითხრათ, რომ მთავრობის ეკონომიკური გუნდი ძალიან დროულად რეაგირებს და სადაც ვხედავთ, რომ ბიზნესს უჭირს, ყველგან პრევენციულ ნაბიჯებს ვდგამთ. ეს თქვა ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრმა ნათია თურნავამ მთავრობის ადმინისტრაციაში გამართულ ერთ-ერთ ბრიფინგზე მედიასთან და აღნიშნა, რომ ეროვნულ ვალუტასთან დაკავშირებით კორონავირუსის სწრაფი გავრცელების ფონზე ტურიზმი ფაქტობრივად შეწყვეტილია არა მხოლოდ საქართველოში, არამედ გლობალურად და ბევრმა ქვეყანამ ჩაკეტა საზღვრები, რამაც გარკვეული ნეგატიური მოლოდინები გააჩინა
გაუჩინა ამ კუთხით. თურმავ ასევე აღნიშნავს, რომ ხშირ შემთხვევაში ლარის კურსის გაცვლითი გარკვეული ცვალებადობა პანიკისა და ნეგატიური მოლოდინების შედეგი, ასევე ბევრი სხვა ნეგატიური პროცესის, რომელიც შეიძლება განვითარდეს, თუმცა ასევე პრემიერის მხრიდან იყო აღნიშნული, რომ ლარის კურსი სტაბილურობის ნიშნულ საუცებად დაუბრუნდება. ხშირ შემთხვევაში პანიკის და ნეგატიური მოლოდინების შედეგია ხოლმე გარკვეული ცვალებადობა ლარის კურსის და ასევე ბევრი სხვა ნეგატიური პროცესი, რომელიც შეიძლება განვითარდეს. პირველ რიგში მინდა ვთქვა, რომ პანიკის საფუძველი არ არსებობს, დაწყებული იმითი, რომ თუნდაც სამომხმარებლო აჟიოტაჟიც არის უსაფუძვლო, მარაგები არის აბსოლუტურად საკმარისი და საჭიროზე საკმარისი ჩვენ სავაჭრო ქსელებში და ფასებიც ჯერჯერობით სტაბილურია. აქედან გამომდინარე, ამ კუთხითაც მხოლოდ ასე ვთქვათ, პოზიტიური მოლოდინები შეიძლება გქონდეს, რომ ჩვენ ვმართავთ სრულად სიტუაციას. ექსპორტის განვითარების ასოციაციის სამეთვალყურო საბჭოს თავმჯდომარე ანიკო არაცხელია თებერვლის თვეში ექსპორტის 9%-იან კლებას და კორონავირუსის ეკონომიკაზე გავლენის შეფასებისას ამბობს, რომ მიუხედავად იმისა, რომ 2020 წლის პირველ 2 თვეში ექსპორტის მაჩვენებელი წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით 4.5%-იან ზრდას აჩვენებდა, პროგნოზია ასეთი, რომ მომდევნო თვეების განმავლობაში ექსპორტი მნიშვნელოვნად შემცირდება. გამოწვევების წინაშე არა მხოლოდ საქართველოს, არამედ გლობალურად ყველა ქვეყანა დგას, რაც აისახება როგორც ინვესტიციებზე, ასევე ექსპორტ ყველა მიმართულებით, რადგან ჩვენი ქვეყანა ძირითადად პირველადი პროდუქციის მწარმოებელია და არა საბოლოო პროდუქციის. მთავარი საექსპორტო პროდუქტები კი ის პროდუქტებია, რომელსაც სხვა ქვეყნების სხვადასხვა პროდუქციის წარმოებისთვის იყენებენ. ამიტომ დამოკიდებულები ვართ სხვადასხვა ქვეყნების წარმოების მიმდინარეობაზე. თუ მათ უმცირდება წარმოება, ჩვენგან აღარ ყიდულობენ ამ პირველადი წარმოების პროდუქციას. ბევრჯერ მოვისმინე შედარება 2008 წლის ომის პერიოდთან მიმართებით ეკონომიკაზე ზეგავლენის კუთხით, რეალურად კი 2009-ში ჩვენ ექსპორტის 20% შეგვიმცირდა და შემდეგ უკვე 2010 წლიდან ექსპორტმა 40%-იანი ზრდა დაიწყო. 2011-ში ძალიან მაღალი ზრდა იყო, ამბობს ანიკო არაცხელია. და გუშინდელი ღამის გადაწყვეტილება, რომელიც ძალიან მნიშვნელოვნად შესვლის ბირჟებზე სხვადასხვა ინდექსების მოქმედებას, Fed-მა, ამერიკის სარეზერვო სისტემამ საპროცენტო განაკვეთების შეამცირა, ფაქტიურად გაანულა კვირას სარეზერვო სისტემის საგანგებო სხდომის გადაწყვეტილება გამოქვეყნდა, რის საფუძველზეც სამიზნე განაკვეთი 0.25%-ით განისაზღვრა. ეს არსებული 1.25% განაკვეთიდან თითქმის 1%-იანი შემცირებაა, ისიც სამმარტს გამოცხადებული, ანუ 100 პუნქტიან შემცირებას ესე ითარგმნება ეს ყველაფერი ფინანსურ და ბიზნეს ბაზრებზე. მიმდინარე განაკვეთი, არც მეტი და ნაკლები, ყველაზე დაბალია 2008 წლის გლობალური ფინანსური კრიზისის შემდეგ. Fed-მა მაშინ გამოაცხადა დაახლოებით ანალოგიური ზომები, თუმცა დღეს ისინი დამატებით აცხადებენ $700 მილიარდიანი შეწყვილების პროგრამის დაწყების შესახებ, რის ფარგლებშიც მომდევნო რამდენიმე თვის მანძილზე მის საკუთრებაში არსებული სახაზინო ობლიგაციების პორტფელს მინიმუმ $500 მილიარდით, ასევე იპოთეკით უზრუნველყოფილი ობლიგაციის პორტფელს კი უკაცრავად მინიმუმ $200 მილიარდით გაზრდის. კომიტეტის შეფასებით ეს გადაწყვეტილება უნდა დაეხმაროს შეერთებული შტატების ეკონომიკას სამიზნე 2%-იანი ინფლაციის მიღწევაში. Fed-ი ასევე აცხადებს, რომ თანამშრომლობს ამ თემებზე წამყვან ევროპულ ცენტრალურ ბანკებთან და ასევე მთელ მსოფლიოში. საუბარია ინგლისის, იაპონიის, შვეიცარიის, კანადის და ევროპის ცენტრალურ ბანკებზე, რის ფარგლებშიც გაიზრდება და გაიაფთება წვდომა დოლარის რესურსზე ბაზრის მონაწილეებისათვის და აღსანიშნავია, რომ მას შემდეგ, რაც კორონავირუსმა გავრცელება შეერთებულ შტატებშიც დაიწყო, Fed-მა 3 მარტის საგანგებო სხდომაზე უკვე შეამცირა განაკვეთი და მომდევნო სხდომა კი არც მეტი და ნაკლები კიდევ 2 დღეში 18 მარტს არის დაგეგმილი. ამასობაში ერთი კვირა ბირჟებზე სერიოზულად ეცემა ინდექსები, არც ქართული კომპანიები არიან აქ გამონაკლისები, ამიტომ საინტერესო იქნება გადავხედოთ როგორც საქართველოს საფონდო ბირჟას, ისე ლონდონში დალისტულ ქართულ კომპანიებს, რაშიც რა თქმა უნდა ლევან თაღიაშვილი დაგვეხმარებათ, ის ახლა ტრადიციული მიმოხილვით გვერდება პირდაპირ ეთერში. ლევან, დილა მშვიდობის, ან როგორი არის ვითარება? დილა მშვიდობის, ანა მევესალმებით ჩვენს მაყურებელს. საქართველოს საფონდო ბირჟაზე დავიწყოთ ჯერ განხორციელებული გარიგებებით. ერთი კვირის განმავლობაში საოცრო სესიების დროს მხოლოდ ლიბერტი ბანკის ფასიანი ქაღალდები
გასხვის და კომპანიის 17600 აქცია გაიყიდა, თუმცა თითოეული მათგანის ფასი 2 თეთრზე მცირედით მეტი იყო და გარიგების ღირებულება მხოლოდ 410 ლარი შეადგინა. რთული ამის თქმა რამდენად უკავშირდება EVEX-ის ობლიგაციების გასხვისება 520-ზე დადგენილებას ან ზოგადად ბოლო დროს განვითარებულ მოვლენებს, გამომდინარე იქიდან რომ დიდი ხანია არ დადებულა ამ კომპანიის ფასიან ქაღალდებზე გარიგება, თუმცა გასულ კვირას 303,000 ლარის ტრანზაქცია განხორციელდა და სამი ობლიგაცია გასხვის და თითოეული მათგანის ფასი 101,000 ლარი იყო. გასული რამდენიმე თვისგან განსხვავებით შემცირებულია იმ კვადრატის ფასიანი ქაღალდებზე აქტიურობა. მისი 8 ობლიგაცია გასხვის და თითო $1042 და შესაბამისად ღირებულებამ $8340 შეადგინა. სხვა სიახლეები არ გვაქვს, ამიტომ გადავიდეთ სახელმწიფო კომპანიების ობლიგაციებზე, რომელიც ლონდონში ივაჭრება. ცხადია, მსოფლიო ბირჟები სერიოზულ კრიზისშია და არც ჩვენი კომპანიები არიან გამონაკლისი. ერთი კვირის განმავლობაში, როგორც საქართველოს რკინიგზის, ისე ნათობისა და გაზის კორპორაციის ფასიანი ქაღალდები თითქმის 3%-ით გაუფასურდა და წლიურ ჭრილშიც უკვე მინუსშია ორივე მათგანი 0.18 და 1.75%-ითაა დაცემული მათი ინდექსები. რაც ეხება ბირჟაზე დალისტულ კომპანიებს, 4-ვე მათგანს ერთი კვირის განმავლობაში 2-ციფრიანი კლება ჰქონდა. გალთენ თაგარდის ინფორმაციით, BGO-ს აქციები 21.66%-ით გაუფასურდა, ჯორჯია კაპიტალის 20.59%-ით, საქართველოს ჯანდაცვის ჯგუფის 22.35%-ით, TBC ბანკს რაც შეეხება, მისი გაუფასურება 10.66% იყო. რაც ეხება ფასიან ქაღალდებზე დადებულ გარიგებებს, ინვესტორების უმეტესმა ნაწილმა აქციები გაასხვისა, შედეგად საქართველოს ბანკის 771,000 ფასიანი ქაღალდი გაიყიდა, ჯორჯია კაპიტალის 213,000 1.2 მილიონად, საქართველოს ჯანდაცვის ჯგუფის 267,000 262,000 ფუნტად. TBC ბანკს რაც შეეხება, მის 872,000 აქციაზე დაიდო გარიგება 10 მილიონ ფუნტად. ერთი წლის ჭრილში 4-ვე მათგანის აქციების ფასი სამწუხაროდ გაუფასურებულია, შესაბამისად 26, 48, 57 და 29%-ით. ყველაზე ძვირად ღირებულ ქართულ კომპანიად ლონდონის საფონდო ბირჟაზე რამდენიმე თვის განმავლობაში საქართველოს ბანკი გვევლინებოდა, თუმცა მეორე პოზიციაზე გადმოინაცვლა 604 მილიონი ფუნტით. TBC ბანკი გახდა ყველაზე ძვირად ღირებული კომპანია 610 მილიონი ფუნტით. ჯორჯია კაპიტალი 226 მილიონი ღირს, საქართველოს ჯანდაცვის ჯგუფი კი 113 მილიონადაა შეფასებული. დავბრუნდეთ საქართველოში, სადაც ბირჟის ინდექსი სხვა ქვეყნებთან შედარებით მინიმალურადაა გაუფასურებული და კლება მხოლოდ 6 პუნქტი იყო, რაც კარგიცაა და ცუდიც. კარგი იმიტომ, რომ კლება მინიმალური იყო, ცუდი კი იმიტომ, რომ დასაკლების დიდი არაფერი გქონდა, გულწრფელად რომ ვთქვათ. ბირჟის კაპიტალიზაცია ჯერჯერობით არ შეცვლილა, 29 თებერვლის მონაცემებით გვიწევს მსჯელობა, რომლის მიხედვითაც მაჩვენებელი 1.946 მილიონი ლარია. მადლობა ლევანს, რომელსაც არ ვემშვიდობებით კორონას ეფექტის ჯანდაცვაზე გრძელვადიანად ეკონომიკა იგრძნობს და ამიტომაც კიდევ უფრო მნიშვნელოვანია ყველა ის ხარვეზი თუ მცარიელი სივრცე, რაც საქართველოში გამოწვევა და არის დაფიქსირებული და გამოსასწორებელია. ჩამონათვალში გვაქვს ძალიან ბევრი საკითხი, მათ შორის პროფესიული განათლება, რომლის წახალისებისთვისაც სრულყოფილი და სრული საგანმანათლებლო კურსის ამუშავებაშიც გერმანიის მთავრობა წლებია გვეხმარება. მორიგი 302,000 ევროიანი ღირებულების აღჭურვილება პროფსასწავლებელს გერმანიის მთავრობამ გადასცა. გერმანიის ელჩი გვერდება რამდენიმე წუთში საქმიანი დილის ეთერში დაგლოდეთ ძალიან მალე დაგებრუნდებით. სოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე მსხვილი ეკონომიკის მქონე ქვეყანა წარმატების საიდუმლოდ პროფესიული განათლების გამართულებას ასახელებს და ამ საიდუმლოს გაზიარებისათვის საქართველოსთვის დახმარებას აგრძელებს. გერმანიის მთავრობა პროფესიულ სასწავლებლებს 302,000 ევროს ღირებულების დამატებით აღჭურვილობას, ახალ ტექნიკას და 4 სასკოლო ლიცენზიას გადასცემს. გერმანიის მთავრობა აქტიურად არის ჩართული 13 პროფესიული კოლეჯისათვის სასწავლო აღჭურვილობის შესყიდვაში და ამ დრომდე გასული 3 წლის განმავლობაში მათი მხარდაჭერით და მონაწილეობით ქვეყანაში 20 დუალური სასწავლო პროგრამაა დანერგილი, რომელიც სასწავლო თეორიულ კურსებთან ერთად პრაქტიკულ მუშაობაში ჩართულობასაც გულისხმობს. გერმანიის წვლილი საქართველოში ამ ნაწილში საკმაოდ დიდი არის, როგორ ახერხებენ და როგორ აგრძელებენ ისინი ამ ფორმით თანამშრომლობას და საკუთარი გამოცდილების გაზიარებას, ამაზე ვისაუბრებთ ელჩთან. ჰუბერტ knirschი საქართველოში გერმანიის ელჩია მოგვერდა საქმიანი დილის ეთერში. Ambassador, great to have you here with us. Good morning. It's a pleasure to be on საქმიანი დილა this morning. Thank you so much. ძალიან მიხარია აქ ყოფნა. It was to mention that German
უნდა ვახსენოთ, რომ გერმანია როგორც არის მექა არის, ეპიცენტრი არის ამ გამოცდილების გაზიარებისა, აი ამ პროფესიული განათლების გაზიარებისა. როგორ შეიძლება ეს იყოს ნაწილი ზოგადად განათლების სისტემისა. ასევე უნდა აღვნიშნოთ, რომ გერმანული მთავრობის ასე ვთქვათ ზეგავლენა ჩვენთან დახმარების კუთხით, განათლების კუთხით, რომ უფრო მეტი ყურადღება ექცევა ამ დუალურ განათლებას საქართველოში და ბოლო ასე ვთქვათ ეტაპი იყო რამდენიმე დღის წინ იყო, როდესაც რამოდენიმე 100,000 ევროს ღირებულების აღჭურვილობა იქნა გადმოცემული ქართული სასწავლებლებისთვის, რაღაც 13 ასე ვთქვათ სასწავლებელისთვის. როგორ მოხდა ეს ყველაფერი? მოდით ეს პროცესზე ვისაუბროთ. ბოლო დღეს ეს პროგრამა რამდენიმე წლის წინ დაიწყო და უკვე რამდენიმე ადამიანი უკვე რაღაც გარკვეული რაოდენობის ადამიანმა დაასრულა ეს გერმანული მოდელი სწავლა. რაღაც რამდენიმე 13 პროფესია იქნა განვითარებული და გერმანული პროცესი იქნა ადაპტირებული ქართულ რეალობაზე. რა თქმა უნდა, პირდაპირ copy paste-ით არ ყოფილა გადმოტანილი. ანუ ისეთი მიდგომები იყო იქა გამოყენებული, რაც ქართულ ბიზნესში იმუშავებს, ქართულ რეალობაში იმუშავებს. bringing up-to-date equipment to colleges. თქმა უნდა, თანამედროვე აღჭურვილობის მიტანა კოლეჯებში იყო ძალიან მნიშვნელოვანი იყო, რათა ახალგაზრდებმა ისწავლონ აბსოლუტურად თანამედროვე აღჭურვილობით და მასალებით. We used to have ambassador also ბატონო ელჩო ასევე against the third time was to mention distributed to the regions. რეგიონებშიც იქა განაწილებული ეს აღჭურვილობა დასავლეთ საქართველოში მაგალითად. და ძალიან აქტიური იყო დასავლეთ საქართველოში. ასე თქვენ და გერმანელი ექსპერტები მათ ჩაატარეს ტრენინგები, კონკრეტული ტრენინგები, როგორ უნდა ჩატარდეს ეს აღჭურვილობა. ნამდვილად კი ეს აღჭურვილობა, ეს დუალური განათლებისა მთელ საქართველოში გავრცელდა და იმედი გვაქვს, რომ კიდევ ჩაერთვებიან სხვა სასწავლებლები, პროფესიული სასწავლებლები და იმედია, რომ ბიზნესებიც ჩაერთვებიან, მეტი ბიზნესები. და ასევე იქნება ტრენინგი ჩატარებული და ამავე დროს ის იმუშავებენ, აი ეს არის სწორედ დუალური ორმაგი მიდგომა, ეს გერმანული ასე ვთქვათ წარმატების ფორმულად შეგვიძლია ასე ვთქვათ. და იმედი გვაქვს, რომ ყოველწლიურად ეს პროგრამა გაიზრდება. ამ წელს 250 ახალი ახალგაზრდა უნდა დაიწყოს სწავლა და იმედი გვაქვს, რომ ორ წელიწადში უკვე გვექნება 500 კურსდამთავრებული აი ამ პროგრამების ეს არის ქართულ საქართველოს მთავრობასთან შეთანხმებით. რაც შეეხება დუალური განათლება საქართველოში, ეს არის პრიორიტეტი გერმანიის მთავრობისთვის. კი, ბევრი სხვადასხვა მიმართულებით ჩვენ გვაქვს ეს პრიორიტეტები, ბევრი სხვადასხვა პროექტს ვახორციელებს და ეს ეხმარება საქართველოს ეკონომიკას და ახალგაზრდებს, რა თქმა უნდა, რომ გახდეს ეს ეკონომიკა უფრო ძლიერი და სხვადასხვა სექტორებში გაიზარდოს. არა მხოლოდ ტურიზმში დაუშვათ და არამედ ასევე წარმოებაში. გერმანიის გამოცდილების გათვალისწინებით, რომ აი ამ მიმართულებით, დუალური განათლების მიმართულებით ადგილობრივი ბიზნესების ჩართულობა არის ძალიან მნიშვნელოვანი. რამდენად კმაყოფილი ხართ თქვენ აი ამ მხრივ, აი მონიტორინგს ვატარებთ, აი ამ ახალი აქტივობების ჩატარების, ასე ვთქვათ, ჩართულობის კუთხით, როგორ შეგვიძლია გავზომოთ აი ამ ახალი ბიზნესების ჩართულობა? არიან ისინი საკმარისად აქტიურები თუ არა? რა თქმა უნდა, ეს არის გაგრძობითი პროცესი არის, რომ ყველა აქტორები ჩავრთოთ, ვინც არის საჭირო. კოლეჯები არის პირველ რიგში, თვითონ კურსდამთავრებულები და ასევე ჩვენ უნდა სტუდენტებთან ვიმუშაოთ, მშობლებთან უნდა ვიმუშაოთ, რომ გავაგებინოთ მათ, რომ პროფესიული განათლება არის ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილი მათი პროფესიული მომავლისა და ასევე ბიზნესები უნდა იყვნენ მზად, რომ გამოყონ დრო, რომ ასწავლონ ამ ახალგაზრდებს. შეიძლება მათ გარანტიაც არ ქონდეთ, რომ ეს ასე თუ სტუდენტები დარჩებიან მათ კომპანიებში მოგვიანებით, მაგრამ ეს ამით ისინი ეხმარებიან სექტორის განვითარებას.
და კარგი გამოცდილება გვაქვს ჩვენ ღვინის სექტორში და დარწმუნებული ვარ რომ ამის გამეორება სხვა სექტორებშიც არის შესაძლებელი. იგივე ტურიზმის და ასევე ლოგისტიკის და იგივე IT-ის მიმართულებით. შეგვიძლია თუ არა სხვა პრიორიტეტებიც გამოვყოთ გარდა პროფესიული განათლებისა და დუალური განათლების რომელიც არის უკვე პრიორიტეტი გერმანიის მთავრობისთვის სხვადასხვა სააგენტოები მუშაობენ 2020 წელზე ამ და ყველაფერი იცვლება აი ამ მიმართულებით აი ამ კორონავირუსის გამო და სხვადასხვა საკითხების გამო მაგრამ ეს ძირითადი მიმართულები მაინც არსებობს კი ჩვენ გვაქვს გრძელვადიანი გეგმები მომზადებული ეს რა თქმა უნდა ეს კრიზისი რაღაც გარკვეული ზეგავლენა ექნება მაგრამ იმედი მაქვს რომ დიდი ზეგავლენა არ ექნება წარსულს თუ გადავხედავთ გერმანული კოოპერაცია იყო ძირითადად მაგალითად ენერგეტიკაზე მიმართული და გარკვეული პროგრესი მიღწეულია და ჩვენ ახლა გადავდივართ უკვე განახლებად ენერგიაზე ენერგოეფექტიანობაზე ასევე ჩვენ მუშაობთ გარემოს დაცვაზე აი ესეც არის პრიორიტეტი ჩვენთვის იმიტომ რომ კლიმატის ცვლილება არის დიდი მნიშვნელოვანი პრობლემა და ბევრი არის გასაკეთებელია და იგივე მაგალითად საწყეო კოდექსი მალე იქნება მიღებული ალბათ პარლამენტში საქართველოში ულამაზესი ტყეებია რა თქმა უნდა და ჩვენი გერმანული გამოცდილებაც ალბათ გამოადგება საქართველოს რომ დავიცვათ როგორ გამოვიყენოთ ტყე მაგრამ ამავე დროს დავიცვათ ეს ტყეც როგორც უკვე მე აღვნიშნე კითხვა ყველაფერი სამწუხაროდ იცვლება 2020 წელს აი ამ კორონავირუსის გამო სამწუხაროდ თქვენი პერსპექტივიდან გადმოსახედიდან როგორ უმკლავდება საქართველო აი ამ გამოწვევას ჩვენი უწყებები როგორ მუშაობენ თქვენი აზრით რამდენად კარგად არიან ისინი მომზადებული და აღჭურვილი აი ამ გამოწვევებისთვის რომელიც აი ამ კორონავირუსით არის გამოწვეული რა თქმა უნდა საქართველოში ვცხოვრობ მე ვხედავ და ძალიან მიხარია რომ ქართული ხელისუფლება ძალიან მაგრად უკლავდება ამ სიტუაციას და კარგი ინსტიტუციები არის რომლებიც მუშაობენ ამ მაგალითად იგივე დაავადებათა კონტროლის ასე თქვა ძალიან პროფესიონალური ორგანიზაცია არის ჩვენ მათთან გვაქვს ურთიერთობა ასევე ჩვენ მქონდა წითელ ჯვართან საუბარი რაც შეიძლება და გაკეთებული იყო ამ მიმართულებით და ყველას ესმის რომ მთავრობამ ძალიან მკაცრი ასე თქვა ზომები უნდა გაატაროს იგივე კონტროლი საზღვარზე აეროპორტში ეს არის რა თქმა უნდა უკვე ხდება მთელ სოფლიოში ესეთი გაკონტროლება სიტუაციის და კარგი მაგალითს აძლევს საქართველოს ამ მიმართულებით კრიზისის მიმართულებით რაც შეეხება კორონას ვირუსით ჩვენ ცოტათი უკვე ნაკლებ დროს ასე თქვათ უთმობთ ძალიან მნიშვნელოვან პოლიტიკურ ხელშეკრულებებს მაგალითად თქვენ და სხვა კოლეგებს მათ დიდი საქმე გააკეთეთ ასე თქვათ ანუ ამ მიმართულებით კორონავირუსმა ალბათ დაგვეხმარა ანუ გვაქვს ნაკლები პოლიტიკური დაძაბულობა გვაქვს ამ მიმართულებით მაგრამ ჩვენ ყველა უნდა ვიცოდეთ რომ განვახლოთ გავიგოთ რა სიტუაცია არის ეხლა ამ момენტში აი ეს how is ongoing agreement შეთანხმება მთავრობასა და ოპოზიციას შორის რა სტატუსი გვაქვს რა მდგომარეობა გვაქვს აი პოლიტიკურ პარტიებს შორის და ხელისუფლებას შორის რომელსაც მონიტორინგს უწევდა სწორედ თქვენც და სხვა ელჩებით რა თქმა უნდა ეს ხელშეკრულება ეხლა მიმდინარეობს შეიძლება დიდი ყურადღება არ ექცევა ეხლა ამ მომენტში მაგრამ მუშაობა უკვე დაიწყო პარლამენტში და პარტიები არიან დიალოგში ჩართული ამ მიმართულებით ამ საკითხებზე ეს ძალიან კარგია და მე ვფიქრობ რომ ამ კორონას კრიზისი რა თქმა უნდა მნიშვნელოვანია რომ ყველამ გავიგოთ რომ ქვეყნები მუშაობენ აი და ესე რა თქმა უნდა ბევრი რამე არის გასაკეთებელი პარტიების მიერ რომ კონსტიტუციური შეთანხმება მოხდეს და ცვლილებები მოხდეს და პარტიებს ესმოთ მათი პასუხისმგებლობა და საზოგადოებისგან მოლოდინებით დიდი მადლობა ბატონო Thank you that you've been a part of საქმიანი დილა ჰუბერტ კნირში საქართველოში გერმანიის სრულუფლებიანი ელჩი გსტუმრობდა დიდი მადლობა მას სტუმრობისთვის მადლობა და ჩვენ რამდენიმე წამში უკვე ლევან თაღიაშვილთან ერთად გიბრუნდებით რუბრიკის წარმდგენია G4C
ევრო 5-ის სტანდარტის საწვავი საქართველოში. გაიაფებული ბენზინი კვირის თემა იყო ნამდვილად და კორონავირუსმა თუ კი რამე დადებითი მოგვიტანა შეგვიძლია ეს ნავთობის ფასებზე ვთქვათ გაგრძელდება თუ არა გაიაფების ტენდენცია როგორც საქართველოში ისე საერთაშორისო ბირჟებზე ამას ტრადიციული მიმოხილვით უკვე ლევან თაღიაშვილი გვეტყვის რომელიც კიდევ ერთხელ გვერდება პირდაპირ ეთერში ლევან გისმენთ გასულ კვირას ლაივ რეჟიმში მოგეყევით თუ როგორ ეცემოდა ნავთობის ფასი მაშინ ორივე ძირითად ბირჟაზე ლონდონშიც და ნიუ-იორკშიც $30 ზღვარზე იყო ბარელი ნავთობის ღირებულება და ერთი კვირის განმავლობაში ბევრი არაფერი შეცვლილა. შუა კვირაში მცირედი კორექტირება მოხდა, მაგრამ მას შემდეგ კვლავ გაუფასურდა ღირებულება და ბლუმბერგის მიერ მოწოდებული ბოლო ინფორმაციით ერთი ბარელი შავი ოქრო ნიუ-იორკში $31 და 73 ცენტი ღირს. რაც შეეხება ლონდონს, სადაც უკეთესი ხარისხის ნავთობი უაჭრება და ფასიც მეტი გვაქვს, ტრენდი იგივე იყო და ამ ორ ბირჟაზე თითქმის გათანაბრდა ფასები, სულ რაღაც $2 სხვაობა ამჟამად და ლონდონის ღირებულება $33 და 85 ცენტია. რუსეთი და ოპეკის გაერთიანებაში შემავალი ქვეყნები კვლავ ვერ თანხმდებიან და ორივე მხარე აგრძელებს მოპოვების რაოდენობის გაზრდას, რაც კიდევ უფრო მეტად აწვება ნავთობის ფასებს და მოთხოვნის შემცირების პარალელურად ქვემოთ წევს მის ინდექსებს. წლის დასაწყისიდან დღემდე oil price.com-ის მონაცემებით ნავთობის ფასი განახევრებულია. როსნეფტის CEO-ს განცხადებით, ნავთობის გაიაფება მათთვის მისაღებია, რადგან ამით ამერიკული კომპანიები, ვისაც მოპოვება ძვირი უჯდება, დიდ ზარალზე გადიან. უფრო ფართო ჭრილში თუ შევხედავთ და Reuters-ის ექსპერტებს დაუჯერებთ, მეორე კვარტალში საშუალოდ ბარელზე $30 შენარჩუნდება. წლის განმავლობაში კი ბარელი ნავთობი დაახლოებით $37 ეღირება. გაუფასურებული ლარის ფონზე რამდენად იმოქმედებს ეს ყველაფერი საქართველოში ბენზინის ფასზე რთული სათქმელია. გაგვიჭირდება იმის განსაზღვრა თუ რომელი გადაწონის საერთაშორისო ფასები თუ ლარის კურსი ამას მომდევნო კვირების განმავლობაში გავიგებთ. რაც შეეხება გასულ 7 დღეს კარგია რომ გაიაფების ტენდენცია გრძელდება. 2-დან 5 თეთრამდე გაიაფა თითქმის ყველა ნავთობკომპანიამ ბენზინი, მაგრამ ისიც უნდა ვთქვათ, რომ ამ პერიოდში ლარი მკვეთრად გაუფასურდა და მომდევნო დღეებში ეს აუცილებლად გახდება შემაკავებელი ფაქტორი. Oil News-ის ინფორმაციით საბოლოო შედეგი ასეთია: ყველაზე ძვირი ბენზინი კვლავ ვისოლს აქვს პრემიუმ სეგმენტში, რეგულარ კი ვისოლს და გალფს. ყველაზე იაფი ბენზინით პოზიციონირებს კვლავ ლუკოილი და როგორც პრემიუმ, ისე რეგულარის ტიპის საწვავში პოზიციებს არავის უთმობს. მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ ყველა კომპანია აქვს ლოიალური მოხმარებლის ბარათი, რომლის გამოყენების შემთხვევაშიც 7-დან 10 თეთრამდე შეგიძლიათ ფასაკლების მიღება. რუბრიკის წარმდგენია GeForce. ევრო 5-ის სტანდარტის საწვავი საქართველოში. მადლობა ლევანს, კორონაც მალე გაივლის და ბაკურიანში პანორამა გზავრების ახალი სასტუმრო დამსვენებელს ერთ წელიწადში უმასპინძლებს. კომპანიის მე-12 პროექტი 100 ნომრიანი მაღალი კლასის 5 ვარსკვლავიანი სასტუმრო იქნება, საიდანაც 50 ნომერი აპარტამენტად გაიყიდება. გზავრების სიახლეებზე კომპანიის დირექტორთან ირაკლი შანიძესთან რამდენიმე წუთში გავაგრძელებთ საუბარს. პრემიერს დღეს წარედგინება იმ სამედიცინო დაწესებულებების სია, რომლებიც ერთიანი კლინიკური მართვის პირობებში ჯანდაცვის სამინისტროსთან კოორდინაციაში იმოქმედებენ. კორონავირუსის საფრთხის გამო მთელ მსოფლიოში შეფუთულ ხილსა და ბოსტნეულზე მოთხოვნა მკვეთრად არის გაზრდილი.
ბაღებში სასწავლო პროცესის აღდგენამდე მშობლები ბავშვების კუთვნილ არა მალფუჭებადი საკვების სახლში წაღებას შეძლებენ. კორონავირუსთან ბრძოლის ფარგლებში ავსტრიის პრემიერ-მინისტრმა განკარგულება გამოსცა, რომლის თანახმადაც ქვეყანაში ჩასულმა ყველა მგზავრმა 14 დღით თვითიზოლაციის წესები უნდა დაიცვას. ეფრით ჩინეთის გარეთ ყველა მაღაზიას ხურავს. მაღაზიები 27 მარტამდე იქნება დაკეტილი. ეს გადაწყვეტილება კორონავირუსით არის განპირობებული. iPhone-ის წარმოებლის ონლაინ მაღაზია ღია იქნება, ასევე აპლიკაცია App Store-იც. გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის მინისტრის განცხადებით, მთავრობა ყოველდღიურ რეჟიმში მუშაობს იმისთვის, რომ არ იყოს წყვეტა სურსათის მიწოდებაში ფასების სპეკულაციურად გაზრდაზე. ამის შესახებ დავითაშვილმა სურსათის მარაგების და ფასების რეგულაციის სამუშაო ჯგუფის შეხვედრის შემდეგ თქვა, რომელიც პრემიერის დავალებით არის შექმნილი. სამუშაო ჯგუფს ვიცე-პრემიერი მაიაც ქიტიშვილი ხელმძღვანელობს. ჯგუფის მუშაობის ფორმატში ლევან დავითაშვილის ხელმძღვანელობით გამართულ შეხვედრას მსხვილი სასურსათო ქსელების იმპორტიორი და დისტრიბუტორი კომპანიების წარმომადგენლები გუშინ ესწრებოდნენ და შეხვედრაზე აღინიშნა, რომ ქვეყანაში კორონავირუსის გავრცელების საშიშროების გამო დაწესებული შეზღუდვების მიუხედავად სურსათის დეფიციტის საფრთხე არ არსებობს. ჩვენ გვაქვს რეგულარული მონიტორინგი და შეხვედრები, რომელიც გაგრძელდება ფაქტიურად ყოველდღიურ რეჟიმში, როგორც იმპორტიორებთან, დისტრიბუტორებთან, ისე მსხვილ სავაჭრო ქსელებთან, იმისთვის, რომ არა მხოლოდ უზრუნველყოფის წყვეტა არ იყოს სურსათის კუთხით, არამედ მათ შორის არ მოხდეს სპეკულატიურად ფასების გაზრდა და მოხმარებლის ინტერესები არ დაზარალდეს. იგრძნობა საგრძნობლად დაკადების შემცირება. მინდა უთხრა მოსახლეობას, რომ ჩვენ გვაქვს მარაგები, როგორც იმპორტირებული პროდუქციის მოწოდებულებისგან, ისევე ჩვენი წარმოების მხრივ, რომ ჩვენ გვაქვს ჩვენი ფერმები, ფეფრინოლები, თუნდაც ჩვენი დისტრიბუტორების წარმოები და ასე შემდეგ. ჩვენ შემოგვაქვს ორღულეული, შაქარი, ბრინჯი, წიწიბურა, ქვილი, ასეთი პროდუქცია, ზეთი, რომლის მარაგებიც გვაქვს ჩვენ და მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ ეს მარაგები, რომელიც ახლაც ცოტა დეფიციტური შეიქმნა, იმიტომ რომ მოხმარებისთვის ხალხმა მოიმარაგა, შევავსოთ და სწრაფი რეაგირება იყოს ჩვენი მხრიდან. საქართველოს ბიზნეს ასოციაციის პრეზიდენტმა პრემიერ-მინისტრთან და ministrებთან რიტეილ სექტორის შეხვედრის შემდეგ სურსათის არსებულ მარაგებზე საუბრისას განაცხადა, რომ ქვეყანაში პროდუქციის დეფიციტი მინიმუმ 2-3 თვის განმავლობაში არ იქნება. მან განმარტა, რომ ამისთვის ძალიან ბევრი მოცემულობა არსებობს და ყველაზე მნიშვნელოვანი არის ის, რომ სექტორის წარმომადგენლების და მთავრობის მონაწილეობით საკოორდინაციო შტაბი იმუშავებს, რომელიც მდგომარეობას აკონტროლებს. თან ვიცით ობიექტურად ციფრები. გავაკეთეთ ძალიან კარგი დასკვნა და ანალიზი, რომ მომავალი 2-3 თვის განმავლობაში ის მარაგები, რომელიც ჩვენ გვაქვს, მთლიანად საქართველოში არსებობს. ეს არის დისტრიბუტორები, ეს არის საცალო ქსელები. არის საკმარისი მინიმუმ 2-3 თვე, ეს ერთი. მეორე, რაც შეეხება ლოგისტიკურ ხაზებს, დღესაც ბევრი კონტეინერი არის გზაში და ისინი ან გამბაჟების რეჟიმში არიან, ან მალე მოუახლოვდებიან ჩვენ ქვეყანას, ასე რომ ესეც მინდა იცოდეს მოსახლეობა, რომ წყვეტა აქაც არ არის და მესამე, თუ თეორიულად რომელიმე ქვეყნიდან და ჩვენი ქვეყანა ის იცით და ამას აბსოლუტურად გულახდილად იმპორტზეა დამოკიდებული, თუ რომელიმე ქვეყნიდან მოწოდების არხები ნებისმიერი მიზეზით გადაიკეტება, ხელისუფლება მზად არის, რომ ერთობლივი ძალისხმევით, რაც არ უნდა დაждდეს, ის ძირითადი პროდუქტები, რაც აუცილებელია ჩვენი მოსახლეობისა და ჩვენი ყოველდღიური საჭიროებისათვის, ეს პროდუქტები მაინც ნებისმიერ შემთხვევაში, როგორც უნდა განვითარდეს პროცესები, იყოს სუპერმარკეტების დახლებზე. მსოფლიოს უდიდესი კომერციული გადაზიდვების დანიური კომპანია მაერსკის კომერციული წარმომადგენელი კავკასიაში ამბობს, რომ სავაჭრო ქსელებში მომხმარებელთა მიერ პროდუქციის არანორმირებული შესყიდვის თაობაზე მოთხოვნა მიწოდების კანონზომიერებიდან გამომდინარე მომხმარებელთა ამგვარი ქცევა პროდუქციაზე ფასებს გაზრდის. ირაკლი დანელი ამავდროულად აღნიშნავს, რომ პროდუქციის დეფიციტის პრობლემის წინაშე ქვეყანა არ დგას, ვინაიდან ყველა სახის სატვირთო გადაზიდვები შეუფერხებლად მიმდინარეობს. ჭარბი მოთხოვნა პროდუქციაზე დღეს ხვალ ფასებს აუცილებლად გაზრდის მოთხოვნა მიწოდების კანონზომიერებიდან გამომდინარე, რაც ჩვენს წყვილუნარიანობის მნიშვნელოვნად შეზღუდვას უკავშირდება, მით უფრო დევალვირებული ლარის პირობებში, რადგან მოხმარებული პროდუქციის დაახლოებით 80% იმპორტირებულია, რომელსაც დოლარში შევისყიდით, აღნიშნავს ირაკლი დანელია.
კონკურენციის სააგენტოს არ აქვს განსაზღვრული სტრატეგია და პრიორიტეტული მიმართულებები. ეს კონკურენციის განვითარების ხელშეწყობის ეფექტიანობის აუდიტის ანგარიში წერია. ამ ანგარიშის მიხედვით სააგენტოს არ ჰქონდა თანმიმდევრული და ნათლად განსაზღვრული სტრატეგია და სამოქმედო გეგმა. შესაბამისად ორგანიზაციამ უკლებული იყო შესაძლებლობას მკაფიოდ განესაზღვრა მომავალი მიზნები, რომლებიც უფრო მეტად შეუწყობდა ხელს ინსტიტუციის ზრდასა და განვითარებას. აუდიტის რეკომენდაცია, რომ დასახული ამოცანებისა და კანონზე მიერებით განსაზღვრული უფლებამოსილების ეფექტიანი შესრულებისათვის მიზანშეწონილი არის სააგენტოს სტრატეგია და სამოქმედო გეგმა მაქსიმალურად ასახავდეს დასახულ მიზნებს და მათ მისაღწევად განხორციელებულ ღონისძიებებს, რომლებიც შეძლების დაგვარად უნდა იყოს გაზომვადი და მიღწევადი. 2019 წელს საქართველოში სატრანსპორტო საშუალების მართვის უფლება სიმთვრალის გამო 20.424 ადამიანს შეუჩერდა. ეს ინფორმაცია BMG-ში შინაგან საქმეთა სამინისტროსგან გამოითხოვა. სამინისტროს საინფორმაციო ანალიტიკური დეპარტამენტის ინფორმაციით, საქართველოს ადმინისტრაციულ სამართალდარღვევათა კოდექსის 116 მუხლის პირველი ნაწილით, ანუ ალკოჰოლური სიმთვრალის მდგომარეობაში სატრანსპორტო საშუალებით მართვისას, საქართველოს კანონმდებლობით დადგენილი წესით ალკოჰოლური სიმთვრალის დასადგენად შემოწმებისათვის თავის დებასთან ერთად სატრანსპორტო საშუალების მართვის უფლება 2019 წელს 20.424 ადამიანს შეუჩერდა და როგორც გამოთხოვილ ინფორმაციაშია ასევე დამატებით აღნიშნული 2019 წელს მართვის უფლების შეჩერების შემთხვევები წინა წლების სტატისტიკასთან შედარებით გაზრდილია. 2018-ში მაგალითად ასეთი 17.360 შემთხვევა ფიქსირდებოდა, 2017-ში კი 19.242. კომუნიკაციების კომისიამ მობილურ ოპერატორებს მიმართავს კორონავირუსთან დაკავშირებით ნებისმიერი სახის ინფორმაცია და რეკომენდაცია მოსახლეობას SMS შეტყობინების სახით გაუგზავნოს მხოლოდ მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციისა და საქართველოს მთავრობის ოფიციალურ უწყებებზე დაყრდნობით. გამომდინარე კორონავირუსთან დაკავშირებული საფრთხეებისა და გამოწვევებისა კრიტიკულად მნიშვნელოვანია მოსახლეობას ოფიციალურ უწყებებზე დაყრდნობით გადამოწმებულ და სწორ ინფორმაციაზე ჰქონდეთ ცდომა. მოვუწოდებთ ჩვენი რეგულირების სფეროში შემავალ კომპანიებს არსებულ ვითარებაში მაღალი სოციალური პასუხისმგებლობა გამოიჩინონ და თავი შეიკავონ ვირუსთან დაკავშირებით ისეთი ინფორმაციის ან არასათანადო სოციალური რეკლამის გავრცელებისაგან, რომელიც ოფიციალური უწყებების მხრიდან არ გაკეთებულა, წერია კომუნიკაციების კომისიის განცხადებაში. თემის გაშუქებისას ვცდილობთ, რომ ჩვენც მაქსიმალურად ავირჩიოთ ისეთი წყაროები, რომელიც სანდოა, ობიექტური და რა თქმა უნდა შესაბამისი პროფესიონალური ნიშნით გვაქვს არჩევანი გაკეთებული. მორიგი BMG ლანჩი უნდა შემოგთავაზოთ. ვინთემ გრანდ თბილისის მასპინძლობისას ელენე კვანჭილაშვილისა და ექიმების საინტერესო დისკუსიის ფონზე ცხადია გვერდი COVID-19-ს ვერ აუარეთ, თუმცა ძალიან საინტერესო დიალოგი შედგა ექიმებთან და მე ამ ლანჩის ნაწილი მინდა რომ ახლა გაჩვენოთ დეტალებს, რა თქმა უნდა ჩვენს ვებგვერდზე გაიცნობით. ერთი არის ესე ვთქვათ ასუხი ჯანმრთელობაზე და გავლენა ჯანმრთელობაზე და მეორე არის ესე ვთქვათ ბაზრის რეაქციებიც, ხო? ანუ მაგალითად ძალიან ძნელი არის იშოვო პირბადე, ძნელი არის იშოვო ესე ვთქვათ ეს სანიტაიზერი და ასე შემდეგ, ხო? და ბევრი ადამიანი ბევრ რაღაცას ყიდულობს და სხვადასხვანაირი ესე ვთქვათ ბაზრის რეაქციები არის. ეს თქვენს ყოველდღიურობას უშლის ეს რომ ეს ბაზარზე ქაქრა ერთ-ერთი მიზეზი ზუსტად ეს არის გაუთვითნობიერებელი პანიკა. ეს რაღაც მარაგების მოთხოვნილება ოჯახში, ამ მარაგის კეთება. რეალურად ქუჩაში, სადღაც შეხვედრის სივრცეებში, აი ეს სპეციალური ხსნარების, რომელიც დიზინფექტანტები არის, არსებობა გამართლებულია, იმიტომ რომ ადამიანს არ აქვს საშუალება თქვათ ხელი დაიბანოს. ყველგან სადაც არის, მაგრამ სახლში ამის გამოყენება არანაირი აუცილებლობა არ არის, იმიტომ რომ საპნით და წყლით იგივე ეფექტს იღებ და შეგიძლია ხშირად დაიბანო. ეს რაღაც პანიკის ნაწილია, ხალხმა ის დაიტაცა, იყიდა აფთიაქები, დაცარიელ და ქუჩაშიც უკეთიათ პირბადე, რომელსაც არაერთხელ ბატონი ამერიანიც ბატონი პატაც ხსნის, თუმცა ცოტა მე მგონი იკლო თვალში ესე ქუჩაში შემცირ და მაინც მოისმინა ხალხმა. შეიძლება მაგიტომ მარტივი გამოსავალი, რაც შეუძლია მიმართოს ყველა კლინიკამ, ეს არის რომ ჩვენ ზუსტად ვიცით რომ სპირტი
მუშაობს. არის დეზინფექტორი და შესაბამისად არსებობს ამისი ამხსნარების, ну, რაღაც კონცენტრაცია არის დასაცავი სხვადასხვა კომბინაციით. კი, რა თქმა უნდა, სპირტიც უკვე აფთიაქებში გამხდარია. მაგრამ მნიშვნელოვანია, რომ პანიკა იყოს კონტროლირებული, უფრო არ იყოს პანიკა. ხო, სწორედ აქ არის სახელმწიფოს როლიც აქ არის, სწორედ რომ შეავსოს ეს მარაგები თუ კერძო კომპანიებს ვერ ვერიფსება, რომ მომწოდებელს ვერ შემოაქვს შესაბამისად. სამწუხარო ის არის, რომ ამ საზღვრების ჩაკეტვა არ მოქმედებს მხოლოდ ამ პრევენციულ სახარჯ მასალაზე, სხვა მედიკამენტებზეც გაჩნდა დეფიციტი ქვეყანაში. აი ეს უკვე ცოტა სახიფათოა. რომ რეალურად ჯერ არსებობს ალბათ, მაგრამ უკვე ილევა რაღაც კონკრეტული უკვე ამ ტენდენციას, იცით, აი არის უკვე არის ეს ტენდენცია, რომ ნუ სახარჯ მასალაზე, იგივე დეზინფექტანტებზეა თუ ერთჯერად ამას რაღაცნაირად კლინიკებს შესწევთ უნარი, რომ პრევენციული ღონისძიებები მიიღონ სხვადასხვა მეთოდებით, რომელიც აქამდეც არსებობდა, სანამ ერთჯერადები შემოვიდოდა, სანამ ეს სხვადასხვა ტიპის ხსნარები გაჩნდებოდა, ნუ სპირტი ყოველთვის არსებობდა კლინიკებში ყველა დროს და ყოველთვის გამოიყენებოდა ამ ისნით, ისე რომ ამ ნაწილში ასე თუ ისე მოგვარდება, მაგრამ თუ ახლა მედიკამენტების დეფიციტი შეიქმნა, მაგას კლინიკები ვეღარ აწევენ, რა თქმა უნდა და მანდ უკვე დიდი იმედია, რომ უბრალოდ ეს კლებაში თუ წავა, ალბათ ნელა ეს გახსნაც მოხდება. მაგრამ გისმენთ და შთაბეჭდილება მრჩება ჩვენი საუბრიდან, რომ ექიმებზე და ჩვენზე მოქალაქეებზე არის დამოკიდებული ეს პროცესი. აქ ცოტათი ალბათ არ დაგეთანხმებით, იმიტომ რომ მგონია რომ ამ პროცესს გარკვეული მართვა სჭირდება. სოციალურ ქსელში ბევრი გადაუმოწმებელი ინფორმაცია, ვიცით, მოსახლეობა ვერ აკონტროლებს ვის დაწერილს კითხულობს, იმიტომაც არის ეს რაღაც გაუგებარი გადაჭარბებული, თქვათ, პანიკა და შიში. მოусმინოს უნდა მოსახლეობამ იმ სპეციალისტებს, რომლებიც ამ საქმით არიან დაკავებული. ამ შემთხვევაში დაავადებათა კონტროლის ცენტრი, ინფექციური გუნდი, ანუ ეს არ არის ექიმი, ეს ზუსტად სახელმწიფოს რგოლია, რომელიც მუშაობს ზუსტად ამ პრევენციულ ღონისძიებებზე და დღეს აქვს ნდობა. ალბათ ეს შეიძლება რომ ვთქვათ და ალბათ ესეც მნიშვნელოვანია ჩემი განმოსახედიდან, რომ ესე ვთქვათ ეს ნდობა არსებობს. კი, რა თქმა უნდა, ნდობა აუცილებლად ძალიან მნიშვნელოვანია, ნდობა არსებობდეს. რაც შეეხება სახელმწიფოს ჩართულობას, ახლა ცხადია ჩვენ იმას არ ვამბობთ, რომ ეს ყველაფერი ექიმების და მოსახლეობის მხრებზე უნდა გადავიდეს. რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანია სახელმწიფოს როლი ამაში და სახელმწიფოს როლი არის პირველ რიგში ის, რომ მან მოამზადოს სამედიცინო სისტემა იმ შესაძლო, თქვათ, მატებისთვის ამ შემთხვევების, რაც შესაძლებელია დადგეს და იყოს ყველა რგოლი კლინიკები გამართული, თქვათ, უზრუნველყოს როგორც, თქვათ, ტექნიკური აღჭურვილობით, ასევე, თქვათ, იგივე წამლების დეფიციტი რო არ შეიქმნას, თქვათ, ასევე მოხდეს სამედიცინო პერსონალის შესაბამისი მომზადება, გადამზადება, კაფიო პროტოკოლები გაიწეროს, თქვათ, როდის რა უნდა მოხდეს, ასევე იგივე მოსახლეობის ინფორმირება იყოს ძალიან კაფიო და არა, თქვათ, ზოგადი, რო თქვათ, გექნებათ სიმპტომი მიმართეთ სამედიცინო დაწესებულებას. აი, მე ვფიქრობ, რომ გაცილებით კონკრეტული მითითებები უნდა იყოს, ვინ სად მიდის, ვის მიმართავს, რა რომელზე რეკავს, თქვათ, რომ ყველაფერი იყოს ძალიან კოორდინირებული, ყველა რგოლიდან საზღვარზე დაწყებული, თქვათ, უკვე კლინიკამდე დამთავრებული. კორონავირუსი აუცილებლად გაივლის და მას აუცილებლად ღირსეულად გადავატარებთ. ამ პროცესში კი მნიშვნელოვანია ვემზადოთ ჩვეული ცხოვრების რიტმისთვის, რომელიც უფრო უკეთეს შედეგებს მოგცემს, ვიდრე წინა პერიოდში ქონია. ბაკურიანში ამასობაში პანორამა მგზავრების ახალი სასტუმრო დამსვენებლებს ერთ წელიწადში მასპინძლობას პრიორიტება. კომპანიის მე-12 პროექტი 120 ნომრიანი მაღალი კლასის 5 ვარსკვლავიანი სასტუმრო იქნება, საიდანაც 50 ნომერი აპარტამენტებად გაიყიდება. რით იქნება განსხვავებული და რა ტიპის ინფრასტრუქტურას გააერთიანებს ახალი სასტუმრო ლაბაო, რომლის მშენებლობაც უკვე დაწყებულია. სასტუმრო ბაკურიანში მარიამ ადამიანმა მოინახულა და დეტალებსაც ახლა თავად მოგვიყვება. ტერიტორია, რომელზეც ჩვენ ახლა ვიმყოფებით, არის პანორამა მგზავრების ტერასა, რომლიდანაც ულამაზესი ხედები იშლება ბაკურიანის და აი ამ პანორამას დაახლოებით წელიწად ნახევარში აი იმ ადგილას შეემატება კიდევ ერთი 5 ვარსკვლავიანი სასტუმრო 120 ნომრით, როგორც ხედავთ. საფუძველი ჩაყრილია, კონცეფცია მოფიქრებულია და შესაბამისად მშენებლობაც დაწყებულია.
ლაბაუ, ასე ჰქვია სასტუმროს, რომლის ნაწილიც თქვენ უკვე ხართ, რადგან ეს არის ახალი 5 ვარსკვლავიანი სასტუმროების ქსელი, მგზავრებისგან, რომელსაც ზურგს 12 წლიანი გამოცდილება უმაგრებს, წინ კი მხოლოდ ზრდა და პროგრესზე დადებული ბრძანებია. ესეც მათი ახალი გამოწვევაა, პროექტი, რომლის იდეაც მომხმარებლის კომფორტზე და დასვენებაზე გადის, ხოლო უნიკალურობა მდგომარეობს იმაში, რომ კომპანია ყიდის სასტუმროს ნომრებს და არა აპარტამენტებს აპარტოტელის ტიპის სასტუმროში. ეს კი იმას ნიშნავს, რომ ნომრის მესაკუთრეების სრულიად უფასოდ ისარგებლებენ სასტუმროს სერვისებით, ინფრასტრუქტურით, მათ შორის არის მაგალითად აუზი, საუნა, პარკინგის კიდეპო. მისი კიდევ ერთი უპირატესობაა ისიც, რომ არ აქვს არანაირი ეგრეთ წოდებული წლიური გადასახადი და კომუნალური ხარჯები, ხოლო სასტუმროს ნომრის შეძენით მესაკუთრეები ხდებიან სასტუმროს მოგების წილის მფლობელები, ანუ უფრო მარტივად რომ ვთქვათ, მეწილეები. ახლა ვიმყოფებით პანორამა ბაკურიანში, ეს არის მგზავრების მიერ განხორციელებული ბოლო აპარტ-ჰოტელი. თავისი შესაბამისი ინფრასტრუქტურით, თუმცა მთავარი არის ის, რომ ახლა დაწყებული გვაქვს ჩვენ მგზავრები გადავედით ახალ კონცეფციაზე. ეს არის 5 ვარსკვლავიანი სასტუმროს მშენებლობა. ეს არის უკვე არსებულ პანორამასთან ერთად გაერთიანებული 3 ჰექტარი ტერიტორია, დაცული ტერიტორია. ინფრასტრუქტურულად იქნება აბსოლუტურად 5 ვარსკვლავის შესაბამისი 2 საცურაო აუზით, სპა ცენტრებით, სუპერმარკეტით, რამოდენიმე კვების ობიექტით. და რაც მთავარია, მომხმარებელს უკვე შეუძლია შეიძინოს სასტუმროს ნომერი და არა აპარტამენტი. განსხვავება არის ის, რომ ეს სასტუმროს ნომერი აუცილებლად მონაწილეობს სასტუმროს მოგებაში. ეს არის პროექტი, რომელიც ჭეშმარიტად ახალი სიტყვა იქნება ჰოსპიტალიტის მიმართულებით საქართველოში, რადგან ის საშუალებას იძლევა უზრუნველყოფილი იყოს მაღალი სტანდარტების შესაბამისი მომსახურება, ისეთი, როგორიც 5 ვარსკვლავიან შეეფერება, რაც აპარტოტელის შემთხვევაში თითქმის შეუძლებელია რიგი მიზეზების გამო. ხოლო თუ კი პროექტ შავშილით რიცხვებში შედეგები ასე გამოიყურება. კომპანიის რიგით მე-12 სასტუმრო 120 ნომერს გააერთიანებს, საიდანაც 5 აპარტამენტად გაიყიდება. 5 ვარსკვლავით მკაცრად დაცული, გადანაწილებული და დათვლილია. ამ ყველაფერში კი დაახლოებით 20 მილიონი ლარის ინვესტიცია ჩაიდო. თვითონ არხედებს უყურებთ, არის უნიკალური ადგილის უპირატესობა არის ის, რომ გარდა ისო დიდი ტერიტორია არის, ბაკურიანში ეს უნიკალური ადგილი არის, პირველი სასტუმროები ზუსტად ამ ტერიტორიაზე შენდებოდა და ბაკურიანში თუ რამე ხედები არსებობს, აქედან პანორამული ხედები საუკეთესოა მთელ ბაკურიანში, შემიძლია თამამად ვთქვა. ინოვაციური მიმართულების განვითარება, მუდმივი ზრდა და სიახლეები არის მთავარი ელემენტები, რომლის მეშვეობითაც სასტუმროების ქსელი მგზავრები 2007 წლიდან დღემდე პოტენციური და კონკურენტუნარიანი მოთამაშეა ქართულ ბაზარზე, რომელიც გამოირჩევა უწყვეტი ეკონომიკური ზრდით. ამის დასტური კი ის ახალი და წარმატებული პროექტებია, რომლებსაც დროთა განმავლობაში ახორციელებს და ახალი სასტუმრო ლაბაუც ერთ წელიწადში ამ წარმატების ნაწილი და გარანტი გახდება. პანორამა მგზავრების გახსნამდე კორონა ბოლო ბაქტერიამდე დამარცხებული გვეყოლებოდა რთულ 2020 პერიოდ 21-ში კარგი გასახსენებელი ისტორიები დასვენების ჟამს აუცილებლად ბევრი გვექნება. ადგილი შესაბამის უნდა შევარჩიო და ეს ადგილი იქნება თუ არა მგზავრები ან რატომ უნდა იყოს, უფრო მეც ახლა ირაკლი შაინიძე მგზავრების დირექტორი გვეთხოვს, რომელიც სტუდიაში შემოგვერთა. მოგესალმებით. მადლობა იმისთვის, რომ ხართ ჩვენთან ერთად. მნიშვნელოვანია აქტიურობა და ბიზნესების ჩოულ რეჟიმში ოპერირების გაგრძელება. დღეს რა ეტაპზე ხართ? რა პორტფელს მოიცავს მგზავრები? რა შეემატება ამ ერთ წელიწადში დასრულებული პროექტით თქვენს თვლიან პორტფელს და რა კონცეფციაზე გააკეთეთ აქცენტი ამ ახალ პროექტთან დაკავშირებით? ამით დავიწყოთ. დიდი მადლობა მოწვევისთვის, მოგესალმებით. ამ ეტაპზე მგზავრები აგრძელებს ჩოულ რეჟიმში მუშაობას, არანაირი შეფერხება არ გვაქვს, თუ ამინდი არ შეგვიშლის ხალხს ბაკურიანში როგორც დღეს მოთხოვა, სხვა მხრივ არანაირი შეფერხება არ არის, კომპანია აგრძელებს მშენებლობას. რაც შეეხება კონცეფციებს, მოგეხსენებათ, მგზავრები ყოველთვის გამოირჩეოდა ინოვაციებით და თამამად შემიძლია თქვა, რომ თუნდაც აპარტ-ჰოტელების კონცეფცია მგზავრებმა შემოიტანა ქართულ ბაზარზე, რომელსაც წარმატებით ახორციელებდა 12 წლის მანძილზე, მაგრამ რიგმა პრობლემებმა, რომლებიც ახლავს აპარტ-ჰოტელების მართვას და იმ ხარისხის შენარჩუნებას, რომელიც უნდა იყოს შეთავაზებული, ჩვენ მიგვიყვანა იქამდე, რომ გადაწყვეტილება მივიღეთ სრულად შევცვალოთ კონცეფცია და შევთავაზოთ მომხმარებელს სრულად უნიკალური პროექტი, რომლის ანალოგის ქართულ ბაზარზე არ არსებობს. ეს არის სასტუმროს ნომრის შეძენის საშუალება მივცეთ. მგზავრები ამ ეტაპზე აშენებს 5 ვარსკვლავიან სასტუმროს, ერთს გონიოში და მეორეს ბაკურიანში. და რა უპირატესობა ექნება ჩვენს მომხმარებელს ამ ნომრის შეძენის შემთხვევაში? რითი განსხვავდება ამ შემთხვევაში აპარტ-ჰოტელს? მოგეხსენებათ, როდესაც მომხმარებელი გახდება ჩვენი ნომრის მფლობელი, იგი ხდება
ჩვეულებრივი ბიზნესის მოწილე და ამასთან ერთად გარდა იმისა, რომ იღებს საშუალებას ისარგებლოს სრული ინფრასტრუქტურით და ყველა იმ სერვისით, რომელიც ახლავს ხუთვარსკვლავიან სასტუმროს, იგი ხდება ჩვეულებრივად ბიზნესის მოწილე და თუ მაგალითად მისი ნომრის ფართი არის სრული ფართის თქვა 5%, იგი ხდება მთლიანი სასტუმროს მოგების 5%-ის მფლობელი და არა მხოლოდ მისი საკუთარი ფართის. არა მხოლოდ საკუთარი ფართის, არამედ მთლიანი სასტუმროს მოგების 5%-ის მფლობელი და მგზავრები მთლიანად გადავდივართ ამ მიმართულების განვითარებაზე, რომელიც განვითარდება ბრენდ ლაბაუს ქვეშ. ლაბაუს ამური სიტყვა, რომელიც ნიშნავს ღამის გასაცენებელ ადგილს. შესაბამისად, გადაწყვეტილება მიღებულია, რომ ეს არ იქნება მარტო გონიო, მარტო ბაკურიანი, მთელი საქართველოს მასშტაბით გადავიდეთ ამ კონცეფციაზე. აი ეს კონცეფცია სქემა უკეთ რომ აგვიხსნათ. დღევანდელ მდგომარეობაში აპარტ-ოტელის თქვათ ფლობელს შეუძლია რომ გააქირავოს მისი ფართი, თავად შეარჩიოს დამქირავებელი, ან თქვათ თქვენ ერთვებით ხოლმე რაღაც ფორმით, როდესაც არიან სტუმრები, სურვილის შემთხვევაში თავისუფალ ნომრებს თავაზობთ. და ამ შემთხვევაში მოგება და შემოსავალი ამ აპარტ-ოტელის ფლობელისათვის სწორედ ამ გაქირავებული ოთახების დღეების და შესაბამისი დროის მიხედვით დგება. მაგრამ თუ არ გაქირავდა სრულად ყველა ნომერი და თქვათ მოგება არ დადგა ისეთი რომ იგივე შემოსავლის მიღება შეძლოს ყველა მფლობელმა, ანუ აქ ხომ არ არის თქვათ რამე რისკები უფრო ნაკლები შემოსავლის მიღებისა ვიდრე აპარტ-ოტელების შემთხვევაში. აი როგორ მუშაობს ეს? აპარტ-ოტელის შემთხვევაში სწორედ ეს ქმნიდა ბევრ პრობლემას, რომ ყველა შეიძლება თავის შეხედულებისამებრ გააქირავებინა, თუ მას სურვილი არ ქონდა, თქვა ჩვენთვის გადმოეცა მენეჯმენტში აქირავებაში და რიგ შემთხვევაში ხდებოდა ისეთი მომენტები დგებოდა, რომ ვიღაც იყო უმაყოფილო მათი სერვისით, არ მოწონდა თქვა სიტუაცია, ჰიგიენის წესები არ იყო დაცული და ჯამში მაინც მგზავრებზე მოდიოდა ნეგატივი ამ შემთხვევაშიც. აქედან გამომდინარე, ჩვენი ახალ კონცეფციის შემთხვევაში ჩვენ სრულად ვიტოვებთ მენეჯმენტს, მფლობელს არ ექნება უფლება გააქირავოს, ის მიიღებს თავის დასვენების პერიოდებს საშუალებას, როდის დაისვენოს და ამ პერიოდში იგი ისარგებლებს სრული ინფრასტრუქტურით, თავისუფლად მას არ ექნება არანაირი კომუნალური გადასახადი, არანაირი წლიური გადასახადი, რაც კიდე მეორე თავის ტკივილი არის მისთვის. თავიდან ბოლომდე იქნება თავისუფალი ყველაფრისგან, მიიღებს ამ დასვენების საშუალებას და სრული ინფრასტრუქტურით ისარგებლოს და სრული სერვისით, რაც ახლავს ხუთვარსკვლავიან სასტუმროს და აპარტამენტების შემთხვევაში და წილის განაწილებას რაც შეეხება, აქაც თავისუფალ აღარ არის იმაზე ფიქრი საჭირო, თქვა ჩემი ნომერი გაქირავდა, არ გაქირავდა, სასტუმრო მუშაობს, სასტუმრო მედიცია თავის სრული ყველანაირი საჭირო რაც არის იმისთვის, რომ სასტუმრო მიიმუშაოს, ეს იქნება ინტერნეტ პლატფორმებზე აქტიურობა, ყველაფერი რაც არის საჭირო იმისთვის, რომ სასტუმრო მიიმუშაოს და თავიდან ბოლომდე სრული მოგებიდან იღებს ის თავის წილს, რაც ეკუთვნის. კიდევ ერთი მოხმულობა, რაც ამ სქემას ჩემი გადმოსახედიდან შეიძლება გქონდეს და დამიდასტურეთ ასე არის, თუ რადგან თქვენ სრულად იტოვებთ მენეჯმენტში, ეს ნიშნავს, რომ რემონტი, აღჭურვა, სხვა ყველაფერი ასევე თქვენზე მოდის და საზრუნი მფლობელს ქონების აღარ იქნება არც ამ მიმართულებით. მფლობელი საზრუნავი არის ერთადერთი განსაზღვროს როდის დაისვენოს და შემდეგ მიიღოს ანგარიში სასტუმროს მუშაობის შესახებ და მიიღოს კუთვნილი დივიდენდი. მეტი საკუთრალი მფლობელს არაფერი არ აქვს. ნიშნავს თუ არა, რომ 2020 წელს გარდა განსხვავებული ბიზნეს მოდელისა, რომლის თვისებრივი გარდა იმისა, რომ თქვენ დაამკვიდრეთ ეს ყველაფერი საქართველოში სულით კიდეს თვისებრივად, მის დამოკიდებულებას საკუთრებითი თვალსაზრისით, ნიშნავს თუ არა, რომ მგზავრების ჯგუფი იწყებთ საკუთარი ბრენდის ასე ვთქვათ, წაწევას წინ ჰოსპიტალიტიში ლაბაუს სახით და სწორად გავიგეთ თუ არა, რომ გონიოშიც ლაბაუს სახელით იფუნქციონირებს თქვენი კომპლექსი. ყველა ხუთვარსკვლავიანი სასტუმრო რას დღეის შემდეგ აშენდება მგზავრების მხრიდან, იქნება ლაბაუს ბრენდის ქვეშ და ვაპირებთ, რომ ზუსტად ეს ბრენდი განმოვვითაროთ ხუთვარსკვლავიანი სასტუმროების ქსელი და აპარტ-ოტელებიდან გადავიდეთ უკვე ამ სისტემაზე და ამ კონცეფციაზე. შეგვიძლია თუ არა წინასწარ რაიმე ტიპის გეოგრაფიაზე ირაკლი საუბარი, მესმის რთულია დღეს, მაგრამ გარანტირებული ბაკურიანის და გონიოს გარდა აქვს თუ არა მგზავრებს უკვე წინასწარი ზრახვები, სად შეიძლება იყოს დამატებით სასტუმროები, ცხადია ტურიზმის განვითარების კვალობაზე. სწორად აღნიშნეთ, თავისთავად ჩვენ ვუყურებთ სად არის უფრო ტურისტული ნაკადი, რომელი კუთხეებია უფრო საინტერესო ტურისტისთვის და შესაბამისად ვფიქრობ, ამ შემთხვევაში ერთ-ერთი ყოველთავარი ალბათ პირველი იქნება კახეთის რეგიონში ანალოგიური პროექტის დაწყება და მეორე უკვე შევხედავთ საით როგორ უფრო საინტერესო იქნება განვითარება ამ მიმართულების. ლაბაუს ლოკაციაზეც უნდა გკითხოთ, როგორ შეარჩიეთ ეს ადგილი, რომ
ამ ახალი კონცეფციის ბაგურიაში დასატესტად, რა უპირატესობები აქვს და რა თქვათ საინტერესო მახასიათებლები, რომელთაც ცდილობთ რომ ბაზარზე პოზიციონირება გააკეთოთ. პირველი და მთავარი რაც არის, როგორც სიუჟეტიც იყო აღნიშნული, ეს არის უნიკალური ადგილი მისი ხედებით, რადგან პირველი მშენებლობების სასტუმროების ბაკურიანი სწორედ იწყებოდა აქ. შესაბამისად, ჩვენი ბოლო პროექტი, ანუ აპარტ-ჰოტელების ბოლო პროექტი პანორამა მგზავრებისგან, რომელიც თქვენთან ნახეთ არის უმაღლესი ხარისხის პროექტი სასტუმრო აპარტ-ჰოტელი, ის ტერიტორია არის 3000 ჰექტარი, უბრალოდ მის წინ მიდის ამ ახალი სასტუმროს მშენებლობა და იქნება გაერთიანებული სრული ინფრასტრუქტურა ამ ერთი დაცულ ტერიტორიაზე და ერთ-ერთი მთავარი მიზეზიც ეს არის, რომ უნიკალური ადგილია და შესაბამისად გადავწყვეტეთ, რომ აქ გაგვეგრძელებია ამ ახალი სასტუმროს მშენებლობა. წარმატებას გისურვებთ. ირაკლი, მადლობა მოგზაურობისთვის. წარმატებები მგზავრებს, წარმატებები თქვენს ბიზნესს. ირაკლი შანიძე, მგზავრების დირექტორი სტუმრობდა საქმიან დილაში. ძალიან საინტერესო მიმართულებაზე ვსაუბრობდით ამ ნაწილში. შეცვლილი და გადახედილი დღის წესრიგის ფონზე ჯერ ვადები რეაბილიტაცია და კრედიტორთა კოლექტიური დაკმაყოფილების შესახებ კანონპროექტის ამოქმედებისა დაკორექტირებული არ არის. საქართველოს მთავრობის მიერ მომზადებული კანონპროექტი, რომელიც პროცედურას სრულად შეცვლის, დეპუტატებმა გეგმის მიხედვით საგაზაფხულო სესიაზე უნდა დაამტკიცონ და ის ძალაში 1 ივნისიდან შევა. რას ცვლის კანონპროექტი და რა დამატებით განხორციელებარი აქტების მომზადება სჭირდება, მას ეფექტურად მუშაობისათვის. ნონა გელაშვილთან ევროკავშირის პროექტის კომერციული სამართლისა და პრაქტიკის გაუმჯობესება საქართველოში გადახდის უნარობის სამართლის მრჩეველთან და გიორგი პატრიძესთან საადვოკატო ფირმა ბილსის პარტნიორთან ერთად ვისაუბრებთ რამდენიმე წუთში საქმიანი დილის ეთერში. დაახლოებით 1 თვის წინ საქართველოს მთავრობამ პარლამენტს განსახილველად რეაბილიტაცია და კრედიტორთა კოლექტიური დაკმაყოფილების შესახებ კანონპროექტი გადაუგზავნა, რომელიც დამტკიცების შემდეგ ქვეყანაში გაკოტრების პროცედურას ფაქტობრივად სრულად შეცვლის. განსხვავებული მიდგომა პროცესის ეფექტიანობის გაზრდას და საწარმოთა რეაბილიტაციის რაოდენობის გაზრდას ისახავს მიზნად. ამ თემას კიდევ ერთხელ უბრუნდებით და ნონა გელაშვილთან ევროკავშირის პროექტის კომერციული სამართლისა და პრაქტიკის გაუმჯობესება საქართველოში გადახდის უნარობის სამართლის მრჩეველთან და გიორგი პატრიძესთან საადვოკატო ფირმა ბილსის პარტნიორთან ერთად საუბარს, რომელიც კანონპროექტის სამუშაო ჯგუფის წევრიც იყო და ამჟამად სასწავლო მოდულის შემუშავებაში იღებს მონაწილეობას. მოგესალმებით. გამშვიდობისა, ნონა. მადლობა იმის რომ ხართ ჩვენთან ერთად. ქალბატონო, თქვენგან დავიწყოთ ამ პროექტის მნიშვნელობაზე, პროცესზე, რომელიც მასთან ახლდა და ის გაგრძელდა რამდენიმე წლის განმავლობაში, იმიტომ რომ 2017-ში ვიცით, რომ დასრულებული იყო, მერე კიდე ერთი რია დაემატა, ანუ ბევრი განხილვები გაიარა, ყველა კერძო სექტორის წარმომადგენელთან თითქმის იყო კონსულტაციები და უკმაყოფილება ყოველ შემთხვევაში ჯერჯერობით ამ კონსულტაციების შემდეგ ვინმე არ იყო ინფორმირებული, ჩვენ არ მოგვისმენია. პროცესის შეფასება მაინტერესებს, თქვენი ჩართულობა მაინტერესებს და ის შედეგი რაც დადგა, როგორ ფასდება? ძალიან დიდი მადლობა კითხვისთვის, მოწვევისთვის. მინდა გითხრათ, რომ ნამდვილად საინტერესო პროცესი იყო და პროცესი მიმდინარეობდა ევროკავშირის პროექტისა და გერმანიის მთავრობის ერთობლივი პროექტის ფარგლებში, რომელიც კომერციული სამართლისა და პრაქტიკის გაუმჯობესებას გულისხმობს საქართველოში. ორი სიტყვით მინდა შევესხო ამ პროექტსაც. პროექტის მიზანია, როგორც ვთქვით, კომერციული სამართლის გაუმჯობესება და მასში გარდა გადახდის უნარობის სისტემისა იგულისხმება ასევე აღსრულების კოდექსი, ასევე მეწარმეთა შესახებ კანონი, რომელზეც ძალიან ასევე დიდი ხანია მუშაობს პროექტი იუსტიციის სამინისტროს სამჭიდრო თანამშრომლობის ფარგლებში და იმედს ვიტოვებთ, რომ უახლოეს მომავალში იქნება შესაძლებელი ამ აღსრულების მეწარმეთა შესახებ კანონებზე, სრულიად ახალ კანონებზე, ასევე და უმნიშვნელოვანეს კანონებზე საქართველოსთვის თქვენთან ერთად დისკუსია. ახლა კი გადახდის უნარობის პროექტის პროცესს შევეხოთ. იყო ძალიან საინტერესო პროცესი, იქიდან გამომდინარე, რომ თვითონ სამუშაო ჯგუფი, რომელიც შეიქმნა, მასში მონაწილეობდნენ როგორც საჯარო სექტორის წარმომადგენლები და ძირითადად სამინისტროების, ეკონომიკის, ფინანსთა, იუსტიციის სამინისტროების წარმომადგენლები იყვნენ ჩართულები და ასევე კერძო სექტორის, ძირითადად ადვოკატები იყვნენ ჩართული, რომლებსაც ჰქონდათ უკვე გამოცდილება გადახდის უნარობის საქმის წარმოებით, ჰქონდათ თეორიული ცოდნა ამ თემების და ეს იყო ძალიან საინტერესო კონსტელაცია. აქედან გამომდინარე, რომ ზოგადად თემა გადახდის უნარობის სამართალი საქართველოში ძალიან
დიდი ხნის განმავლობაში უკვე საკმაოდ ბევრი კრიტიკული ანალიზის ქვეშ და კრიტიკის ქვეშ მოექცა. ეს იყო იდეალურად დაბალანსებული ჯგუფი და ვფიქრობ, რომ სწორედ ამან განაპირობა ის შედეგი, რაც ჩვენ კანონპროექტის სახით ამჯერად მივიღეთ და რომელზეც ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ გაამართლებს თავის მოლოდინებს და რომელიც არა მარტო GIZ-ის, არა მარტო ევროკავშირის ექსპერტები, არამედ მსოფლიო ბანკის, EBRD-ის ექსპერტებიც ერთმნიშვნელოვნად აღნიშნავენ, რომ არის საუკეთესო საერთაშორისო პრაქტიკისა და სტანდარტების შესაბამისი. პროცესი, როგორც თქვენ ბრძანეთ, მიმდინარეობდა 2016 წლიდან და სადღაც 2018 წლის ზაფხულში დაასრულა სამუშაო ჯგუფმა მუშაობა. იყო ძალიან საინტერესო, მე ვფიქრობ, თვითონ სამუშაო ჯგუფის წევრებისთვისაც, იმიტომ რომ ძალიან ბევრი აზრთა გაცვლა იყო საერთაშორისო პრაქტიკის შესწავლის ძალიან ბევრი ნიმუში, ასევე ძალიან ბევრი სხვა სახელმწიფოს კანონმდებლობა იქნა შესწავლილი, დიდი ბრიტანეთის, ამერიკის, ფინეთის და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, ქართულ რეალობაზე არაერთი დისკუსიები იყო გამართული და სწორედ ამ ასე ვთქვათ, ასეთი პროცესის შედეგად მივიღეთ ეს კანონპროექტი, რომელიც 2018 წლის ზაფხულში უკვე ოფიციალურად გადაეგზავნა იუსტიციის სამინისტროს და იუსტიციის სამინისტრომ უკვე თავის მხრივ გაამართა ყველანაირი საერთაშორისო შეხვედრები, სტეიქჰოლდერებთან შეხვედრები კანონპროექტის სიქმის ირგვლივ და კიდევ რაღაც გარკვეული პატარა ცვლილებების შეტანაც მოხერხდა ამის შემდეგ. პროცესში ბატონ გიორგი, თქვენ აქტიურად იყავით ჩართული. ეხაც გრძელდება თქვენი მხრიდან თანამონაწილეობა, იმიტომ რომ კიდევ ბევრი კანონმდებლობა აქტიურად დაიწეროს, ძალიან ბევრი საკითხი უნდა შეიცვალოს, მაგრამ მე მითხრათ, ძირითადი შინაარსობრივი აქცენტები პატარა გზავნილებად რომ გითხრათ, ერთია რომ სრულად იცვლება ფაქტობრივად ის რეალობა, რაც გაკოტრების საქმესთან, ანუ სახელიც კი შეიცვალა იმის გამო, რომ ის რაღაც ნეგატივი, რომელიც ამ პროცესს დევდა ხოლმე თან, ჩაანაცვლებული იყო, ნუ ჩვენთვის პრაქტიკულ გამოყენებაში ჯერ ისევ გაკოტრების კანონად რჩება, ვერ გადავაჩვიეთ, მაგრამ ბევრი რაღაცა შეიცვალა შინაარსობრივად. რა შეიცვალა, რა პროცედურები რამდენიმე მიმართულებით არის მაჭ. აი, ეს გითხარით, მოკლე გზავნილებად, რას გულისხმობს ეს სტრუქტურული ცვლილება. კიდევ ერთხელ მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის და იმისათვის, რომ ამაზე გრძელდება ყურადღების გამახვილება ამ სიზნელების მიუხედავად, იმიტომ რომ ნამდვილად მნიშვნელოვანი კანონპროექტია და სხვათა შორის მნიშვნელოვანია განსაკუთრებით კრიზისულ დროს და კრიზისის შემდგომი პერიოდის დაძლევისთვის. ასე რომ ეს კანონი თავის მნიშვნელობას არათუ კარგავს ამ პროცესების ფონზე, არამედ უფრო მეტად იძენს. რაც შეეხება თავად კანონპროექტი მნიშვნელოვნად ცვლის ყველა მიმართულებას, რომელიც დღევანდელ გადახდის უნარობის კანონის ფარგლებში და საქმის წარმოების ფარგლებში პრობლემურად იქნა მიჩნეული, შეფასებული და მნიშვნელოვნად აუჯობესებს. ეს სახელწოდება რეაბილიტაციისა და კრედიტორთა კოლექტიური დაკმაყოფილების შესახებ კანონის უთითქოს გზნობთ, რომ ანუ პოზიტივისკენ არის სახელწოდების, ასე ვთქვათ, ლეიტმოტივიც გადახრილი და შემთხვევითი არ არის ეს გამოხატავს კანონპროექტის სულისკვეთებას, ფილოსოფიას, რაზეც არის აგებული კანონი, სადაც რეაბილიტაცია და ერთ-ერთი, ასე ვთქვათ, რეგულირებული შეთანხმების პროცედურა დაემატა, რომელიც, ასე ვთქვათ, რეაბილიტაციის მსგავსი ფორმატია, მაგრამ გაცილებით უფრო ნაკლებად რეგლამენტირებული. ეს არის რომ წარმოვიდგინოთ დაახლოებით პლატფორმა, სადაც შეიძლება კრედიტორთა სიმრავლეს ერთდროულად რაღაც წესების დაცვით მოელაპარაკო. ანუ კრიზისის დროს ბუნებრივია კრედიტორთა სიმრავლე არის ერთ-ერთი პრობლემა მოლაპარაკების წარმოების კუთხით და ეს არის საკანონმდებლო, ასე ვთქვათ, ბაზა, რომელიც შესაძლებლობას გვაძლევს, რომ ყველა კრედიტორს ერთდროულად ველაპარაკოთ და ამ რაღაც წესების დაცვით კოლექტიური მოლაპარაკება ვაწარმოოთ. პარალელურად რო გავალოთ ძალიან ისეთი ბანალური შრომით სამართალშიც არის კოლექტიური მოლაპარაკება, როდესაც არსებობს ამის ინტერესი. ეს რაც შეეხება რეგულირებულ შეთანხმებას. თავად რეაბილიტაციასაც რომ მივაქციოთ ყურადღება, რეაბილიტაციაც ახალ კანონპროექტში ისე არის, ასე ვთქვათ, მოწესრიგებული, რომ ზდის ადრიანი მიმართვიანობის მოტივატორებს. ადრიანი მიმართვიანობის მოტივატორი ერთ-ერთი მნიშვნელოვანი რაც არის გამოიხატება იმაში, რომ დღევანდელი კანონისგან განსხვავებით მოვალე და მოვალის მენეჯმენტი თუ ის კეთილსინდისიერი ბიზნესის წარმომადგენელია და დროულად მიმართავს, დროულად იცნობს კრიზისს და გამოიყენებს ამ შესაძლებლობას, ის რჩება მართვაში და ენიშნება ზედამხედველი. ანუ მართლობა არ არის ჩანაცვლებული, რაც
ფიქრობ ძალიან მნიშვნელოვანი мотиваტორია. სხვა мотиваტორებიც არის არაერთი. ერთი კიდევ მნიშვნელოვანი განმასხვავებელი რაც არის კანონის არქიტექტურაში არის ის რომ თავიდანვე ხდება შერჩევა რეჟიმის. თავიდანვე განცხადების ეტაპზევე ხდება გადაწყვეტილების მიღება განცხადების მიერ, რეაბილიტაციის მიზნით ხდება საქმის აღძვრა თუ გაკოტრების მიზნით. ეს რატომ არის მნიშვნელოვანი? იმიტომ არის მნიშვნელოვანი, რომ აი ეს შუალედური პერიოდი, რომელიც დღევანდელი კანონში ძალიან ხანგრძლივია, გაურკვევლობა, არავინ არ იცის საითკენ წავალთ. ხშირ შემთხვევაში უსასრულოც არის. აი ეს რაც შეიძლება დროზე ამოიწუროს ეს პერიოდი და განცხადების წარდგენის წინაპირობებიც ორივე რეჟიმთან მიმართებაში არის განსხვავებულად დადგენილი და იმ დოკუმენტაციასა თუ ინფორმაციას მოითხოვს, რაც კონკრეტული რეჟიმისთვის არის დამახასიათებელი, უფრო მორგებულია. თუმცა ეს არ გამორიცხავს იმას, რომ შემდგომ ეტაპზე მოხდეს ეგრეთ წოდებული კონვერსიას ვეძახით, ანუ თუ აღმოჩნდა, რომ გაკოტრების გზით მიმავალი საწარმოს შემთხვევით რეაბილიტაცია უნარიანია, ამაზე შესაბამისი პროცედურების დაცვით ხდება გადართვა რეაბილიტაციის რეჟიმში. ვადები არსებობს, რომელიც ვადები არის ძალიან მკაცრად დადგენილი, ყველა ვადა არის მკაცრად დადგენილი და ვადებს ყურადღება, თუმცა ვადების ასე ვთქვათ, დაცვა შემდგომ პრაქტიკამაც უნდა აჩვენოს, მაგრამ ჩვენ ვფიქრობთ, რომ თავარი ის კი არ არის, რა წესები ჩავწერეთ კანონში და ის როგორ ახსრულდებიან. თავარი ის არის, რომ კანონში არის მექანიზმები ჩადებული, სადაც წესების დაცვა мотиваტორზე არის დაფუძნებული და არა კანონის ჩანაწერზე მხოლოდ და ეს არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი. ნონას აღწერილობას დავესესხები ამ შემთხვევაში იმ წრიდან გამომდინარე და პერიოდიდან, ვიდრე მზადდებოდა კანონპროექტი და ადამიანები, ვინც იყვნენ ჩართულები კერძო, არასამთავრობო, სამთავრობო სექტორებიდან უცხოური თუ ადგილობრივი ექსპერტების გათვალისწინებით. შეიძლება თუ არა ითქვას, რომ დარჩენილია ეგრეთ წოდებული ფორმალური ნაწილი პარლამენტში, ვიდრე კანონპროექტი დაიწყებს მოძრაობას კომიტეტებში და ყველა იმაში ვთქვათ საბიუროკრატიულ დერეფნებში ამ კონკრეტულ შემთხვევაში და მასზე არ უნდა ველოდოთ კიდე დამატებით შენიშვნებს და როგორ თქვა გადამეტებულ დისკუსიებს. აი ეს სტატუსი თუ აქვს კანონპროექტს, იმიტომ რომ რახან ესეთი ფართო წრე იყო ჩართული. არ გონია ერთ მაგალითს მოვიყვან, ესე იგი ყველასთან არის ეს კანონპროექტი. გავლილი, დაგზავნილი, საკმაოდ დიდი ხანი დაჭირდა თავად სამინისტროებს შორის გარკვეულ კრიტიკულ დეტალებზე მოლაპარაკებას. მე მათ გარეშე არ გავხსენ, მაგრამ ორი ნოვაცია რაც არის, ერთი რომ იუსტიციის სამინისტროს ჩართულობა შესუსტდა და აქ მოდის გადახდის უნარობის პრაქტიკოსის ცნება შემოდის და ამ პრაქტიკოსებს ან თქო ბიზნესიდან მომდინარე ხალხს მეტი როლი ენიჭება. მეორე მნიშვნელოვანი გარემოება რაც არის შემოსავლების სამსახურმა ძალიან დიდი ნაბიჯი გადადგა, ეს არის უდიდესი ნაბიჯი, რომ ეს ეხმარება თავისი, ასე ვთქვათ, უკან დახევით ეხმარება ბიზნეს რეაბილიტაციისკენ. მაგალითი რომ მოვიყვანო, სავალუტო ფონდის მისიის ფარგლებში მოხდა ამ კანონის ძალიან საფუძვლიანი შესწავლა და მათი მხრიდან იქნა გამოთქმული არაერთი კომენტარი და ჩვენი ჯგუფის და ზოგადად პროცესის სახელით მინდა ძალიან დიდი კმაყოფილება გამოხატო იმ კუთხით, რომ არ ყოფილა არც ერთი ისეთი შენიშვნა, რომელიც ან არ გავითვალისწინეთ, ან ძალიან დასაბუთებული პასუხი არ გავეცით. რაც მათ გაითვალისწინეს მე. ესეთი შენიშვნა ფაქტიურად არ ყოფილა, რაც ჩემ გამოცდილებაში უნიკალური პროცესია. დიდი ხანი კი დაგჭირდა აქამდე მისვლა, მაგრამ ძალიან კარგი პროცესი იყო. ყველას მინდა ვინც მონაწილეობდა, მადლობა გადაუხადე. რეზუმირებისთვის ნონა. ამ კანონპროექტს და თემას ახლდა ყოველთვის არც თუ სასიამოვნო შარავანტე და თემა, რომ ერთის მხრივ იყო ბიზნესის მუდმივი საჭიროება. გიგა მისი კალიბრის და დონის იურისტები, ბიზნესები მუდმივად საუბრობდნენ იოლია გახსნა ქვეყანაში ბიზნესის, მაგრამ თუ გინდა უკვე რაღაცა მიზეზების გამო კომპანიის მარტივად ხსნიდნენ ცოტა თქვათ ამ გაკოტრების პროცედურებს, ეს მეორე თემა, რაც ამასთან დაყვებოდა, ასევე ძიმე შარავანდედად იყო ჩვენი პოზიციები რეიტინგებში, საერთაშორისო რეიტინგებში, მუდმივად უკან წლების განმავლობაში გწერდა შესაბამისი გაკოტრების, გადახდის უნარობის შესაბამისი პროცედურების არ ქონა. რომელმა გადაწონა ჩემთვის ორთავემ იმ შინაარსიდან გამომდინარე, რასაც თქვენ ყვებით, კი გამოყვა ამ ეთერში, რა მიზნით არის საბოლოო ჯამში ორთავეს, ასე ვთქვათ, ვემთხვევით თუ არა, ერთ და მეორე დანიშნულებასაც. რა თქმა უნდა, საერთაშორისო რეიტინგები ძალიან მნიშვნელოვანია
მგონია და სწორედ მე ვიტყოდი ერთ-ერთი მოტივატორი ასევე საქართველოს მთავრობისთვის იყო ის, რომ რეფორმა დაიწყო ამ საკითხის და სწორედაც დაიწყო ჩემი აზრით. ჩვენ ძალიან დიდი მოლოდინი გვაქვს, რადგან ეს ბევრმა უკვე საერთაშორისო ორგანიზაციამ, ევროკავშირის ექსპერტებმა ჩვენ სპეციალურად პროცესის წერის დროს ვიყენებდით უნსიტრალის გაიდლაინებს ამასთან დაკავშირებით. შესაბამისად ეს არის მორგებული ეს კანონპროექტი ყველა იმ სტანდარტებს, რაც თანამედროვე მსოფლიოში არსებობს. თანამედროვე მსოფლიოს ასე ვთქვათ პირველი ძირითადი მესიჯი არის ის, რომ კომპანიებმა შეძლონ რეაბილიტაცია და არ ავტომატურად არ წავიდნენ გაკოტრებაზე. ეს არის უმნიშვნელოვანესი, რომ საქართველოში არ არის გამოყენება ამ კანონის მოქმედი კანონის წელიწადში რამდენიმე ათეული საქმე არის, მაშინ როდესაც სხვა ქვეყნებში ანალოგიური ეკონომიკის მქონე ქვეყნებში ბევრად უფრო ინტენსიურად გამოიყენება გადახდის უნარობის სისტემა და სწორედ ეს მიუთითებს ყველაფერს თავი რო დავანებოთ ამას რეიტინგებს და ასე შემდეგ, რომ სწორედ ეს მიუთითებს, რომ არ გამოიყენება კანონი, იმიტომ რომ ბიზნესს როგორც ჩანს არ აქვს ნდობა იმის, რომ ამის შედეგად შეუძლია გარკვეული რეაბილიტაცია განახორციელოს და სწორედ ეს კანონპროექტი თავისი არა მარტო სახელწოდებით, არამედ მისი სულისკვეთებიდან გამომდინარე იმას უწყობს ხელს, რომ მოხდეს ბიზნესების რეაბილიტაცია. ამისთვის კიდე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ უადრეს ეტაპზე მიმართოს ბიზნესმა, არა მარტო მაშინ, როდესაც ის უკვე გადახდის უნარობა, არამედ როდესაც მას აქვს მოსალოდნელი გადახდის უნარობა. თუმცა ჯერ არ დამდგარა გადახდის უნარობა მისი, მაგრამ ის მოსალოდნელი რაღაცა პერიოდის შემდეგ მოსალოდნელია, რომ დაადგეს გადახდის უნარობის წინაშე და ამიტომ კანონპროექტი ყველანაირ მექანიზმს რთავს შიგნით ამისთვის, რომ გარკვეულწილად ხელი შეუწყოს ბიზნესების რეაბილიტაცია საქართველოში. მე ძალიან მოკლედ თუ შეიძლება გადახდის უნარობის პრაქტიკოსების პროფესიასაც შევეხები, ვიტყვი, რომ ეს არის ალბათ ერთ-ერთი ყველაზე დიდი ასევე ნოვაცია და ძალიან მნიშვნელოვანი ეტაპი საქართველოსთვის. ყველა ცივილიზებულ ქვეყანაში, ევროპის ქვეყნებში არსებობს სპეციალიზაცია ადვოკატების, სპეციალიზაცია, რომლებიც უშუალოდ მუშაობენ კონკრეტული სპეციალობის მიხედვით, რაც სამწუხაროდ საქართველოში არ არსებობს. ეს კანონპროექტი რაღაც დონეზე არის უნიკალური იმ თვალსაზრისით, რომ ქმნის პროფესიას გადახდის უნარობის პრაქტიკოსის, რაც გულისხმობს იმას, რომ ნებისმიერ ადვოკატს არ ექნება შესაძლებლობა იყოს გადახდის უნარობის პრაქტიკოსი. ამისთვის სპეციალური მომზადების კურსი იქნება გასავლელი და გამოცდები იქნება ჩასაბარებელი, ან მოხდება ამ ადვოკატების და პროფესიული წრეების ავტორიზაცია. ასოციაციაც კი შევქმნით რიპა. წარმატებები ახალ მე ვატყობ, რომ ამ წარმატებების სურვილების მიღმა ამ თემაზე კიდევ ბევრჯერ გვექნება საუბარი და ველოდებით პარლამენტში დაიწყო განხილვები და მას მოყვება კიდევ ძალიან ბევრი კანონმდებლობარი აქტი, რომელზეც დიდი სიამოვნებით ვისაუბრებთ. მადლობა და წარმატებებს გისურვებთ. ნონა გელაშვილს, ევროკავშირის პროექტის კომერციული სამართლისა და პრაქტიკის გაუმჯობესება საქართველოში გადახდის უნარობის სამართლის მრჩეველს და გიორგი ბათლიძეს, ადვოკატო ფირმა ბილსის პარტნიორს მასპინძლობით საქმიანი დილის ეთერში და ისევ კორონას ვირუსით გააქტიურებულ თემას უნდა დაუბრუნდეთ. თბილისის მერის გადაწყვეტილებით საბავშვო ბაღების ახსოვზრდელებს არამალფუჭებადი პროდუქტები დაურიგდება. დედაქალაქის მერის ინფორმაციით, არტილეგების მიუხედავად, პროდუქტების მიღება ბავშვების მშობლებს ხუთშაბათიდან 2 კვირაში ერთხელ შეეძლებათ. როგორ აპირებს მერია ამ ყველაფრის ორგანიზებას, ვისე გავრცელდება მერის გადაწყვეტილება? დეტალები თათია ჩაფიჩაძე, მერის მოადგილესთან ილია ელოშვილთან ერთად უნდა შემოვგვიერთდეს პირდაპირ ეთერში. თათია, დილა მშვიდობისა და გისმენთ. დილამშვიდობის ანა, დიახ, როგორც ჩვენ უკვე ახსენა, მერის გადაწყვეტილებით ბაღის ახსაზრდელების საკვებს არდადეგების პერიოდშიც მიიღებენ. საუბარი არ არის რომელიმე კონკრეტულ სოციალურ ჯგუფზე, არამედ ყველა ბავშვზე, რომლის მშობელი შესაბამის სურვილს დააფიქსირებს. მერის ინფორმაციით პროცესი დაიწყება მიმდინარე კვირის ხუთშაბათიდან და ის პერიოდულობით კვირაში ერთხელ, დაზუსტებული მონაცემებით კვირაში ერთხელ მიიღებენ მშობლები შესაბამის საკვებს. თემაზე საუბარს განვაგრძობთ მერის მოადგილესთან, ილია ელოშვილი იმყოფება ახლა ჩემთან ერთად. მოგესალმებით კიდევ ერთხელ, მადლობა რომ ხართ ჩვენი სტუმარი. ძალიან ბევრი კითხვა გაჩნდა გუშინ ტექნიკურ პროცესთან დაკავშირებით და თუ შეიძლება რომ მაყურებელს აუხსნათ, როგორ მოხდება საკვების გაცემა რა ვადებში და რა უნდა გააკეთონ მშობლებმა ამისთვის. დიახ, მოგესალმებით. დიახ, ეს აზრი დაიბადა მერიაში უკვე რამოდენიმე დღეა რაც მუსირებდა. ჩვენ დავიწყეთ მოლაპარაკებები მომწოდებელ კომპანიებთან მარჯვენა და მარცხენა სანაპიროზე. გადაწყდა რომ მოხდება დაფასოება ერთჯერადად პაკეტებში. პაკეტი იქნება 8 კილოგრამიანი, საერთო ჯამში 2 კვირის საერთო წონა გაცემული
პროდუქციის იქნება 16 კილოგრამი, თუმცა ლოგისტიკურადაც ჩვენთვის უფრო მოსახერხებელი იყო, რომ ეს ყოფილიყო 2-8 კილოგრამიან პაკეტში და მშობლისთვისაც 16 კილოიანი ვინაიდან ისინი ფეხი ჩამოდიან ძირითადად სახლებიდან ახლომახლოს ორჯერ მოუწევთ კვირაში ერთხელ კვირის დასაწყისში, ყოველი კვირის დასაწყისში ამ 8 კილოგრამიანი პაკეტის წაღება. წაღების პროცესი იქნება ძალიან ორგანიზებული. აქ დაგვეხმარებიან ჩვენი მოხალისეები, დაახლოებით იგივე სისტემა იქნება აწყობილი, რაც ჩვენ დღეიდან უკვე ავაწყობთ უფასო სასადილოებზე, როდესაც მოხდება რიგების მართვა, ასევე მოხდება შიგნით იქნება სრულად დეზინფიცირებული ის სივრცეები, სადაც მოხდება გადაცემა და მოხდება ერთი ადამიანის შესვლა მხოლოდ ამ პაკეტის წასაღებად ამ სივრცეებში. ამგვარი ფორმით ჩვენ მოახდენთ ამ პროდუქციის გადაცემას ბავშვებისთვის. რა არის საჭირო იმისთვის, რომ მშობლებმა დააფიქსირონ სრულის განაცხადი უნდა დატოვონ სადმე თუ როგორ ხდება ეს პროცესი იმისთვის, რომ შესაბამისი პროდუქტები დახვდეთ? ამას ბაღების მართვის სააგენტო უზრუნველყოფს, დაუკავშირდებიან მშობლებს ამ ჩვენ ხუთშაბათიდან მაქსიმუმ პარასკევიდან უკვე დავიწყებთ გაცემას ამ პაკეტების და შესაბამისად მანამდე მშობლები იქნებიან ინფორმირებულები, თითოეულ ბაღის დირექტორს აქვს თავისთავად კავშირი მშობლებთან, შესაბამისად სააგენტო ორგანიზებულად დაუკავშირდება მშობლებს, მოხდება მათი მხრიდან დაფიქსირება დროის, როდესაც ისინი შეძლებენ ამის წაღებას, ამიტომ გვინდა რომ ეს ყველაფერი იყოს ძალიან ორგანიზებული. რა იქნება რაციონში და რამდენად დაცული იქნება ყველა ის თქვენ ახსენეთ მოხალისეთა ჯგუფები, მაგრამ უფრო ვცდილობთ რომ თქვათ როგორი იქნება უსაფრთხოების წესების დაცვა იმისთვის, რომ რაიმე საფრთხე იქნეს. რაციონს რაც შეეხება, აქ იქნება ყველა არამალფუჭებადი პროდუქტი, რომელიც კი გამოიყენება ბავშვთა კვებისთვის. ჩვენ ფაქტიურად ეს არის ბურღულეული, ეს არის ფქვილი, ეს არის ხილი, ეს არის რძის გარკვეული პროდუქტები და ასე შემდეგ, ანუ ყველა არამალფუჭებადი პროდუქტი იქნება თავმოყრილი იმისთვის, რომ უმად გავატანოთ, იმისთვის, რომ სახლში მოხდეს დამზადება. რაც შეეხება თვითონ პროცესი იქნება შემდეგი, რომ პირველ რიგში ის სივრცეები, სადაც მოხდება გადაცემა, თავისთავად ამ პაკეტების იქნება სტერილური, იქნება დეზინფიცირებული, თვითონ ის პერსონალი, რომელიც გადასცემს, იქნება სრულად აღჭურვილი უსაფრთხოების შესაბამისი ტანსაცმელი და შესაბამისი ხელსაწყოებით უსაფრთხოების, ასევე თვითონ გარეთ მოხდება რიგების მართვა, რომ არ მოხდეს ერთად თავმოყრა ზედმეტად და ასევე მოუწოდებთ, რომ მაქსიმალურად ოჯახის ახალგაზრდა წევრები ან ის ადამიანები წარმოვიდნენ, რომლებსაც არ აქვს ქრონიკული დაავადება, თავისთავად ვინც არ არიან თვითიზოლაციაში. ადამიანებს, რომლებსაც იქნებიან მშობლები, რომლებიც იქნებიან თვითიზოლაციაში, ან დაუშვათ რაიმე პრობლემა აქვს გამოსული, ან რაიმე ავადმყოფობა ამ პერიოდში და არ სურთ რომ გამოვიდეს, შეუძლიათ ესეც დააფიქსირონ და მოხალისეები თავად მიუტანენ ამ პაკეტებს. ის იქნება ერთჯერადი თუ გაგრძელდება იმ შემთხვევაში თუ კი არ დადეგები გახსოვთ? ჩვენ ეს მივიღეთ ამ ეტაპისთვის ერთჯერადი გადაწყვეტილება, თუმცა სიტუაციიდან გამომდინარე, შევხედოთ როგორ წარიმართება პროცესები, ნებისმიერ შემთხვევაში ჩვენ სანამ ბავშვები ესეთი იძულებით არდეგების რეჟიმში არიან, არ ვაპირებ დანაზოგები გავაკეთოთ მე ამაზე, მზადვართ ასევე კომპანიებიც ჩართულები არიან, ისინიც აცნობიერებენ სოციალურ მნიშვნელობას ამ პროექტის შესაბამისად ღმერთმა არ ქნას რომ დაგჭირდეს, მაგრამ თუ დაგჭირდება ჩვენ ამას გავაგზავნებთ რამდენი ხანიც არ უნდა დაგჭირდეს. ძალიან დიდი მადლობა. ილია ელოშვილი პასუხობდა ჩვენ შეკითხვებს. მე ინფორმაციისთვის კიდევ ერთხელ გეტყვით, რომ კორონავირუსის გამო პრევენციული ღონისძიებების ფარგლებში სასწავლო დაწესებულებებში სწავლა ამ დროისთვის 1 აპრილამდეა გადავადებული. მადლობა თათიას ინფორმაციისათვის და მის სტუმარს განახლებული ცნობებისათვის. ყოველწუთიერად განახლებადი მონაცემები და ერთიანი ხედვა, რომელთაც ავიაკომპანიებმა, აეროპორტებმა, მგზავრებმა და ქვეყნებმა უნდა ისარგებლონ. კორონა რეალობა პირდაპირ და საკმაოდ მძიმე დაისახა ავიაციაზე. ეკონომიკურ ზარალთან ერთად უმნიშვნელოვანესი უსაფრთხოების წესები და ინფორმირებულობა იმისთვის, რომ მგზავრების დაბნეულობა ან მათი ჯანმრთელობისათვის რისკის გაზრდის მიზეზები მაქსიმალურად შეზღუდული იყოს. გიორგი მოლოდინაშვილის ავიაციო საკონსტიტუციო ჯგუფის ხელმძღვანელ დღეს ლევან კარანაძის სამოქალაქო ავიაციის სააგენტოს დირექტორს უმასპინძლებს. კორონავირუსი და ავიაცია იქნება ჩვენი საუბრის თემები საქმიანი თვლის ეთერში, რა თქმა უნდა, დაგვალდეთ ძალიან მალე გიბრუნდებით. საქართველოს მთავრობის ადმინისტრაციის ინფორმაციით 16 მარტიდან საქართველოსა და რუსეთის ფედერაციას შორის მოქალაქეთა გადაადგილება დროებით შეჩერდება. საქართველოში კორონავირუსით ინფიცირებული პირველი პაციენტის გამოჯანმრთელების შესახებ ინფორმაცია მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის მონაცემთა ბაზაში უკვე აისახა.
პრემიერ-მინისტრის დავალებით ქვეყანაში სურსათის მარაგებისა და ფასების რეგულაციის სამუშაო ჯგუფია შექმნილი, რომელსაც ვიცე-პრემიერი მაია ცქიტიშვილი ხელმძღვანელობს. სამუშაო ჯგუფის შეხვედრას გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტროში ლევან დავითაშვილის ხელმძღვანელობით ესწრებოდნენ მსხვილი სასურსათო ქსელების იმპორტიორებისა და დისტრიბუტორი კომპანიების წარმომადგენლები. საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით, თურქეთს საქართველოს შორის შეთანხმების თანახმად ორ ქვეყანას შორის ფრენები გახანგრძლივდა მიმდინარე წლის 20 მარტის 24 საათამდე, როგორც უწყების მიერ გავრცელებულ ინფორმაციაში აღნიშნული ფრენების გაუქმებას თურქეთის მხარე საქართველოსთან 14 მარტიდან გეგმავდა, თუმცა შეთანხმების თანახმად ვადა გახანგრძლივდა. ევროკავშირის წევრი ქვეყნების ფინანსთა მინისტრები ორშაბათს ონლაინ შეხვედრას გამართავენ, ანუ დღეს და კორონავირუსით გამოწვეული უარყოფით შედეგებს განიხილავენ, ასევე იმ საომავლო ზომებზე იმშელებენ, რაც მათი ქვეყნების ეკონომიკას გამოაცოცხლებს. დილა მშვიდობის. მსოფლიოში პანდემიის ფონზე 40 საათამდე ქვეყანაში სასწავლო პროცესი დროებით შეჩერდა. სკოლებში, ბაღებსა და უმაღლეს სასწავლებლებშიც ამ ქვეყნების რიცხვშია საქართველოს. სკოლების დროებით შეჩერებასთან დაკავშირებით გადაწყვეტილება საქართველოში კორონავირუსის პირველი შემთხვევის დაფიქსირების შემდეგ მთავრობამ მალევე მიიღო. სასწავლო პროცესი ჯერ 16 მარტამდე, ბოლო მონაცემებით კი 1 აპრილამდეა შეჩერებული. როგორ აპირებენ, როგორც კერძო ის სახელმწიფო უმაღლეს სასწავლებლები და სკოლები დაკარგული საათების ანაზღაურებას და როგორია განათლების სამინისტროს გეგმა. ამას კი ანუკა ჯოხაძე გუყვება, რომელიც პირდაპირ ეთერში გვერდება. ანუკა, დილა მშვიდობის. დილა მშვიდობისა ბექა. დანია, იტალია, ირლანდია, გერმანია, საფრანგეთი, ესპანეთი, ბრიტანეთი, ყაზახეთი. ეს მხოლოდ მცირე ჩამონათვალია იმ ქვეყნებისა, სადაც კორონავირუსის ინფექციის გამო სკოლებსა და უნივერსიტეტებში სასწავლო პროცესი დროებით შეჩერდა. კონკრეტული ქვეყნები უკვე გადავიდნენ დისტანციური სწავლების რეჟიმზე. მოდით ნაბიჯ-ნაბიჯ მივყვეთ ქართულ რეალობას. პირველად სასწავლო პროცესი ყველა კერძო თუ საჯარო სასწავლო დაწესებულებაში 4 მარტიდან 16 მარტამდე შეჩერდა, თუმცა მსოფლიოში და ჩვენს ქვეყანაში ეპიდსიტუაციის გართულების გათვალისწინებით სასწავლო პროცესის დაწყება 1 აპრილამდე კვლავ გადაიდო. შესაბამისად, უკვე აქტიურად დაიწყეს სხვადასხვა კერძო თუ სახელმწიფო, როგორც სკოლებმა, ისე უნივერსიტეტებმა დისტანციურ სასწავლო რეჟიმზე საუბარი. განათლების სამინისტროზე დაიწყეს მუშაობა შესაბამის გეგმაზე. როგორც ეკადგებუაძე პარასკევს გვეუბნებოდა, ორშაბათს სკოლები უკვე მიიღებდნენ კონკრეტულ რეკომენდაციებს, რომლის მიხედვითაც უნდა განაგრძნონ მოსწავლეებთან კომუნიკაცია, რათა სასწავლო პროცესი წინასწარ დადგენილ ვადებში დასრულდეს. ჩვენთვის გუშინვე ცნობილი გახდა, რომ ეს რეკომენდაციები სკოლებმა უკვე მიიღეს. დგებუაძე პარასკევს ჩვენთვის მოცემულ ინტერვიუში იმასაც ამბობდა, რომ დღეს არსებული მდგომარეობა არ გვაძლევს იმის თქმის საფუძველს, რომ სასწავლო პროცესი გახანგრძლივდება. მისი განმარტებით, იმ შემთხვევაში, თუ სასწავლო პროცესი პირველად აღდგება, ის ჩვეულებრივ 15 ივნისს დასრულდება. რეკომენდაციები კი, რომელზეც ექსპერტებმა იმუშავეს, როგორც ოფლაინ, ისე ონლაინ დისტანციურ სწავლასაც გულისხმობს. ეს იქნება ზოგადი რეკომენდაციები, როდესაც უკვე მასწავლებელმა უნდა შეძლოს თავის მოსწავლებთან მიმართებაში გარკვეული დავალებები მოამზადოს. ეს იქნება საკითხავი ლიტერატურა, ან შეიძლება კონკრეტულად მოსწავლესთვის განსხვავებული დავალება, ვითითება, შეიძლება რაღაცა ტექსტის წაკითხვა. ეს არის სწორედ გარდადეგების პერიოდზე განსახორციელებელი ღონისძიებები. ეს რაც შეეხება სხვადასხვა ელექტრონულ სასწავლო რესურსს. თუმცა განათლების სამინისტროში საუბრობენ სატელევიზიო ბადეების ათვისებაზეც, სადაც სხვადასხვა ვიდეო გაკვეთილები ჩაეშვება. თუმცა ამის პარალელურად, როგორც ეკად გებუაძე ამბობს, არსებობს კონკრეტული პროგრამები, რომელიც მსოფლიოში აპრობირებულია და მასზე ხელი საჯარო სკოლებს მიუწვდებათ. ეს არის მაგალითად Microsoft Teams-ი, რომელიც საკლასო გაკვეთილების ჩატარების საშუალებას იძლევა, თუმცა იმის გათვალისწინებით, რომ ქვეყანაში არაერთ მოსწავლეს არ აქვს ცდომა ინტერნეტთან და ეს პრობლემა განსაკუთრებით მწვავედ რეგიონებში დგას, აღნიშნული პროგრამა ვერ იქნება დისტანციური სწავლების ერთადერთი ალტერნატივა. ეს არის გამართული პროგრამა, მაგრამ აუცილებლად ხაზი უნდა გაუსვათ იმას, რომ ხელმისაწვდომობა განათლებაზე ვერ იქნება უზრუნველყოფილი, თუ ამ ქვეყანაში ყველა მოსწავლეს სახლში არ აქვს ინტერნეტი, ან იმ სივრცეში, სადაც ის ცხოვრობს და არ აქვს გარკვეული, ასე ვთქვათ, აღჭურვილობა ტექნიკური, რომლის დახმარებითაც დაუკავშირდებიან კლასელები, თავისი კლასელები და მასწავლებელი ერთმანეთს. ამიტომ, როდესაც სახელმწიფოსთვის კონსტიტუციურად არის განსაზღვრული, რომ საქართველოში მცხოვრებ ყველა მოქალაქემ უნდა მიიღოს სავალდებულო განათლება, ეს ერთადერთ განათლების, ასე ვთქვათ, მექანიზმად ვერ იქნება განხილული.
Microsoft Teams-ის შესაძლებლობებზე გვესაუბრა ჯეოლაბის დამფუძნებელი სანდრო ასათიანიც, რომელიც ახლა ვაშინგტონში იმყოფება. როგორც ასათიანი გვეუბნება, საქართველოს ტექნოლოგიურად ბევრ ქვეყანას არ ჩამოუვარდება. ნამდვილად არსებობს რესურსი, თუმცა ნაკლებად ვიყენებთ ამ რესურსს. Microsoft Teams-ი სამინისტროს ცენტრალურად იმის საშუალებასაც მისცემს სტატისტიკურად ნახოს, რომელმა სკოლებმა შეძლეს ამ სისტემის დანერგვა და რომლებმა ვერ. და შემდეგ უკვე სკოლები ერთმანეთის ინფორმირებულობაში ჩაერთვებიან. ამასთან ასათიანი სამ ძირითად კომპონენტზე საუბრობს და ამბობს, რომ ამ პროცესში მნიშვნელოვანი როლი სკოლის ადმინისტრაციას, მასწავლებელსა და მშობელს შორის კომუნიკაციას და ასევე მასწავლებელსა და მოსწავლეს შორის კომუნიკაციას ენიჭება. ერთ-ერთი ჩემი ნაცნობი, რომელიც სოფლიო ბანკში მუშაობს, ის მეუბნება ესეთ რამეს, რომ მე საქართველოში, მაგალითად რეგიონებშიც კიო, ბავშვებისთვის მიკითხავს, რომ სკოლის მოსწავლეებთან შეხვედრები მქონიაო, რომ აი ეხლა აქ ვინცხად შეკრებილი ბავშვები არის, ვინმე ისეთი ბავშვი, ვინც ინტერნეტში არასდროს არ შესულა და არავის არ უწევია ხელი. მიკითხავს, რომ იცნობთ ვინმე ისეთ ბავშვს, რომელიც ახლა თქვენი ასაკის არის და არასდროს არ ქონია წვდომა ინტერნეტთან და არავის არ უწევია ხელი. ანუ ინტერნეტთან წვდომა ეს ნიშნავს, რომ ტექნიკური მოწყობილობა ინტერნეტ კავშირი არის, ბევრი კომპონენტია, ხო, ეს არის ცალკე ამოკლეჯილი. ეს იმას ნიშნავს, რომ მე ნაკლებად ინტერნეტთან წვდომა, ხო, ქვეყნის მასშტაბით ამ ბავშვებს აქვთ. თან ამას იმასაც დავამატებ, რომ ბევრი წელია უკვე, მგონი 10 წელია, ყველა პირველ კლასელს ურიგდება კომპიუტერი. კონკრეტული სკოლების მაგალითები უკვე გვაქვს, რომლებმაც მოახერხეს აღნიშნული პროგრამის მორგება როგორც მასწავლებლებზე, ისე მოსწავლეებზე. როგორც ევროპულ სკოლაში გვეუბნებიან, სწავლა დისტანციურ რეჟიმში სწორედ Microsoft Teams-ის დახმარებით დღეიდან განახლდება. ისეთმა გიგანტმა კორპორაციებმა, როგორიც არის Microsoft და Google, ძალიან ბევრი პროდუქტი საერთოდ უფასო გახადეს, ანუ იყო რაღაც თქვა უფასო ვერსიები, მაგრამ სხვა უფრო მნიშვნელოვანი ვერსიები გახადეს უფასო იმისათვის, რომ დისტანციურ სწავლებას და არა მხოლოდ სწავლებას, საერთოდ მუშაობას შეეწყოს ხელი. ჩვენ შევარჩიეთ შესაბამისი პროექტები და მინდა გითხრათ, რომ სამივე პროგრამა და დავუმატოთ ამას საბავშვო ბაღი დღეს მზად არის იმისთვის, რომ მოშაბათიდან დავიწყოთ დისტანციური სწავლება. კერძო სკოლებთან ერთად დისტანციური სწავლების რეჟიმზე გადავიდა ერთ-ერთი საჯარო სკოლა, რუსთავის 21 საჯარო სკოლაში უკვე დაახლოებით ერთი კვირა სწავლა დისტანციურ რეჟიმში ხორციელდება. ინფორმაციას გვიდასტურებს თავად სკოლის დირექტორიც. ახლა რაც შეეხება უკვე უმაღლეს სასწავლებლებს. თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის Facebook გვერდზე ვკითხულობთ, რომ თესეუს ეკონომიკის საერთაშორისო სკოლა 16 მარტიდან, ანუ დღეიდან დაიწყებს ელექტრონული სწავლების სინქრონული და ასინქრონული ელემენტების გამოყენებას. 23 მარტიდან კი ელექტრონული სწავლების ელემენტებზე გადავლენ უკვე სხვა ფაკულტეტებიც. უნივერსიტეტის განმარტებით ელექტრონულ სწავლებაზე გადასვლა მათ საშუალებას მისცემს სასწავლო პროცესი არ გაცდეს დღეს არსებულ აკადემიურ კალენდარს, რომლის თანახმადაც აკადემიური პროგრამებისთვის სააუდიტორიო მეცადინეობები 27 ივნისს სრულდება. დისტანციურ სწავლებაზე გადადის დღეიდან ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტიც. ამის შესახებ შესაბამისი შეტყობინებები სტუდენტებს გასულ კვირას უკვე დაეგზავნათ. სტუდენტები სასწავლო მასალებს ელექტრონულად არგუსის მეშვეობით მიიღებენ, აიტვირთება შესაბამისი ვიდეო ლექციებიც. კერძო უნივერსიტეტები გადავიდნენ ონლაინ სწავლებაზე და აქედან ერთ-ერთი მაგალითი არის ბიზნესისა და ტექნოლოგიების უნივერსიტეტი, სადაც დისტანციურად სასწავლო პროცესი დღეიდან აღდგება. ყველა აქტივობა გადაწყობილია ესა დამუშავებული ისე, რომ ლექტორებმა შეძლონ უნივერსიტეტში მოსვლის გარეშე სტუდენტის მიერ პრეზენტაციების ჩაბარების თუ სხვა ადგილზე ჩასატარებელი აქტივობების გარეშე წარიმართოს შეფასების ნაწილი და ვფიქრობთ, რომ პირველი 3 კვირა აუცილებლად დისტანციურ რეჟიმში იქნება სწავლება წარმართული, ველოდებით შესაბამის რეკომენდაციებს ჯანდაცვის და განათლების სამინისტროდან, საჭიროების შემთხვევაში მზად ვართ, რომ სრული სემესტრი შეფერხების გარეშე წარიმართოს დისტანციურად ყველა პროგრამის ყველა საფეხურის სტუდენტისთვის. დისტანციური სწავლების პროცესში განსაკუთრებული წილი ელექტრონულ სახელმძღვანელოებს აქვს. გასული კვირის მიწურულს ჩვენთვის ასევე ცნობილი გახდა, რომ საქართველოს მოქალაქეებისთვის 2092 ელექტრონული წიგნი ხელმისაწვდომი გახდა. 2093 ელექტრონულ წიგნზე, რომელიც ეკუთვნის როგორც ლიტჯეს, ასევე განთავსებულია ბაკურ სულაკაურის გამომცემლობის და პალიტრა გამომცემლობის მიერ. ამ სოლიდარობის აქციას ასევე შეუერთდა ბაკურ სულაკაურის გამომცემლობა და მათ თავიანთ ვებსაიტზე, რომელიც განკუთვნილია სკოლის მოსწავლეებისთვის,
სკოლის მოსწავლეებს ამ საიტზე საშუალება ექნებათ, რომ უფასოდ კონდეთ წვდომა როგორც სახელმძღვანელოებზე, ასევე დამატებით ლიტერატურაზე. ასევე აღსანიშნავია, რომ ამ აქციას შეუერთდა პალიტრა ელი, სადაც თავიანთ ვებსაიტზე ისინი ყველას თავაზობენ აუდიო წიგნებს. კერძო სექტორის ინიციატივას კიდევ ერთი კომპანია მალევე შეუერთდა დღეიდან ელექტრონული წიგნების სახლის საბა გამომცემლობების მხარდაჭერით თავის მომხმარებლებს ერთთვიან უფასო წვდომას 6000-ზე მეტ ელექტრონულ წიგნზე სთავაზობს. განახლებული საბა რიდერ აპლიკაციების Android და iOS სისტემების საშუალებით, როგორც ახალი, ასევე არსებული მომხმარებლები ერთი თვის განმავლობაში ბიბლიოთეკის გამოწერის სერვისით უფასოდ ისარგებლებენ. მოკლედ, თემას ტრადიციულად მივყვებით და ამ მიმართულებით არსებულ სიახლეებს კვლავინდებურად უწყვეტად მოგაწოდებთ. მანამდე კი თუ სახლებში გარკვეული მიზეზების გამო ყოფნა გიწევთ, ეს ელექტრონული პლატფორმები წიგნების ნამდვილად დიდ რესურსს გვთავაზობს. ამიტომ უქმად დარწმუნებული ვარ, დროს ნამდვილად არ დაკარგავთ. მადლობა ანუკა შარტვისთვის და განათლების სისტემის და სხვა ბევრ სექტორთან ერთად თუ დისტანციურ მუშაობაზე გადაწყობის საშუალება აქვთ ამ სექტორებს, ზოგიერთი სფერო თეორიულადაც კი შეუძლებელია, რომ გამკაცრებული პირობების ფონზე ვითარებას მოერგოს ან სტრატეგია შეცვალოს, ასეთია ავიაცია, რომელმაც მილიარდობით ზარალი მთელ მსოფლიოში უკვე აჩვენა, გაუქმებული თუ შეჩერებული ფრენების განრიგი ყოველდღიურად მნახილდება. ამავე დროს, ერთი ხელის მოსმით ყველაფრის გაჩერება და ავიამიმოსვლის სრულად აკრძალვა შეუძლებელია, აქაც ზღვარზე უნდა გავიაროთ, როგორ და სად გადის ეს ზღვრები რა პრევენციული მოქმედებები შეიძლება გატარდეს, რომ არც ვირუსის გავრცელების რისკები გავზარდოთ და არც ცისრულად ჩაკეტო გახდეს საჭირო. ამ თემებზე ვაგრძელებთ საუბარს ჩვენს თანაწამყვანთან და მის სტუმართან ერთად. გიორგი მოლოდინაშვილის ავიაციო საკონსულტაციო ჯგუფის ხელმძღვანელი და ლევან კარანაძე სამოქალაქო ავიაციის სააგენტოს დირექტორი არიან ჩვენთან ერთად. საქმიანი დილაში დილომშვიდობის გიორგი მოგესალმებით, მივესალმებით სტუმარს. დილომშვიდობის ბექა, მივესალმებით ჩვენს ტელემაყურებლებს. ბოლო ერთი კვირის განმავლობაში კორონავირუსმა პანდემიის სტატუსი მიიღო. რასაც მოყვა ასევე ახალი შეზღუდვების ავიაციო სფეროში, განსაკუთრებით აღსანიშნავია ამერიკასა და ევროკავშირის შორის ფრენების შეწყვეტა, რაც გულისხმობს იმას, რომ ყოველდღიურად გაუქმდება 550-მდე ავიარეისი და დაახლოებით ყოველდღიურად 125,000-მდე ადამიანს შეზღუდვება გადაადგილება ამ მიმართულებით. არც თუ ისე სახარბიელო მდგომარეობა გვაქვს ასევე საქართველოს ავიაციო ბაზარზე, რაზეც ჩვენ ვისაუბრებთ დღეს ჩვენ სტუმართან ერთად. მე მივესალმები ლევან კარანაძეს. დიდი მადლობა ლევან ღევანდელი სტუმრობისთვის, მიუხედავად ასეთი დატვირთული გრაფიკისა, რომ უახერხე და გვესტუმრეთ დღეს რუბრიკაში. მოგესალმებით გიორგი და გისურვებთ ჯანმრთელობას უსურვებ ჩვენ ტელემაყურებელს და მსმენელს. დიდი მადლობა. მოდი პირდაპირ გადავიდეთ საქმეზე. ჩვენ დღეს გველის არ თუ ისე იოლ თემაზე საუბარი, მაგრამ ჩვენი ვალია რომ ვისაუბროთ და ობიექტური ინფორმაცია მივაწოდოთ ჩვენს ტელემაყურებელს. შენ აქტიურად იღებ მონაწილეობას პრემიერ-მინისტრთან არსებული საკოორდინაციო საბჭოს მუშაობაში და მაინტერესებს რა სიტუაცია გვაქვს დღეს საავიაციო ბაზარზე და რა შეზღუდვები გვაქვს ამ ეტაპისთვის. მადლობა გიორგი. ესე იგი ყოველდღიურად არის ინფორმაციის გაცვლა, ყოველდღიურად კი არა, ყოველ საათიერად პრაქტიკულად ჩვენ ვიღებთ ინფორმაციებს ავიაკომპანიებიდან სხვადასხვა ქვეყანაში დაწესებული შეზღუდვების თაობაზე. სიტუაცია გვაქვს შემდეგი, არის გაუქმებული ძალიან ბევრი ფრენა, თქვენ იცით რომ თქვათ საქართველოს მთავრობის ინიციატივით გარკვეულ პერიოდში შეზღუდვები იყო დაწესებული ჩინეთთან, ირანთან და იტალიასთან საჰაერო მიმოსვლასთან დაკავშირებით. თუმცა სხვა შეზღუდვები ჩვენს მიერ დაწესებული არ ყოფილა, მაგრამ მიუხედავად ამისა, გარკვეულმა ქვეყნებმა და იმის ფონზე, რომ ევროკავშირში და ევროპის ქვეყნებში მოხდა ასე ვთქვათ ეპიდაფეთქება და ცენტრი ახლა ევროკავშირია, ძალიან ბევრმა ქვეყანამ დაიწყო პრაქტიკულად რამოდენიმე დღის წინ და ახლა ეს კასკადურად გრძელდება ჩაკეტვები და ლოკალური თქვათ შეზღუდვების დაწესება, რამაც გამოიწვია ის, რომ კონკრეტული კომპანიები აუქმებენ ფრენებს ჩვენი მიმართულებით. გარდა ამისა, ჩვენი მთავრობის გადაწყვეტილებით ასევე იყო გარკვეული შეზღუდვები დაწესებული თქვათ ინფიცირებული ქვეყნებიდან და ზონებიდან შემოსულ მგზავრებზე, რამაც ასევე ისიც განაპირობა, რომ კლება არის ზოგადად ამ წლის ტენდენცია. დარჩენილი არის ფრენები და ჩვენ გვაქვს საუბარი საქართველოს როგორც მთავრობას, ასევე ჩვენ ყოველდღიურად ვთქვათ ავიაკომპანიებთან, რომლებიც ჩვენთან დაფრინავენ 20 რიცხვამდე, როგორც უკვე გაჟღერებული იყო თურქეთის ავიახაზები გააგრძელებს ფრენას და ავიაკომპანია პეგასუსი, ანუ თურქეთის მიმართულება ღია იქნება. გარდა ამისა, ეს ნიშნავს, რომ 20 რიცხვიდან სტამბოლის მიმართულება იკეტება ყველა ავიაკომპანიის.
რასაც ვამბობთ ჩვენ, ვცდილობთ რომ თქვა ამ მომენტისათვის, იმიტომ რომ ეს ნიშნავს იმას, რომ დღევანდელი მოცემულობით, აი თქვა 10 საათსა და 20 წუთზე ეს მოცემულობა არის, რომ 20 მარტის ჩათვლით იქნება თურქეთის ავიახაზები და პეგასუსის ოპერირება. თუმცა ეს არ ნიშნავს იმას, რომ დღის ბოლოს ეს შენარჩუნება შეიძლება თქვათ გადაწყვეტილება შესრულებულ იქნას და აღარ შეიზღუდოს ფრენები, მაგრამ ამავდროულად შეიძლება მყისიერად იქნას გადაწყვეტილება მიღებული თქვა თურქეთის ხელისუფლების მიერ ან ჩვენს მიერ და ეს ყველაფერი გადაწყვეტილება ეფუძნება რეკომენდაციებს, რომელიც გაცემული არის ჯანდაცვის უწყებების მიერ, ეს რეკომენდაციების შემდეგ მუშავდება და მიიღება შესაბამისი გადაწყვეტილებები. აქედან გამომდინარე დღის მოცემულობით, კი ბატონო 20 მარტამდე არის ფრენები 20 მარტის ჩათვლით. საუბარი თბილისის და ბათუმის აეროპორტებში, ხო? დიახ. და გარდა ამისა აგრძელებს ფრენას Georgian Airways-ი, ამსტერდამის, ვენის, ბერლინის, თელ-ავივის მიმართულებით. მე არ მინდა რამე მიმართულება გამორჩეს, რომ ძალიან დინამიურად იცვლება ციფრები. ამიტომ მოქალაქეებს მოსახლეობას მოუწოდებ, ვინც დაინტერესებული ამის თაობაზე ინფორმაცია მიიღოს, აუცილებლად ამოწმოს სამოქალაქო ავის სააგენტოს ვებსაიტი, ჩვენი Facebook გვერდი, გარდა ამისა დაგვიკავშირეთ ტელეფონზე, შეძლებს დაგვარად გავუწევთ კონსულტაციებს, რაც მთავარი არის დაუკავშირდეთ იმ კომპანიებს, ავიაკომპანიებს, რომელთანაც კონტაქტ თქვა ბილეთი შეძენილი ან ჯავშნები არსებობდა, აეროპორტებთან გადაამოწმონ ინფორმაცია, ვინაიდან ინფორმაცია ძალიან სწრაფად და დინამიურ რეჟიმში იცვლება. ჩვენ ვცდილობთ ვაახლოთ ინფორმაცია, მაგრამ დამიჯერეთ ყოველწუთიურად იცვლება. ლევან, ასევე დღეს გავრცელდა უпростоრად გუშინ ინფორმაცია, რომ ვიზიარი აპირებს გარკვეული მიმართულებების გაუქმებას ქუთაისის აეროპორტის აეროპორტი და რა ინფორმაციას ფლობ ამის თაობაზე? ამის თაობაზე ფლობთ შემდეგ ინფორმაციას, რომ სხვადასხვა დღეებში აპირებს ვიზიარი თქვათ გარკვეული მიმართულებების შენარჩუნებას, თუმცა შემიძლია დავადასტურო, რაც გუშინდელი გვიან ღამის ინფორმაცია ღამის პირველ საათზე მივიღეთ ვიზიარისგან, რომ პრაქტიკულად ქუთაისის მიმართულებით ამ ეტაპისთვის დატოვებს მხოლოდ ბუდაპეშტის სეგმენტს. კიდევ ერთხელ მე ეს არის ამ ეტაპისთვის, ვინაიდან თუ გადაწყვეტილება შეიცვლება თქვათ კონკრეტული ევროპული მიმართულებით იმ ქვეყნებში ლოკალური თქვათ შეზღუდვები გაუქმდება, ჩვენ მოლოდინი გვაქვს რომ სტრაფ რეჟიმში აღდგება ფრენები, თუ თქვათ უნგრეთის მიმართულებაც სავალდებულოდ ჩაიკეტება თქვათ უნგრული მხარის გადაწყვეტილებით, ბუნებრივია ვიზიარს მოწევს ადაპტირება. ვიზიარს ბუდაპეშტი აქვს დარჩენილი. ბუდაპეშტი და რამდენიმე ფრენა აქვს, თქვათ 17, აი არის გაუქმებები, თქვათ რომ გაუქმდება 18 მარტიდან გაუქმდება 17 მარტიდან. ანუ ყოველწუთიერ და ყოველსაათობრივად იცვლება ინფორმაცია, ეს გასაგებია. ლევან, თუ გვაქვს ინფორმაცია დღეის მდგომარეობით, რაც თქვათ კორონავირუსი დაიწყო იმ პერიოდში და მოყოლებული რამდენი რეისი გაუქმდა და რა მიმართულებები? კი ბატონო. აი ვიზიარზე დავაზუსტებ, რომ აი ძირითადად გვაქვს გაუქმებები 18 მარტიდან არის დადეკლარირებული, თუმცა კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ეს ციფრები იცვლება და მონაცემები ყოველთვის და ჩემი თხოვნა იქნება თქვათ აი ზუსტად რეისის დაგეგმვამდე გადავამოწმოთ ინფორმაცია. რაც შეეხება სტატისტიკას, ესე იგი გასული წლის, ანუ მას შემდეგ რაც ჩვენ ზამთრის ანავიგაციო სეზონი დავამტკიცეთ, ეს არის პრინციპში განრიგების დამტკიცება ხდება, იყო საუბარი, რომ მოლოდინი ჩვენი, რომ კვირაში საშუალოდ გვექნებოდა 340 რეგულარული ფრენა დაახლოებით კვირაში. დღევანდელი მონაცემებით ეს არის და აი ამ კვირის სეგმენტი არის შემცირებული დაახლოებით 95-98 ფრენამდე სამწუხაროდ, ანუ ძალიან სერიოზული დარტყმა არის და ზიანი. ეს ვამბობ თბილისზე, ქუთაისის პრაქტიკულად დარჩენილი ერთი მიმართულება. აი იმ კვირის შემდეგ ნახოთ რა სიტუაცია დაგვრჩება, იდენტური სიტუაცია გვაქვს ბათუმზეც, ბათუმზეც ფაქტიურად ამ კვირის ბოლოსთვის დაგვრჩება ერთი მიმართულება, რომელიც არის მინსკის მიმართულება. საკმაოდ დიდია შეზღუდვები და საკმაოდ რთულად აისახება, მე ვფიქრობ, ავიაციო ბაზარზე, არა მარტო საქართველოში, არამედ მსოფლიოს მასშტაბით. ლევან, ჩვენ ვიცით, რომ იტალიიდან მოხდა ჩვენი თანამემამულეების ევაკუაცია. მაინტერესებს მსგავსი აქცია თუ იგეგმება მომავლისთვის? იმიტომ რომ ვიცით რომ რეისები იკეტება და ადამიანებს უჭირს. სანამ იტალიიდან მოხდებოდა ჩვენ თანამემამულეების ჩამოყვანა, საორგანიზებულად ასევე იყო ჩამოყვანილი ჩინეთიდან რამოდენიმე ჯგუფად და ერთი იყო თქვათ ავიაკომპანია MyWays მიერ, თქვათ ორმხრივი ინტერესი იყო, ვინაიდან კომპანიამ გარკვეული პროდუქტი გაიტანა ჩარტერული რეისი და შემდეგ უკვე იყო საშუალება რომ ჩვენი მგზავრები წამოეყვანა უსასყიდლოდ. გარდა ამისა, ანუ დაიგეგმა ორი რეისი ორგანიზებულად Georgian Airways-ის მიერ შესრულდა მაღალ დონეზე, ორივე რეისი იყო ძალიან მაღალ დონეზე შესრულებული, მინდა გითხრათ, იმ თვალსაზრისით, რომ საავიაციო უსაფრთხოებაზე არ მაქვს აქ საუბარი, აქ იყო საუბარი, რომ
გზავრობისას რამე რისკი რო არ შექმნილიყო, სრულად იყო ეკიპირებული, ჩვენ გავერთ კონსულტაციები ჯანდაცვის სამინისტროს წარმომადგენლებთან, ჩაუტარდათ ინსტრუქტაჟი ეკიპაჟებს და სრული ეკიპირებით შემინა დაუდასრული გამორიცხული იყო, რომ ვინმეს რამე პრობლემა შექმნოდა ჯანმრთელობის მიმართულებით. რაც შეეხება იგეგმება თუ არა დამატებითი რეისი. როგორც ვხედავთ, სახელმწიფო შეხვდა ძალიან მომზადებული ამ ვირუსთან ბრძოლას. მობილიზებულია ყველა სტრუქტურა, მე გარწმუნებს სრული პასუხისმგებლობით თუ აცხადება ჩვენ ვართ 24 საათიან კოორდინაციაზე, ჩართული არის საგარეო საქმე და უწყება. ამ ეტაპისთვის დღეს მონაცემებით ჩვენ ჯერ არ გვაქვს მითითება მიღებული, რომ უნდა დავიწყოთ მზადება ახალი რეისის დაგეგმარებისთვის, მაგრამ საჭიროების შემთხვევაში შესრულდება. მე მგონი აჩვენა სახელმწიფოს მზაობა მის, რომ იტალიის შემთხვევაში ეს მოვახერხეთ, თუ იქნება საჭირო ება და გამოიკვეთება ეს დაგეგმარების პრობლემა არ უნდა იყოს. ლევან, დროში ჩვენ საკმაოდ შეზღუდულები ვართ და ბოლოს შეკითხვა მინდა დაგისვა. ძნელია ამ სიტუაციაში რაიმე პროგნოზის გაკეთება, თუმცა რას ფიქრობ, როგორ განვითარდება სიტუაცია და ხო არ გველოდება მთლიანად საავიაციო ბაზრის ჩაკეტვა, იმისაც რომ პრევენცია მოხდეს ამ სიტუაციის? მე დიდი იმედი მაქვს, რომ ესეთი თქვათ ვითარება არ დადგება, თუმცა მიუხედავად ამისა მე ვარ ძალიან ოპტიმისტურად განწყობილი და რატომ? ავიაციას აქვს ეს თვისება, რომ სწრაფად დაუბრუნდეს მერე ნორმალური ოპერირების რეჟიმს, ჩვენ გაგვივლია გაცილებით რთული პერიოდი, თქვათ 2008 წელს, როდესაც სრულად პრაქტიკულად სრულად მოგვიწია ჩაკეტვა და მერე რამდენიმე თვეში დაუბრუნდით ნორმალური ოპერირების რეჟიმს. პროგნოზირება რთულია, ცალსახად შემიძლია ვთქვათ, რომ ავიაციისთვის ეს იქნება რთული წელი და ძალიან ვთქვათ ფინანსურად დამაზარალებელი. ვიცით, რომ ყველა საერთაშორისო საავიაციო ვთქვათ გავლენიანი ორგანიზაცია ასევე ჩვენი მხრიდან ვთქვათ ვცდილობთ, მუშაობთ იმაზე, რომ როგორმე შევამსუბუქოთ ვთქვათ ავიაციის ესეთი ფინანსური დანაკარგები და მდგომარეობა, თუმცა ახლა პრობლემა ის არის, რომ ძალიან რთული არის რაიმე მზა რეცეპტის ახლა გამოწერა თუ რა უშველის და კონკრეტულად რა მიმართულებით უნდა გადაიდგეს. 113 მილიარდი ქონდა აი ახლეს მერე თუ 113 მილიარდი იყო პანდემიის გამოცხადებამდე, ეს იყო 5 მარტის შეფასებით, მაშინ პანდემია კი, სერიოზული ზარალი 2001 წლის 11 სექტემბრის მერე ესეთი დარტყმა გლობალურად ავიაციას არ მეუღია. მე ვფიქრობ, სიტუაცია გაუარესდება ფინანსური თვალსაზრისით საავიაციო ბაზარზე. სამწუხაროდ, ლევან, ძალიან დიდი მადლობა დღევანდელი სტუმრობისთვის. მე დარწმუნებული ვარ, რომ ყველაფერი ჩაივლის და ეს ამ ვირუსაც დავამარცხებთ. მე კი მინდა მშვიდობიანი კვირა გისურვო და გემშვიდობებით მომავალ ორშაბათამდე. ნახვამდის. მოხმარებელთა უფლებების საბანკო საფინანსო სექტორში როგორ უწყობს ხელს მოხმარებელთა უფლებების დაცვა ფინანსური ბაზრის სტაბილურობას და იმ წოდებელს და მოხმარებელს შორის ნდობის აღდგენას. რამდენიმე წუთში სტუმრებთან ერთად გიბრუნდებით. ამ თემაზე სასაუბროთ დავით დიაშვილი, იურისტი, ლაშა გზირიშვილს, ეროვნული ბანკის მოხმარებელთა უფლებების დაცვის და ფინანსური განათლების დეპარტამენტის უფროსო მასპინძლებს.
კორონავირუსის გამო ბანკების და მთავრობის ერთობლივი მუშაობის შედეგად შემოთავაზებული სამთვიანი საშეღავათო პერიოდი მათთვის, ვისაც სასესხო ვალდებულებები აქვს, ჯერ ერთსულოვანი ახდაცების და მალევე კრიტიკის მიზეზი გახდა. იყო არარეალური მოთხოვნებიც, მათ შორის COVID-19 საფუძველზე სრულად საბანკო ვალდებულებების გაუქმებისა უარესებიც იყო, მაგრამ მათ ტირაჟირებას არ ვაპირებთ. საქმიანად განვიხილავთ საკითხს დავით კლიაშვილთან და ეროვნული ბანკის მომხმარებელთა უფლებების დაცვის და ფინანსური განათლების დეპარტამენტის უფროსთან ლაშა გზირიშვილთან ერთად დილა მშვიდობის მოგესალმებით. გამარჯობა. მოგესალმებით. როგორც წესი, მიღებულია მოსაზრება, რომ ორი კერძო სუბიექტის სახელშეკრულებო ურთიერთობაში არ უნდა მოხდეს მესამე პირის ჩარევა და ხელშეკრულების პირობები მათზეა დამოკიდებული. მაგრამ არის ხოლმე შემთხვევები, როდესაც ხელშეკრულების ერთ-ერთი მხარეს უფრო დომინანტური მდგომარეობა უჭირავს, ან ფლობს ისეთ ინფორმაციას, რომელიც არ აქვს მეორე მხარეს. და ასეთ შემთხვევაში ხშირად გამართლებულია კიდევაც მესამე პირის მარეგულირებლის ჩარევა, რათა უზრუნველყოს ბალანსი და მხარეთა თანაბარ უფლებიანობა. მსგავსი შემთხვევა შეგვიძლია განვიხილოთ, როდესაც საუბარია ფინანსური ორგანიზაციის და მომხმარებელს შორის ურთიერთობაზე და ზუსტად ამიტომ საქართველოს ეროვნული ბანკი შესაბამისი რეგულაციით და ზედამხედველობით ხელს უწყობს მომხმარებელთა ინტერესების დაცვას. ზუსტად ამ საკითხზე სასაუბრო დღეს ჩვენ სტუდიაში მოვიწვიეთ ლაშა გზირიშვილი. გამარჯობა. ლაშა, დიდი მადლობა ამ მოწვევისათვის. პირველი კითხვა რა მექნება, რამდენად მნიშვნელოვანია მომხმარებელთა უფლებების დაცვა ზოგადად ფინანსური ბაზრის სტაბილურობისათვის და რომ ეს არა მარტო მომხმარებლისთვის კარგია, შეიძლება ვისაუბროთ იმაზე, რომ თავად საფინანსო სექტორისთვისაც კი მნიშვნელოვანია, რომ მომხმარებელთა უფლებები იყოს დაცული. მოგესალმებით კიდევ ერთხელ. ის რომ მომხმარებელთა უფლებების დაცვა მნიშვნელოვანია ფინანსური სტაბილურობისთვის, ცხადყოფს თუნდაც 2008 წლების გლობალური ეკონომიკური კრიზისი, როდესაც სწორედ მომხმარებელთა უფლებების დაცვის დაბალი სტანდარტი და მექანიზმების არარსებობამ გამოიწვია პრაქტიკულად ეს კრიზისი და სწორედ ამ პერიოდის შემდეგ უფრო დიდი ყურადღება ექცევა ამ თემას სხვადასხვა მარეგულირებლების მხრიდან, ცენტრალური ბანკების მხრიდან. თქვენ სწორად აღნიშნეთ, რომ მნიშვნელოვანი არის იყოს დაცული ბალანსი მომხმარებელსა და თქვათ საფინანსო ინსტიტუტს შორის ხელშეკრულებაში და გარდა ამისა მომხმარებელთა უფლებების დაცვის ერთ-ერთი მიზანია, რომ მომხმარებლები აღჭურვოთ იმ საშუალებებით, რომ მან მიიღოს ინფორმირებული გადაწყვეტილება. მაგალითად, წესი, რომელიც თქვენ ახსენეთ და რომელიც 2011 წლიდან მოქმედებს და პერიოდულად ახლდება ხოლმე, იცვლება, გამომდინარე სხვადასხვა მოთხოვნებიდან და ბაზარზე შექმნილი სიტუაციიდან, რამდენიმე მნიშვნელოვანი მიმართულება აქვს ამ წესს. პირველი ეს არის ინფორმაციის მიწოდება და გამჭვირვალობა სხვადასხვა ფინანსური პროდუქტების. ანუ მნიშვნელოვანია, რომ საბოლოო ჯამში მაინც მომხმარებელი იღებს ბუნებრივია გადაწყვეტილებას, რამდენი წესიც არ უნდა შექმნას მარეგულირებელმა, საბოლოოდ გადაწყვეტილება არის მომხმარებელზე. თუმცა მნიშვნელოვანია, რომ მას ჰქონდეს ინფორმაცია იმ პროდუქტზე, რომელსაც თავაზობს ფინანსური სექტორი და მიიღოს შემდეგ ინფორმირებული გადაწყვეტილება. მაგალითად, ეგრეთ წოდებული ეფექტური საპროცენტო განაკვეთი, რომ ზუსტად იცოდეს კლიენტმა რა უჯდება მას სესხით სარგებლობა ყველა სხვა ხარჯების გათვალისწინებით. ეს ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ინფორმაციაა, რადგან ის თავის თავში მოიცავს სხვა დამატებით ხარჯებსაც, გარდა პროცენტისა. ფარულ ხარჯებს. კი, შეგვიძლია ვთქვათ, რომ იყო ფარული, მაგრამ ფარულ ხარჯები. ეს სამოქმედების შემდეგ ეს ყველანაირი ხარჯი პირველ გვერდზე გამოდის უკვე ხელშეკრულების და მომხმარებელს შეუძლია, რომ ნათლად დაინახოს რა ტიპის პროდუქტს ყიდულობს. თუმცა ამავდროულად წესების არსებობასთან ერთად მნიშვნელოვანია, რომ თვითონ მომხმარებლებმა კარგად გაიაზრონ ეს ინფორმაცია. ამიტომ მომხმარებელთა უფლებებში არ მოიაზრება მხოლოდ წესები და რეგულაციები, არამედ ასევე ფინანსური განათლებაც, როდესაც ჩვენ ვცდილობთ, რომ მომხმარებელს მივაწოდოთ, ასე ვთქვათ, ვასწავლოთ, როგორ უნდა გამოიყენოს ინფორმაცია, რომელსაც მას აწვდის ფინანსური სექტორი. ამ ხნის განმავლობაში თქვენ ახსენეთ, რომ 2011 წლიდან არის ეს რეგულაცია. რეგულაციის თანახმად ფინანსური ინსტიტუტები თავიდან ბანკები და ახლა უკვე სხვა ორგანიზაციების დაემატა ვალდებული იყო, რომ ეროვნული ბანკისათვის წარედგინათ ინფორმაცია, თუ რა სახის პრეტენზიები შემოდიოდა და ამ მთლიანი ინფორმაციის ანალიზის შედეგად თუ შეგვიძლია ზოგადი სურათი დავხატოთ მომხმარებლებს ძირითადად რასთან დაკავშირებით აქვს პრეტენზიები. აღნიშნული მექანიზმი მოქმედებს, როგორც თქვენ აღნიშნეთ, წესით ამოქმედებიდან დღემდე
ინფორმაცია სტატისტიკური ქვეყნდება ჩვენს ვებგვერდზე, ხელმისაწვდომია, ბუნებრივია კონფიდენციალობის დაცვით დეტალებში ამას არ ვაქვეყნებ, თუმცა ზოგადი სურათი გვაქვს. კი, პრეტენზიების დაჯგუფება შეიძლება ბევრნაირად, მაგალითად პროდუქტების მიხედვით და ბუნებრივია, რომ ყველაზე მეტად პრეტენზიები იმ პროდუქტებზე ჭარბობს, რომელსაც ყველაზე ხშირად იყენებენ. უფრო მიმდინარე ანგარიშები, იმიტომ რომ ტრანზაქციები ძირითადად მიმდინარე ანგარიში ხდება, ამაში მოიაზრება მათ შორის საბარათი ანგარიშებიც, სამხმარებლო სესხები, საკრედიტო ბარათები, ძირითადად პრეტენზიები არის მაინც ტრანზაქციებთან დაკავშირებით, საკომისიოებზეც, ჯარიმებზეც. დაგვიანებით გადარიცხვები ან მომხმარებელს ხანდახან არ ახსოვთ რაღაც ტრანზაქციები, ან შესაძლოა მათი ბარათის მონაცემების არამიზნობრივი გამოყენება მოხდა მესამე პირების მიერ, ეგრეთ წოდებული ფროდის кейსები საკმაოდ ბევრი არის. თუმცა მნიშვნელოვანი ამ მექანიზმში არის ის, რომ აი ამ პრეტენზიების ანალიზით ფინანსურ ინსტიტუტებს მე შესაძლებლობა აქვთ აღმოაჩინონ სხვადასხვა ტიპის ხარვეზები, რომელიც შესაძლოა გქონდეთ, მათ შორის მომსახურების კუთხითაც. თქვათ მაგალითად სტატისტიკას გადახედავთ, იქ ერთ-ერთი დიდი ნაწილი არის მათ შორის სხვა ტიპის პრეტენზიებიც. ანუ პრეტენზიები შინაარსობრივად ძალიან მრავალფეროვანი ხდება, არ არის დაკავშირებული რაღაც კონკრეტულ პროდუქტთან და კონკრეტულ მომსახურებასთან და ეს საშუალებას აძლევს ფინანსურ ინსტიტუტებს, რომ თავიანთი მომსახურები უფრო მიუსადაგონ მომხმარებლის მოთხოვნებს. და მქონია რამდენიმე შემთხვევა, როდესაც სწორედ პრეტენზიების წყალობით ფინანსურ ინსტიტუტებს აღმოუჩენიათ რაღაც ხარვეზები და შემდეგ გაუსწორებიათ. მაგას სხვათა შორის თუ შევხედავთ სტატისტიკას, ჩვენ ვაქვეყნებთ ეგრეთ წოდებულ საფუძვლიან და უსაფუძვლო პრეტენზიების პროპორციას, საიდანაც კარგად ჩანს, რომ დაახლოებით 25% არის მხოლოდ საფუძვლიანი, ან როდესაც ნამდვილად რაღაც ხარვეზი აქვს ფინანსურ ინსტიტუტს. დანარჩენი უსაფუძვლოა და ეს კიდევ ერთხელ იმას მიანიშნებს, რომ ზოგადად ხარვეზები ნაკლები არის ფინანსურ ინსტიტუტების მხრიდან, თუმცა არის ხოლმე გარკვეული რასაც ისინი ასწორებენ. პრეტენზიების რაოდენობა არის მზარდი, ხშირად გვეკითხებიან ხოლმე და ჩვენ წლიურ ანგარიშებშიც აღვნიშნავთ, რომ წლიდან წლამდე რაოდენობა იზრდება, თუმცა გამომდინარე იქიდან, რომ პროპორცია საფუძვლიანსა და უსაფუძვლოს შორის არ იცვლება, პრაქტიკულად სულ 25%, სტაბილურად და იგივეა, ეს იმის საფუძვლოს გვაძლევს დავასკვნათ, რომ რაოდენობის ზრდა არის ცალსახად დაკავშირებული უბრალოდ ცნობადობის ზრდასთან და მეტი ადამიანი იყენებს აი ამ მექანიზმს. კი, შემდეგი კითხვა ისევ ამ საკითხს უკავშირდება, თქვენ 2011 წლიდან ამ რეგულაციის შემდეგ გარკვეული მედიატორის როლიც იკისრეთ მომხმარებელსა და კომერციულ ბანკებს შორის. ადრე თუ მხოლოდ ერთმანეთის წინაშე იდგნენ მოხმარებელი და ბანკი და მაქსიმუმ სასამართლოში მიდიოდნენ, დღესდღეობით შესაძლებელია ეროვნული ბანკის მეშვეობით კლიენტმა ასე თქვა დააფიქსიროს თავის პრეტენზია და პირადად ჩემი გამოცდილებიდან ძალიან ხშირად ეროვნული ბანკის ჩარევის შედეგად პრეტენზია დაკმაყოფილებულა ფინანსური ინსტიტუტის მიერ. მოკლედ ორი სიტყვით რო აღვნიშნოთ, რამდენად რამდენად თანამშრომლობენ ფინანსური ინსტიტუტები ეროვნულ ბანკთან და რამდენად ასე თქვა ითვალისწინებენ იმ კონკრეტულ პრეტენზიაში ეროვნული ბანკის ჩართულობის შემდეგ მომხმარებლის ინტერესებს. გვადლობთ საინტერესო კითხვა არის. პირველ რიგში უნდა აღვნიშნო, რომ გამომდინარე ჩვენი მანდატიდან, რაც გვაქვს განსაზღვრული ორგანული კანონით, ჩვენ არა გვაქვს უფლებამოსილება, რომ მხარე წარმოვადგინოთ. ან κλასიკურად მედიაციის როლს ჩვენ ვერ განვახორციელებთ, თუმცა გამომდინარე იქიდან, რომ შეგვიძლია ესე დავარქვათ, რადგან პრეტენზიების დაფიქსირება შესაძლებელია ჩვენთანაც, ჩვენ მომხმარებლებს ვეხმარებით პრეტენზიასთან დაკავშირებული დეტალების გარკვევაში. ანუ კიდევ ერთხელ რადგან ფინანსური განათლების დონე არც თუ ისეთ სახარბიელოა მოსახლეობაში, ჩვენ გვაქვს ექსპერტიზა, გვყავს შესაბამისი ექსპერტები და კომუნიკაციის დროს ფინანსურ ინსტიტუტთან ვცდილობთ, რომ ვნახოთ ყველა ნიუანსი, ხო არ არის აიმე ტიპის ხარვეზი ფინანსური ინსტიტუტის მხრიდან, ან ხო არ შეუძლია მას თუნდაც დახმარების ხელი გაუწოდოს მომხმარებელს. და გარკვეულ რეკომენდაციებს ვაძლევთ ხოლმე ფინანსურ ინსტიტუტებს, რა შეიძლება რომ შექმნილ სიტუაციაში მოიმოქმედონ და როგორც წესი, ხა თუ მართლა შინაარსობრივად პრეტენზია მეტნაკლებად მაინც საფუძვლიანია, საკმაოდ კარგად კოოპერირებენ, როგორც თქვენ აღნიშნეთ, გვეთანამშრომლებიან ფინანსური ინსტიტუტები და ისევ და ისევ პირველ რიგში მომხმარებლის კმაყოფილებიდან გამომდინარე, თუ კი ფინანსური ინსტიტუტი ხედავს, რომ შეუძლია რაღაც ხარვეზი გქონდა, თქვათ, მომსახურებაში და შეუძლია, რომ ეს ხარვეზი აღმოფხვრას და ლოიალობა შეინარჩუნოს მომხმარებლის, ცდილობს ხოლმე, რომ ძირითად შემთხვევაში ეს დახმარების ხელი მომხმარებელს გაუწოდოს. თუმცა კიდევ ერთხელ აღვნიშნავ, რომ საბოლოო ჯამში მაინც გადაწყვეტილება პრეტენზია დაკმაყოფილდეს თუ არა,
მაინც არის ხარებს შორის შესათანხმებელი. ჩვენ ზეითადად სამი ტიპის ასე ვთქვათ მოთამაშეები გვყავს ბაზარზე, ეს არიან ბანკები, ეს არიან მიკროსაფინანსო ორგანიზაციები და ესენი არიან დაახლოებით 1 წლის წინ შექმნილი სესხისგამცემის სუბიექტები და სამივე მათგანს ევალება მომხმარებელთა უფლების დაცვა. თუ შეიძლება ზოგადად დახასიათება თითოეული მათგანის ჭრილში რა მდგომარეობა გვაქვს მომხმარებელთა უფლების დაცვის კუთხით, იმიტომ რომ ხშირად იყო პრეტენზიები, რომ ბანკებს უფრო მეტი შესაძლებლობა აქვთ, რომ ეს უფლებები დაიცვან, მეტი ადამიანური ტექნიკური რესურსის, თქვათ, მიკროსაფინანსოების ნაკლები, სესხისგამცემ სუბიექტებს უფრო ნაკლები. რაღაც ზოგადი სურათი რა შეიძლება ამასთან დაკავშირებით იყოს. ზოგადად ჩვენი მიდგომაა, რომ გამომდინარე იქიდან, რომ ეს ამ ტიპის ინსტიტუტები, მაგალითად სესხის კუთხით მომხმარებელისთვის დაახლოებით ერთი და იგივე ტიპის პროდუქტები აქვთ, სტანდარტიც უნდა იყოს ერთი და იგივე მომხმარებელთა დაცვის წესი ვრცელდება სამივე აი ამ ინსტიტუტზე, რომელიც თქვენ ახსენეთ. პრაქტიკაში მუშაობიდან გამომდინარე, ბანკებს შედარებით მეტი გამოცდილება აქვს, თქვათ, უფრო დიდი ხანია ამ წესს იცავენ, იმიტომ რომ თავიდან ის მხოლოდ კომერციულ ბანკებზე ვრცელდებოდა, შემდეგ გავრცელდა მიკროსაფინანსოებზე და ბოლო 1 წელია სესხისგამცემ სუბიექტებზე. სტანდარტი ერთი და იგივეა, ბუნებრივია, რომ გამოცდილების კუთხით და ექსპერტიზის კუთხით შესაძლოა ბანკს მეტი გამოცდილება ჰქონდეს, თუმცა ჩვენ ვცდილობთ, რომ დავეხმაროთ როგორც მიკროსაფინანსოებს, ასევე სესხისგამცემ სუბიექტებს, რომ მათ შეასრულონ ეს მოთხოვნები. იგივე მაგალითად მათი ხელშეკრულებების გადახედვას ვახდენთ, ან რეკომენდაციებს ვაძლევთ, როგორ მოიყვანონ ხელშეკრულებები შესაბამისობაში აი ამ წესთან, როგორ უნდა ააწყონ იგივე პრეტენზიის მიღების და შემდეგ პასუხის მექანიზმები და ასე შემდეგ. ყოველ შემთხვევაში ჩვენ ვცდილობთ, რომ სტანდარტი ერთი და იგივე იყოს და დავეხმაროთ მათ, რომ შეასრულონ ეს მოთხოვნები. ჩვენი მიზანი არის საბოლოო ჯამში, რომ მომხმარებელთა უფლებები იყოს დაცული. ჩვენი მიზანი არ არის, რომ რომელიმე ფინანსური ინსტიტუტი აუცილებლად საანქცია გამოიყენოს. საუბრობთ იმაზე, რომ ფინანსური განათლება არის მწირი, ამ შემთხვევაში სერვის მიმწოდებლების ამ ნაწილში, თქვათ, სერვისიც განსხვავდება, ხო? ხარისხობრივად ვიღაცისთვის ეს გამოცდილება არის ძალიან მცირე, რომ რაღაც კარგი სერვისი მისცეს. დროთა განმავლობაში ეს გამოცდილებას დაგროვდება. დიდი მადლობა. მომავალ შაბათს შევხვდებით, მშვიდობიან კვირას უსურვებ მაყურებელს. მადლობა დავით კლიაშვილს და ლაშა გზირიშვილს. მათთან ერთად გემშვიდობებით, საქმიან დილას ვასრულებთ ამით, ჯანმრთელობას გისურვებთ პირველ რიგში, საქმის კურს ეთერებში ვხვდებით ერთმანეთს ჩვენ დღის განმავლობაში. მადლობა ყურადღებისთვის, ნახვამდის.